მოწემულ არს სიბრძნე ღირსიკეთილისა მიზეზის ქრისტეს მიერ, ღმრთისა ყოველთასა, ბუნებასა ჭეშმარიტთა ბრძენთასა. ვინაც აითხოვდე ბრძენთაგან სრულთა კრძალულებით სიბრძნის მეტყველებასა და სულელთაგან ლესე მეცნიერთად უმილით ბრძენთა სმენასა. აწ სულელნი სიბრძნის მეტყველებენ, ხოლოთ ვისსა და ბრძენთან ეს უმილი. მეთე ვერ გულის ხმაყვეს, ვითარმეთ ბრძნად მეტყველება ვეცხრი არც წმიდა, ხოლოდ უმილი, ოქრო რჩეული, ვითარცა თქვა სოლომონ. რამე თუ რაჟამს ბრძენთად უმილი ხმაც, მაშინ სიბრძნე მათი გამოსავალთა ზედა იქებინ, რამე თუ ენა მათი მეტყველებისაგან ცუდისა უტყვიარნ და ძვირის სიტყვისა უქმ, რამე თუ ძიებარა სასყიდლისა საქმედ უფრიედ მათ და ყოვლადვე ბრძნობეთ სიწმიდესა სიმართლით. ღირსებასა თანა და სიყვარულით აღმრთისათა გალობეთ მეცნიერებით მარადის ლოცვისა შეწირვითა, ვითარცა იტყვის მოციქული, მოუკლებელად ილოცებდითო. არამედაც მე ვინათგან ვერ ძალმიც მოუკლებელად ლოცვა და სულელთა ყოველთა უდარეს ვარ, ნაკლულევანება ჩემი არა მიფლობს დუმილად და ზოგს რამე უმჯობესად ჩემი რაც ხავს, რა თავით ყოდი ღირსად ცხოვრებას აღმერთ შემოსილთა კაცთასა, ნეტარისა მამისა ჩვენისა გრიგორისა და მოყვასთა და მოწაფეთა მისთასა მადლითა და შეწევნით აღმრთისათა, რაოდენცა შეუძლო უწყებად მსმენელთა, ჭეშმარიტად თხრობილი მოწაფეთაგან და მოწაფის მოწაფეთაგან მის წმიდისათა. და ნეტართა მათოხითა პოვოორ კერძოველ ხინება უძლურებთა ჩემთა ესრეთ სიტყვათა ამად წერითა. ვითარმე დარსება და უბადებელისა, კაცთ მოყვარისა სამებისა წმიდისა მადლითა, მიუწდომელად ჩვენგან დაწერილთა, საუკუნოდ ზეცათა შინა ანგელოსთა თანა, წიგნსა მას ცხოველთასა, და ჯვარითა წმიდით ამოქადულთა დიდთა მათ მეუდაბნოეთა კლარჯეთისა დიდებულთა უდაბნოთა შინა პირველად დამკვიდრებულთა მათ წმიდათა მამათა ღირსად ცხოვრებულთა, სიმხნე მოთმინებისა და სიწმიდით შრომა უფლისა სათნო და სასწაულთა მათთა სიმრავლენი ქვეყანასა მას ქართლისასა აღუწერელობითა და შჭირდეს მისთვის, რომელ პირველ ვახსენე, რომელთა ჯერ იყო დაწერა ვიდრე ნათესავითი ნათესავადმდე უკუნისამდე მითხრობად ყოველთა, რა თამცაერი დაბადებადი აქებდა უფალს ახსენებისა მათისა დღესასწაულსა. არამედაც სასწაულნი მათნი ჟამთა სიმრავლისაგან მიეცნეს სიღრმესა დავიწყებისასა. ყოვლად ახსენებელთა მათ განსაკვირვებელთა ნეტართა კაცთა საქმენი კეთილნი და ცხოვრება იუბიწო, რომელნიცა იგი ბწყინვიდეს, ვითარცა მთიებნი ზეცისა სამყაროსა, ხილულსა ამას და განქარვებად სამზესა ქვეშე. და აცსულითა ბწყინვალენი იხარებენ დაუსრულებელსა ნათელსა შინა და მარადის ჩვენთვის მეოხებასა ჰყოფენ განმხიარულებულნი ქრისტეს აღთქმულთა მოღებითა, რამე თუ შრომათა მათთა წინ მიუღებიეს სიხარული და მხიარულება უოხჭნო, მოუკლებელი და გამოუთქმელი ცათა შინა. ამათ ნეტართა შორის გამორბწყინდა მადლისავსე, განსრულებული სიბრძნითა, დიდი მღდელი და კეთილად განმგებელი მოღვაწე და უდაბნოთა ქალაქმყოფელი, ზეცისა კაცი და ქვეყანისა ანგელოზი, სანატრელი გრიგოლ, სულიერად მამა და წინამძღვარი და მაშენებელი ხანძთისა და შატბერდისა, ორთა მათ დიდებულთა მონასტერთა, რომლი ეკმნა სახე კეთილის ყოველთა მის ჟამისა მეუდაბნოეთა მამათა ახლად შენებასა მათსა. ესე იყო შვილი წარჩინებულთა დიდებულთა და მართლმორწმუნეთა მამა დედათა და სახლსა შინა სამეუფოსა დიდისა ნერსეერის თავისასა აღზრდილიყო ხელითა კეთილად მსახურისა დედოფლისა, ნერსეს ცოლისათა, რომელსაცა ეშვილა, რამე თუ იყოცა ძმის წული მისი. და საშოთგანვე დედისათე შეწირულიყო ღმრთისა დედისაგან თვისისა, ვითარცა სამოელ წინას წარმეტყველი, და მარხვასა შინა იზარდებოდა მსგავსად წინამორბედისა, რამე თუ სიჩჩოთგანვე ღვინო და ხორცი არა შეხვდა პირს ამისა, ვინათგან ქრისტესა განეკუთვნა სული თვისი სამკვიდრებელად. და ხატიცა მონაზონებისა ემოსა, რამე თუ თავისუფალიყო იგი სიმღერისაგან ყრმათასა და ყოვლისაგან აღრევისა კაცთასა და მარტოდ იყო ფინთვისა მას სადგურსა, რომელსა განწესებულიყო, ამისთვისცა დაყუდებულ უწოდიან მას სახელი. ხოლო გულის ხმიერება სწავლისა განსაკვირველი იყო ფრიად. რამე თუ სწრაფლ დაისწვლა დავითი და ხმითა სასწავლელი სწავლასა ეკლესიო, სამოძღვრო, ქართულსა ენასა შინა ყოველი დაისწავლა და მწიგნობრობაცა ისწავლა მრავალთა ენათაი და საღმრთონი წიგნი ზეპირით მოიწვართნა. ხოლო სიბრძნეცა იგი ამის სოფლისა ფილოსოფოსთა ისწავლა კეთილად. და რომელი პოვის სიტყვა კეთილი, შეიწყნარის, ხოლო ჯერ კვალი განაგდის. და განითქვა სისრულე იგი მისი სახელოვნად ყოველთა შორის. ხოლო გარეშესა მას სიბრძნესა სოფლისა საჰბასრობნ სიტყვისა ებრ მოციქულისა, ვითარმედ, გან რამეა ცოფა ღმერთმან სიბრძნე იგი ამის სოფლისა. სიტყვა მისი იყო შეზავებულ მარილითა მადლისათა, რაჟამ სიტყვინ, ბრძნა და ხახი სპირითვისი და წესი განუჩინის ენასათვისა. და ჰასაკისა ზრდასა თანა სათნოებაცა კეთილი იზარდებოდა, რამე თუ არა იყო, ვითარცა ჭაბუკი, ძვაობარ და ჭამათთა გულის სათქმელთა მოყვარე, არამედ თავით თვისით დანიელ წინას წარმეტყველისა სიტყვასა იტყვინ, ვითარმედ, პური გულის სათქმელი არავ ჭამო. და ესრეთ მიიღის საზრდელი საგლახაკო ხორცთა თვისთა განსამტკიცებელად ნეტარმან გრიგოლ, დაბალმან გულითა და გლახაკმან სულითა, მყუდრომან ქცევითა და მოწყალემან გონებითა, რამე თუ ძირის სიწმიდისა მარადის გულსა მისსა დანერგულიყო, აღმომცენარე ჯეჯილს აღმთის მსახურებისასა.
და ნერგი ჭეშმარიტისა სარწმუნოებისა აღორძნდა სულ სამისა და ნაყოფი ღმრთისა სიყვარულისა გარდაემატა მის შორის. და ესე ვითართა მრავალფერითა კეთილად განგებითა ცხოვდებოდა ჭაბუკი ესე სამღდელო სათნოდ უფლისა. ხოლო იყო ხილვითა დიდ, ხორცითა თხელ, ჰასაკითა სრულ, ყოვლად კეთილ, სრულიად ბამითა მთელ და სულითა უბიწო. მაშინ ხელმწიფეთა მათ აღმზრდელთა მისთა, და სანატრელმანდე და მან მის მანდაერისა სიმრავლე მანინებეს ხუცად კურთხევა ამის ნეტარისა. და ხრქვეს მთავართა მათ და მშობელმან მის მან. შვილო ყოვლად კეთილო და სარწმუნოო ქრისტეს მონაო, აჰა, მოიწია ჟამი წინას წარმეტყველისა დავითის თქმულისა, რომელსა იტყვის. ვინ აღვიდეს მთასა უფლისასა, ანუ ვინ დადგეს ადგილსა წმიდა სამისა, არამედ უბრალო ხელითა და წმიდა გულითა. და აწ შენ პოვა ქრისტე მან უბრალო ხელითა და წმიდა გულითა. და რათა შენ აღვიდე მთასა უფლისასა და დასდგე ადგილსა წმიდა სამისა შემწირველად წმიდასა და უსისხლო სამსხვერპლსა მისსა ღირსებისა შენისათვის და სასო ცულთა და ხორცთა ჩვენთა. ხოლო ამას ნეტარსა და ღაცა თუ აქმდა სიყვარული მღდელობისა, შეზრუნდა სიტყვასა მათსა ზედა და შიში დაეცა სიახლისათვის ხასაკისა მისისა და ჰქვა მათ. თქვენ იცით ძალის აღმრთოთა წიგნთა. გულისხმა გიყოფია წმიდათა მოციქულთა და ნეტართა მღდელთმოძღვართა განსაზღვრებული კანონი წმიდისა კათოლიკე ეკლესიისა, თუ ვითარნი კრძალვანი უხმან მღდელობასა და ყოვლად უბრალოება არახოლო საქმით, არამედ გონებითაცა და სიტყვითა. ხოლო დაღაცა თუ სულ გრძელებას აღმთისასა თავს უდებიეს დათმენა უწესოთა კაცთა მღდელობა, უმჯობეს არს მათა უკეთ უმცა ყოვლად ვერიცხვსა კაცთასა არ შერთულიყვნეს, ვიდრე საუკუნოდ პატიშთა დაუსრულებელთა. ხოლო სარწმუნოთა მღდელთათვის ესე უწყოდეთ თქვენ, ვითარმედ უფროსე არს ყოველთა დიდებათა სულიერთა და ხორციელთა, რამე თუ ქრისტეს ნაცვალობა არს, ჭეშმარიტის აღმთისა, რომელმანც აღრქვა მოწაფეთათვისთა, ვითარმედ, ნეტარ ხართ თქვენ რამე თუ მრავალთა წინას წარმეტყველთა და მართალთა სწადო და ხილვად და სმენად, რომელსა თქვენ ხედავთ და გესმის, და ვერ მიემთვინეს, რომელსა ღირსი ქმენით თქვენ, და თვისი სამის მღდელობისა ნაცვლად უფალმან მოციქულნი და ადგინნა მღდელად. და შემდგომითი შემდგომად ყოველნი სარწმუნონი მღდელნი და მათ მიერ ცხოვრებისა სასოება ქრისტიანეთა მღდელობასა შეხვედრა და სასწაულთა ყოველთა და წინას წარმეტყველთა ჩვენებასა და ღმრთის მხილველთა კაცთა გამოცხადებასა მღდელობითა დახბეჭდა. და აწარა ვინა არც კაცთა ცხოვრება თვინიერ მღდელობისა, რომლისათვის პავლე იტყვის, ვითარმედ, ქრისტეს მიერ სახარებისაგან მეკშვენ თქვენ, და უფალი ბრძანებს. უკე თუ ვინმე არა იშვეს მეორედ და არა მიიღოს წმიდა საიდუმლო, ვერ შევიდეს სასუფეველსა ცათასა. და აწ პატივს ავხედავ და პატიშისაგან მეშინის. მაშინ მიუგეს ბრძენთა მათ მთავართა და ხრქვეს, შვილო, გამორჩეულო ქრისტესო. შიში ღმრთისა თავი არც სათნოებათა, ვითარცა მოსე იტყვის. რასა ითხოვს ღმერთი შენგან, ხო ისრაელ, არამედ რათა გეშინოდეს მისა, რამე თუ შიშმან უფლის ამან შესძინის დღეთა, ვითარცა იტყვის სოლომონ, რამე თუ, ციბერისა პატიოსნება არამრავალი ჟამი არც და არც არიცხვი დღეთა აღრაცხილ, ხოლო მხცოვანება არც გონიერება კაცისა და ჰასაკ ციბერის ცხოვრება უბიწო. და კვალადიო ბიტყვის, არა თუ მრავლისა ჟამისანი არიან ბრძენ, არცა ბრძენთა იციან სამართალი, არამედ სული ვიდრე მე, და სული იგი ყოვლისა მპყრობელისა, რომელმან ასწავის სიბრძნე. და შენ მოგცა ქრისტე მანკეთილი მოხუცებულობა გონებისა. და აწნუხარ ურჩი ქმნები, არამედ მორჩილი ქმენ ბრძანებასა ქრისტესა და ხმონე მას მღდელობითა, რომელმან ივნო ჩვენთვის მღდელმან მან საუკუნე მან და ჩვენ ყოველნი გვაცხოვნა. ხოლო ნეტარი გრიგორ დაემორჩილა მათ და ნებით აღმრთისა თაიკურთხა ხუცად ვედრებისა ებრ ვედრებელთა მისთასა, რომელ შვენოდავე კრძალულებით საღმრთოთა კანონითა ქცევასა მისსა და მარადის წმიდისა სამებისა მართლმადიდებლობასა. და ესრეთ მხიარული ქმნა სიმრავლე იგიერისა, რაჟამს წმიდითა ხელითა მისითა ღირსი ქმნეს მიღებად ხორცსა და სისხლსა ქრისტესა. მაშინ მთვარნი იგი განიზრა ხვიდეს ეპისკოპოსობას ამისა, რამე თუ ვითარცა ანგელოზი ღმრთისა აქვნდა ყოველთა ჭეშმარიტებისა მასწავლელად, ვითარცა წერილ არს. ბაგეთა მღდელისათა დაიცვან სამართალი და სჯული პირისა მისისაგან გამოიძიონ, რამე თუ ანგელოზი უფლისა ყოვლისა მპყრობელისა არც იგი. ხოლო ნეტარმან გრიგოლ, ვითარცა იხილა თავითვისი ხორციელად დიდებასაშინა, ფრიად წუხდა გული მისი და განიზრახა ფარულად სიბრტოლა თვისი ქვეყანით საღმრთოთა წოდებითა, რომელიც აუწყოდა მას მამათ მთავრისა აბრაჰამის სახედ, და ვითარცა ისრაელნი უდაბნოდ. არამედ აბრაჰამ ქვეყანისა მისგან ურწმუნოთა ნათესავთა საგანაშორა ღმერთმან, ხოლო ესე მორწმუნისა და კეთილად მსახურისა ქვეყანისაგან გამოიყვანა ამის მიზეზისათვის, რათა უქმთა მათ უდაბნოთა შინა გამობწყინდეს სანთელი ესე დაუცებელი, ბწყინვალე ზედა სასანთლეს ამას მაღალსა, ზეთითა მითგან უპარველითა, რათა ხმას ამას და ოხრასა საყვირისასა აღეტყინოს და განბწყინდეს სულითა ძლიერითა და მიუძღვეს საქორწინესა მას კრებულსა თანა მოწაფეთა მისთა წმიდათასა. და რამე თუ მადლითა მით ღმრთის მხილველითა, გონიერითა და უბიწოთა, გულის ხმა ეყო შეუცვალებელი იგი სუფევა,
ზეცისამთავრობა და მათ თანამოდასეობისა წადიერებითა და უტევა შეცვალება დიპატივი ქვეყანისა მოკვდავთა კაცთა სუფევისა და მოხრიდა ჟამიერთა და ნივთიერთა ბუნებათა. რა თავ ჟამოიგი ნათელი უწყოთის უნივთოსა მას სამკვიდრებელსა და უცვალებელსა დიდებასა სასუფეველსა ცათასა. Da esevit arsaketil sagans rakhvasa da gzavnasa missa povna moqvasni ketilni shezevnita khristes madlisata saba romelsa ezoda saban dedis distsuli misi ishkhnisa meored mashenebeli da episkoposi misi da tebore nedvisa mashenebeli da mama da khristefore quiriketisa mashenebeli da mama ese otkhnishiana zebna sartsmunoveba man da sakhmto man siqvarul man shiamtkitsa erts rakhvat shegrebuni ვითარცა სული ერთი, ოთხთა კვამთა შინა დამტკიცებული. მაშინ ნეტარმან ბრიგოლ თქვა სიტყვა იგი დავითისი, ვითარმეთ, რამე კეთილ, ანუ რამე შვენიერ, არამედ დამკვიდრება ძმათა ერთად. რამე თუ ვითარცა თქვა ქრისტე მან სახელისა მისისათვის შეკრებულთა შორის დამკვიდრება თვისი, ეგრეთვე იყავნ ჩვენ შორის თავადი უფალი, რათა სათნო ეყოს სულიერი ესე საგრობა ჩვენი უცხოვებასა შინა და რათა შეწირულიყოს მსახურება ჩვენი სათნოდ მის წინაშე. ხოლო მათ თქვეს. Iqav Kriste ღმერთი ჩვენს შორის სულიერად ძმობასა და გზავნასა ჩვენსა და უძლურსა გულს მოდგინებასა სიტყვათა ებრშენთა, ბრძენო გრიგოლ, რათა ძალი სახმრთო დაემკვიდროს ჩვენს შორის. Машин ერთით ამით ერთობით აღიბეჭდნეს თავნითვის ნიძლიერებისა ბეჭდით ამით ნიშისა საუფლო საპატიოსნისა ჯვარისათა, და სიხარულით წარემართნეს გზას ამას, რომელი არა უწყოდეს, არამედ არა უმეც არ იყვნეს, რამე თუ უფალი მხოლო უწყოდა მათ. ხედვიდა რა გულსა მათსა წმიდასა და წყაროებდა უწყვედელსა ლოცვასა და ცრემლთა მათთან აკადულსა. Და მოიყვანა იგინი ფართლი ტოპიზას პირველად. ხოლო იყვნეს ოპიზას ძმანი მცირედნი შეკრებულ ქრისტეს სიყვარულისათვის, ვინათგან პოვნილი იყო წმიდა იგი მცირე ეკლესია წმიდასა ნათლის მცემელისა. Და იყო წინა მწყვრისა მათისა სახელი ამბა გიორგი, რამე თუ მესამე მამა იყო ოპიზისა, რადგან სამუელ და ანდრია გარდაცვალებულ იყვნეს. ამან ნეტარმან ამბა გიორგი, ვითარცა იხილნა სანატრელი მამა გრიგოლ და მოყვასნი მისნი, გულისხმაყო სახმრთო თაცნობით აღირებისა მათისა მადლი და შეიწყნარნა იგინი სიხარულით არა ვითარცა მოწაფენი, არამედ ვითარცა უზეშთა ესნი მისა. უწყოდა სულითა, რამე თუ პატივი ზეგარ დამოღმრთისა მიერ მონიჭებად იყო მათდა. Da orisa წელი წადისა იყვნეს ოპიზას მამა გრიგოლ და მოყვასნი მისნი ღვაწლითა ფიცხელითა მონაზონებისა შრომისათა, ვითარცა იყო წესი მის ჟამისა მონაზონთა. Ხოლო მამასა გრიგოლს წადოდა მარტოდ დაყუდება, რამე თუ ესმოდა ანგელოზებრივი ცხოვრება მარტოდ მყოფთა მათ სივრცეს ამას შინა უდაბნოსასა, რომელნი იგი იზარდებოდეს მძოვართა სახედ მწვანვილითა და ხილითა, ხოლო რომელნი მე მცირედითა პურითა, და რომელთა მე ესმოდა სახელი და რომელნი მე ფარულად იყვნეს. ყოველთა მათ ნეტართა მოიხილა მწმიდა ბრიგო და კეთილთა ქცევათა მათთა ისწავებნ, რომელთაგან მე ლოცვასა და მარხვასა, რომელთაგან მე სიმდაბლესა და სიყვარულსა, რომელთაგან მე სიმშვიდესა და განურისხველობასა, რომელთაგან მე უპოვარებასა და ქვეყანასა ზედაწოლასა, გინა თუ ზეჭდომით ძილსა, რომელთაგან მე უძლურებასა და ხელთსაქმარსა დუმილით და მსგავსთა ამათთა სათნოებათა. Და ეს რეც სწავლათაგან სულიერთა აღსავსე მან მიაქციის საყოფლადვეთვისა, რამე თუ ესმინ წმიდათა მათგან, ვითარმედ, ხცვენის მცა სოფელსა ქცევათაგან ჩვენთა კეთილთა. Мас ჟამსა იყო ვინმე ბერი ხანძთას მარტოდ მყოფი, კაცი მართალი და წმიდა, რომლისა სახელი, ხვედიოს. Аман ნეტარმან ჩვენება იხილა არა თუ ძილსა შინა, არამედ ცხადად. Рамე თუ ხედვიდა ადგილს ამას წმიდასა, სადაც ხანძთას წმიდა ეკლესია შენარს, ვითარ მცა სახედ ეკლესიისა ნათლის აღრუბელი გამოხადულით გამყოვარ ჟამ და სულნელებადით ძალი გამოვიდოდა მიერ ღრუბლით. Da ეს მახმა ნეტარსა მას ბერსა, ვითარმედ, აღეშენოს წმიდა ეკლესია ადგილსა ამას ხელითა გრიგოლ მღვდელისა, კაცისა ღმრთისასა, და სულნელება ლოცვათა მისთა და მოწაფეთა მისთა, ვითარცა კეთილი საგმეველი, აღიწეოდის წინაშე ღმრთისა. Da ესე ჩვენება ვითარცა იხილა, განიხარა დიდად ფრიად და მიელოდა უწყებულსა მას წმიდასა, რამე თუ ჩვეულება აქვნდა ღმრთისა მიერისა ხილვისა. ეგრეთვე აუწყა ქრისტე მან სანატრელსა მამასა გრიგოლს ბერისა მის ღირსება და ადგილისა მის მიგებად მისა. Мас ჟამსა წინა მწყრობითა სულისა წმიდისა თა მოიწია ხანძთა სათნო ღმრთისა მამა ჩვენი გრიგოლ წმიდისა მის ბერისა. Da ვითარცა იხილეს ერთმანეთი, განიხარეს ფრიად და ყვეს ლოცვა. Машин ნეტარმან მან ბერმან ხქვა, მაკურთხე, წმიდაო მამაო გრიგოლ, რამე თუ მღვდელი ხარ შენ, და ყოლოცვა მამამან გრიგოლ. Da ვითარცა მრავალ ჟამთან მეგობარნი საყვარელნი მოიკითხნეს ურთიერთას და სიხარულით დასხდეს და მიუთხრეს ჩვენება იგი პირველი. Ხოლო ნეტარმან გრიგოლ ხქვა, ხმადლობ ქრისტესა, რომელი მომიწვა საყოფელად შენ და შვილსა შენსა და ღირს მყომეთ აყვანის ცემად კვალსა წმიდათა ფერხთა შენთასა, გამორჩეულო ღმრთისაო. ამიერით განიყავ წმიდა ჯვარი შენი საფარველ ჩემდა და შეწევნა ღირსთა ლოცვათა შენთა, ზღუდე ჩემდა. ხოლო მან ხქვა, არამედ უფროს ხანაყოფი წმიდათა ლოცვათა შენთა და წმიდა ჯვარი შენი მარადის იყავნ ჩემზე და უძლურისა ამის მოხუცებულისა,
და მცირედთა დღეთა შემდგომ ადიხილო მტვერქნული შენ, წმიდაო ღმრთისაო, რაღაცა თუ დღითა უმწემეს ხარ, საქმითა კვლა უხუცეს ხარ ჩემსა, რამე თუ შენ იყო მწყემსი კეთილი მრავალთა პირმეტყველთა საცხოვართა ქრისტესთა და სულისა ჩემისა საუკუნოდ გვირგვინი და სასო, ამისთვის ცარა თუ ხორცთა და სისხლთა მოგაწიეს უქმცა ამას უდაბნოსა ქვეყანით შენით, მამაო პატიოსანო, არამედ ძალიძისა ღმრთისა მხოლოსა და სიბრძნე სულისა წმიდისა და მადლი ღმრთისა მამისა გაქვს წინამძღვრად შესა, რომლისა წინაშე წარხდომი ლარს ყოველი შეთხზულება მწბიერისა მანქანებათა, ვითარცა ქსელი დედაზარდლისა წინაშე ქარსა. და რამე თუ უწყის ბოროდ მანზარი სიწმიდეთა შენთა, რომლითაცა შეიკრა, ვიხარცა რამ პრინველი შეურაცხი, და სრულიად დათრგუნოს ქრისტე მან ფერხთა ქვეშე შენთა, წმიდაო მამაო, ხოლო ნეტარ მან გრიგოლ ხრქვა მას, ქრისტე მანა ხუთქვა მოწაფეთათვისთა, ვითარმედ, მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა, და არა ხოლოდ თუ თქვენთანაოდენ, არამედ ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა ყოველთა თანა მორწმუნეთა, იგივე თავადი უფალი მკვიდრარს შენთანა, ღირსო მამაო, რომელმანცალო ცვითა შენითა მომანიჭოს ძლევა ეშმაკთა და მანქანებათა მათთა ურიცხვთა. და შენ მოგცეს შრომათა შენთა წილსას უფეველი ცათა სიტყვისაებრ მოციქულისა, ვითარმედ, სასყიდელი იგი მოქმედსა მას შეერაცხების არა თუ მადლით, არამედ თანანადებით. ამის შემდგომად ხრქვა კეთილმან მან ბერმან ძმიდასა მამასა გრიგოლს, წინასწარმეტყველი იტყვის, რამე თუ ტკბილარიან სასასა ჩემსა სიტყვანი შენნი უფრო სეთაფლისა პირსა ჩემსა, არამედ ხორცთა საღვაწი უხმს წერილისაებრ, რომელმან მოსცა საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ უგუნისამდე არც წყალობა მისი, მაშინ განხმზა და ტაბლა მსგავსად ჩვეულებისა სიხარულით, რომელი დახვდა დიდ სამას უპოვარებასა მისა, და აკურთხეს მადლობით და იწყეს ჭამად მარადის მეტყველთა სულისა საზრდელსა მას სიტყვასა. უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო, შეგვიწყალენ ჩვენ, და გნინითა მიცაშვებელითა პრიად იშვებდეს ვითარცა დიდძალითა სანოვაგითა, რამე თუ ღმერთი იყო შორის წმიდათა მათ, სიხარული დაუსრულებელი და კეთილი მოუკლებელი, რომლისათვისცა იტყოდეს, არა ნაკლულევან ვართ, არამედ აღსავსე მადლითა საუნჯეთა მათგან მოუკლებელთა, უხილავთა და განუპარველთა, და ვითარცა მიიღეს საზრდელი, კვალად იწყეს სულისა ცხოვრებისა ზრახვასა, და იყო განგრძობილად სიტყვა მათ შორის, რამე თუ დღე იგი დამწუხდა და ხამე განთენა უძილობით ლოცვასა შინა მათსა და გალობასა ღმრთისასა, და განთიად მოახილვა ყოველი სანახები ხანძთისა, და ფრიად შეუყვარდა წმიდასა გრიბოლს, მაშინ ხრქვა ნეტარსა ბერსა, წარვიდეო პიზას და მსწრაფლ ხოლო მივიდე ძმათა ჩემთა თანა, რომელ დაუტევენ მუნ, რათა მოვიდენ ჩემთანა და იგინიცა იკურთხნენ წმიდათაგან ლოცვათა შენთა, და ვითარცა მოიწიაო პიზას, ახარა ძმათათვის დახილვა წმიდისა მის ბერისა და ადგილისა მის კეთილისა საყოფელისა ღმრთივმოცემულისა, და მწრაფლ ხოლო მივიდე სამბა გიორგისა, ოპიზას წინამძღვრისა, და მოიღეს ლოცვა წმიდა მისი და ძმათა ყოველთა და სიხარულით მოიწინეს ხანძთად, ყვეს ლოცვა და მოიკითხეს წმიდა იგი ბერი, ვითარცა ზეცისა ანგელოზი, ხოლო მან განიხარა ხილვა ნეტართა მათ და ხრქვა მათ, თქვენ ხართ სიწმიდის ანაყოფნი, ცენარენი სულნელნი, ვარდნი შვენიერნი, ფინიკნი კეთილნი და ზეთის ხილნი ნაყოფსავსენი, ზეთით ამით სიწმიდისა თაპოხილნი, რომელთა ხილვითა დღეს განიპოხა სიბერე ჩემი და ამაღლდა სიხარული ჩემი, ვითარცა რქა მარტორგისა, ამიერით განიხარებდნენ უდაბნო ესე თქვენ, ქრისტეს ნებისმყოფელთა ამას შორის დანერგვითა, ხოლო მათ ხრქვეს, წმიდისა ანტონის მიმსგავსებულო წმიდაო მამაო, სიტყვითა შენითა პატივი ჩვენთვის ზეშთა ბუნებათა არს, არამედ დაამტკიცენ ქრისტე მან ყოვლისა შემძლებელ მანქებისა ბრძანება ეგე მადლიერი და გმა არც ჩვენ და ინებენ უფალმან მოცემად ჩვენ და მადლი ესე, რათა ღირსად ვმსახუროთ სიწმიდესა შენსა ვიდრე აღსასრულამდე, ხო წმიდაო ღმრთისაო, მაშინ ხრქვა ბერმან, დაღაცა თუ მხიარულ არს გული თქვენი მსახურებად მოხუცებულებასა ჩემსა, ხოლო ესე უწყოდეთ, ნებითა ღმრთისა თავიდრე სიკვდილამდე თვით ვმსახურო თავსა ჩემსა, რამე თუ დავით იტყვით, აჰუ თქვით და აჰუსრულეთ უფალსა ღმერთსა თქვენსაო, აწ მე აღმითქვა მსუფლისა და ვიდრე აღსასრულამდე ჩემ და მარტოდ მყოვება, სულითა კვლა თქვენთანა ვარ და აწ ჯერ არც ჩემ და აღნა თქვემისა საქმით აღსრულება, ამისა შემდგომად ხრქვა ნეტარსა გრიგოლს, მიმსგავსებული ელიასო და იოვანესო, ნეტარო პაცთა შორის, არც მახლობელად ჩვენ საქვაბი მცირე, წარმიყვანე მუნ შენ და ძმათა შენ და, რათა ნეშტი დღეთა ჩემთა მას შინა აღვასრულო, რამე თუ მცირედ ხაყოფად არც ჩემი ხორცთა შინა ყოფა, ხოლო ესე აღმითქვით, რომელ ჩემ და სიკვდით მდიარა განხმრავლდეთ ადგილსა ამას შინა, და ჯვარი დასწერათვის ამას სამკვიდრებელსა და სიტყვა მისი განძლიერდა, და მათ არ ხარა იპადრეს ცილობად, არამედ მივიდეს მის თანაქვაბად და ყვეს ლოცვა, ხოლო ბერმან თქვა, ესე არც განსასვენებული ჩემი უკუნისამდე, ამას დავემკვიდრო, რამე თუ მთნავს ესე, მაშინ ამბორს უყვეს ურთიერთას და მისცეს მშვიდობა წმიდასა მას ნეტართა მათ და შემოვიდეს ადგილსა მას ღმრთისა მიერჩინებულსა სამონასტრედ, ხოლო წმიდა მან გრიგოლ გონებითა შემუსრვილითა ლოცვა ესე ცრემლით ხელგანთქრობით წართქვა,
ჯამსა ამას უცხოებისა და უპოვარებისა ჩვენისასა, ქრისტე, არა შემეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ, უფალი, ჩვენ თანა ხარ განმზადებელი ჩვენთვის ადგილსა ამას კეთილსა განსასვენებელსა ნებისა შენისასა. რომელსა შინა მარადის ვედრებასა შევსწირავთ მოსალოდებელისა მისთვის დღისადიდებით მეორედ მოსლვისა შენისასა. ღმერთო, რა ჟამს იგი საშინელებათა ზარი და საყვარისა ოხრა შეაძრწუნებდეს დაბადებულთა ყოველთა. რამე თუ უქადაგებდეს ცოდვილთა სადანჯველთა მათ დაუსრულებელთა, ხოლო მართალთა ახარებდეს ცხოვრებასა დაუსრულებელსა, მაშინ ეტყებდნენ ყოველნი ტომნი ქვეყანისანი ამისთვის. რამე თუ მიეცემოდიან ყოველნი ბრალეულნი გვემათა და საარებათა, ხოლო მართალნი მათთვის იგლოვდნენ. რამე თუ არც უბიწოთაცა შეძრწუნება ზარი შენი, რომლისაგან მევწწი, რამე თუ განუმზადებელ ვარ არა თუ უმეცრებისა აჩრდილთა შეყენებული, არამედ უდებებისა მეტგრობათა განძლეული ვმობ სულთქმით. რა ჟამს მოიწიოს დახცნა გვამთა დამხილება ცოდვათა და კვლად განახლება და შეერთება სულისა და ხორცთა, რომელთა მე ცხოვრებად საუკუნოდ და რომელთა მე სატანჯველად საუკუნოდ, მაშინ ვინა იყოს ჩემ დახცნა ბრალთა პატიჟისაგან, რამე თუ არა მომიგიეს მე საქმე, რომლითამცა უბრალო ვიპოვე წინაშე საყდართა შენთა, ქრისტე, არამედ ვეტრებითა დედოფლისა ჩვენისა ღმრთის მშობელისა მარადის ქალწულისათა და ყოველთა წმიდათა შენთათა, უფალო მოწყალეო და სახიერო მეუფეო, წყალობა ყავდა მაცხოვნენ ჩვენ რჩეულთა შენთა თანა, რათა მათ თანავე მიგცემდეთ შენ საუკუნოდ დიდებასა, ამენ. ამისა შემდგომად იწყო მან ხანძთისა შენება, და უბძანაც მათა მათ დავითის გალობისა მუხლთა ამათ წართქმა. წყალობათა შენთა, უფალო, უკუნისამდე უბალობდე, თესლით თესლამდე მიუთხრობდე ჭეშმარიტებასა შენსა პირითა ჩემითა, რამე თუ სთქუ, სოფელი წყალობით აღეშენოს, და ველნი შენნი აღივნენ სიპოხითა. განჰპოხო შენ შვენიერება უდაბნოსა და სიხარული ბორცვთა შეიმოსონ და ხელეთა განამრავლონი ფქლი ღმრთის მსახურებისა. ღახადებდნენ და გალობდნენ პირნი ჩვენნი ესრედ, მოგხედნენ მონათა შენთა უფალო, და ქმნულ სახელთა შენთასა. წარუძე ხუძეთა მათთა, იყავ ნათელი შენ უფლისა ღმრთისა ჩვენისა ჩვენზე და, საქმენი ხელთა ჩვენთანი წარხმართენ ჩვენზე და, უფალო, და ქმნული ხელთა ჩვენთა წარგვიმართე, რამე თუ უდაბნოთა ამათ და მთათა აღვიზილენით თვალნი ჩვენნი, ვინა მოხვედ შეწევნათ ჩვენ და, ჭეშმარიტად შეწევნა არც ჩვენ და სახელითა უფლისათა, რომელმან ქმნაცანი და ქვეყანა და ყოველნი დაბადებულნი. და ერთობით ჯვარი დასწერეს ადგილს ამას და იწყეს საქმეთ სენაკებისათვის ქვეყანისა დავაკებად. რამე თუ კვდე იგი ხანძთისა უკიცხლეს არს უფროსე ყოველთა მათ კლარჯეთისა უდაბნოთა. და შრომითა დიდი თაქმნეს ადგილი იგი. რამე თუ არა აქვდა მათ ცული და წერაქვი, არცა სხვა ეგევით არის ახმარი, არამედ ოპიზელთა მამათა მოსცეს ყოველი, რომელი იპოვა ხელთა მათთა, და თანაშემწე იქმნეს ყოვლითა სახმარითა და ხორცთა სახვაწითა. რამე თუ მას ჟამსა სხვა მონასტერი არაშენ იყო მათ ქვეყანათა თვინიერ ოპიზისა და არცა მსოფლიო ნიერის კაცნი ახვიდეს ახლა ჩვენებისათვის მათ ქვეყანათასა. რამე თუ პლარჯეც და ტაოთა შინა და შავშეც და ყოველთა მათ მახლობელთა ქვეყანათა მცირენი იპოვებოდეს დაშენებულ ტყეთა შინა ადგილ-ადგილ. ხოლო ნეტარმან მამამან გრიგორ პირველად ახაშენა ძელისა ეკლესია და შემდგომად საყუდელითვისი და თითო სენაკები ძმათა მათთვის მცირე და ერთი სენაკი საოსტიგნეთ დიდი. და თითი დღე ახორცნდებოდეს ძმანი, რამე თუ შეეძინებოდეს უფალს ამუშაკნი მეათერთმეტისა ჟამისანი მოქმედად ჭეშმარიტს ამას ვენახსა და თანაზიარი იქნებოდეს პირველთა მათ მართალთა და მონაწილეც მიდათ ამოწამეთა. ხმდებოდეს რაღვაწლს ამას მონაზონებისა სამსგავსად წმდიათ ამოწამეთა და უფრო სემაცა, რამე თუ მარტვილნი ერთსა ხოლო შინა ჟამსა იწამნეს, ხოლო ესენი ყოველსა ჟამსა იწამებოდეს სახელისათვის ქრისტესისა, ვით არცა დავით იტყვის. შენთვის მოსწყდებით ჩვენ მარადღე, და პავლე იტყვის. მარადღე ქრისტესთვის მოკვდები. უკე თუმცა არა იყო დაუცხრომელი ბრძოლა წმიდათა, არამცა მოიხსენეს ბრძოლა იგი სიკვდილად მარადღე. რამე თუ ხორცთა გული უთქვამს სულისათვის და სულსა ხორცთათვის და ესე მხდომნი არიან ურთიერთას, სიტყვისა ებრმოციქულისა, რამე თუ რა სულისა აღმოფშვინვა, მადლი იქნების, და რა სულისა აღმოფშვინვა, ბრალი იქნების ჩვენ შორის. ამისთვისცა ანგელოზ მხდომსა ხელცდებს პავლე გონებასა კაცთასა და ვითარცა თავისათვის ისათვის ქადაგებს, ეგრეთვე ყოველთათვის იტყვის, რამე თუ ოდესმე წმიდათა ანგელოზთა გონება პოვის ჩვენ შორის და ოდესმე ეშმაკთა. ამისთვისცა ქრისტე მან უბრძანა პეტრე მოციქულსა, არა თუ შვიდგზისოდენ შეუნდო ძმათა დღეს აშინა, არამედ 39-ჯერ შვიდგზისო. და ამათ ესევით ართავნებათა, დაფარულთა და ცხადთა მხდომისა ხონეთა ძლიერად ეწყვებოდეს ღირსნი ესე მამანი, მოთმინენი მრავალ სახეთა ჭირთა და მწუხარებათა ქრისტესთვის. მას ჟამსა ნეტარი იგი ბერიხვედიოს მოხუცებული იყო პრიად და მიახლებულ ხორცთა განსლვად. მაშინ მივიდა მამა ჩვენი წმიდა გრიგოლ და ძმანიცა, რომელნი იყვნეს მის თანა, ხივად ბერისა. და ვითარცა მოიკითხეს, ხრქვეს, ვაკურთხე, წმიდაო მამაო, რამე თუაც მიხვალ უფლისა. ხოლო მან ხრქვა, ღმერთი მშვიდობისა,
სიყვარულისა და კაცთმოყვარებისა იყავთ თქვენ თანაყოლადვე. არამედ ჩემთვის ლოცვაყავთ, წმიდანო მამანო, რამე თუ მივალთხეს ბანაკსა უცხოსა და ღმთისა საყდართა საშინელთა, ხოლო მათ ხგვეს, არა ხარ უცხო ბანაკს ამას წმიდათა ანგელოსთასა, რომელთა თანასულით ამარად ისიხარებ წინაშე ქრისტესა, არამედ ნუ დამივიწყებ ჩვენ ადგილსა შენისა წმიდისა მკვიდრთა და ნერგთა მადლისა შენისათა, და მან ხქვა მათ, ხელთა ღმთისათა შეხვედრებ სულსა ჩემსა და ხელთა თქვენთა ხორცთა ჩემთა, ხოლო ნებითა ღმთისათა ერთად იყოს სიხარული ჩვენი საუგუნოდ, და დაიძინა ნეტარმან ბერმან და ტკბილეყო მას ხრული მისი და ადგილი იგი აღივსო სულ ნელებითა და ანგელოსთა წმიდათა გალობითა, რომელთა წარიყვანეს იგი სიხარულით წინაშე ქრისტესა. ხოლო მამამან გრიგოლ და ძმათა წამოიყვანეს წლებით შემოსილი კვამი მისი და გალობითა წმიდითა დახმარხეს იგი საფლავსა შინა, და მადლი მისცეს ქრისტეს ანების მყოფელთა მისთა ძლევისა მომცემელსა და გვირგვინოსან მყოფელსა. მაშინ ნებითა ღმთისათა განმრავლდებოდეს ძმანი ქრისტეს მსახურნი. ხოლო მამა გრიგოლ არავის უდებთაგანსა შეიწყნარებდა, არამედ პირველად გამოცადის ყოველსა ზედა კეთილსა საქმესა და უკეთუ იპოვის გულითა უმანკო, უსაკველი და უდრდვინველად სიმდაბლით მორჩილი წადიერად ყოველსა ზედა კეთილსა საქმესა, იგი შეიწყნარის სიხარულით. ამისთვის ცაყოველნი მოწაფენი მისნი კეთილი იყვნეს ფრიად და ღირსად შემწყნარებელ სათნოებათა მისთა წმიდათა, და ემსგავსებოდეს მოძღვარსა კეთილსა, ვითარცა მოძღვარი მათი ემსგავსებოდა ქრისტესა, რომელიცა იტყვის. ქმა არს მოწაფისა მის იყოს თუ ვითარცა მოძღვარი თვისი, და ესრეთ კეთილად ცხონდებოდეს ისინი სულიერად, ხოლო ხორციელად დიდსა იწროებასა იყვნეს, და მათ ჟამთამფლობელი იყო ამათ ქვეყანათა ღმთის მსახური ხელმწიფე დიდი ბაგრატუნიანი, აშოტ კურაპალატი, კეთილად მორწმუნე, რომლისა გამო დაემტკიცა ქართველთა ზედა მთავრობა მისი და შვილთა მის თავიდრე უგუნისამდე ჟამთა, და ხელმწიფისა მის წინაშე და შვილთა მისთა, დიდებულთა მათ ხელმწიფეთა, წინაშე შეუსწავლელ იყო წმიდა გრიგოლ. ხოლო იყო ვინმე აზნაური დიდებული წინაშე აშოტ კურაპალატისა და ერქვა მას სახელი გაბრიელ დაფანჩული, და აწნათესავთა მისთა ხქვიან დაფანჩულნი. ესე აზნაური შემკულიყო ყოვლითა სისრულითა და სიმდიდრითა, სიბრძნითა, ჰასაკითა და ახოვნებითა, და ყოველსა ზედა საქმესა განმარჯვებითა და კეთილად მორწმუნეობითა ქებულიყო. ამასა ქმდეს ზოგნი სოფელნი მახლობელად ვანსა ნეტარისა გრიგილისა, რომელმანცა მოწაფეთათვის თაუპოვარება იხილარა, მიიწია ნებითა ღმთისათა სახლსა გაბრიელ დაფანჩლისასა. ხოლო იგი შინა არა დახვდა, არამედ ღმთის მოყვარე მეუღლე მისი მარიამ სარწმუნოებით მოეგება მამასა ჩვენსა გრიგოლს და ჯეროვნად პატივცა და მრავლითა კეთილითა განუდევა, და თანაპაცნი წარმოიყვანა შესასწავლელად და ჰქვა: წმიდაო მამაო, ამად კაცთა ასწავე გზა მონასტრისა შენისა და სახვაწი სულიერთა შვილთა შენთა უზრუნველ იყოს შენგან, რამე თუ არა დაგაკლდეს სახლისაგან ჩვენისა, არამედ წმიდათა შინა ლოცვათა თქვენთა ხსენებულ ქვეყვენით უფალი ჩემი გაბრიელ და მე, მხევალი შენი და შვილნი ჩვენნი. და ესრეთ სიხარულით მივიდა მონასტრად თვისა მამა გრიგოლ და განიხარეს ძმათა მათ ფრიად, რამე თუ ღმერთ მან პატივცის მადიდებელთა თვისთა. ხოლო რაჟამს მოიწია სახეთ თვისა გაბრიელ მთავარი, მაშინ აუწყა ღმთის მოყარე მან მეუღლე მან მის მან ნეტარისა მამისა გრიგოლის მოსვლა და ვითარ იგი მან სიხარულით განუტევა. და ვითარცა ესმა ესე დიდებულს ამას აზნაურსა, მადლი შეწირა ღმთისა წმიდისა მის შესვლისათვის სახლსათვისსა და აკურთხა მეუღლე თვისი, და მსწრაფულ ხოლო დაწერა წიგნი ვედრებისა და წარავლინნა პაცნი კეთილნი, რათა კვალად ცაბრძანოს სახლს ამისა. ხოლო მამა ჩვენი ნეტარი გრიგოლ მორჩილი იქნა სიტყვათა მისთა და წარხვა კაცთა მათ მოვლინებულთა, და ვითარცა ესმა მისლვა მის ნეტარისა, აღდგა და მიეგება წინა გაბრიელ, აზნაური მეფისა, და თაყვანისცა სიხარულით და ამბორს უყოფდა წადიერად ხელთა მისთა წმიდას ამას, და წარიყვანა პატივით სახეთთვისა და მრავალთა დღეთა განუსვენა, და წარმოუდგინა წინაშე მისსა ოთხნი იგი ძენითვისნი, ყოვლად კეთილნი და ყოვლითავე მსგავსნი გაბრიელ მამისა მათისანი. პატრიკ, ვარამ არშუშა და აბულასად, და ჰქვა ნეტარსა გრიგოლს: წმიდაო ღმთისაო, აკურთხენ ესენი წმიდათა ხელთა შენთა დასხმითა, ვითარცა ისრაელიოსების ძენი აკურთხნა, ეგრეთვე შენ ყოველნი შვილნი ჩვენნი აკურთხენ ჩვენ, მშობელთა მათთა თანა, და ვითარცა იხილა წმიდა მან მან პრიადის არწმუნოება კურთხეულთა მათ მეუღლეთა და შვილთა მათთა, მაშინ აღდგა სიხარულისა ცრემლითა სავსე და აღიპყრნა წმიდანი ხელნითვის ნიცისა მიმართ და ჰქვა: უფალო, საუკუნით განთა წმიდათა შენთა მორწმუნენი შენნი, რომელნიცა იკურთხნიან, სიტყვა მათი საქმით ახასრული. აცცა, უფალო, მოხედე ლოცვასა ჩემსა, ვლახაკის ამონისა შენისასა და ლოცვითა ყოველთა წმიდათა შენთა თააკურთხენ მშობელნი შვილით ურთ და შვილნი მშობელთა თანა, კეთილად მორწმუნენი ესე და მადიდებელნი წმიდისა სახელისა შენისანი, ვითარცა აკურთხე სახლინოვე მართლისა და აბრაჰამ მამათ მთავრისა და ყოველთა ნების მყოფელთა შენთა, ღმერთო დიდებისაო, იგივე კურთხევა საუკუნო და ამკვიდრი ამათ შორის და უხვად მიანიჭე კეთილი ქვეყანისა დღეგრძელებასა შინა და კეთილი ზეცისა დაუსრულებელი, და ჩვენთვის წყალობა ყავ. ამენ.
და ჯვარი და წერა ყოველთა დადაჭდა. მასინ გაბრიელ ხრქვა წმიდას ამას. ქრისტემან საქმით დაამტკიცენ სიტყვა ბაგეთა შენთა, ღირსო მამაო, და ჩვენ მოგვეცინ უფალ მანგულს მოდგინედ მსახურება სიწმიდისა შენისა, რათა სიტყვა იგი მოციქულისა ჩვენ შორის ახესრულოს. ვითარმედ, თქვენი ნამედნავი მათისა ნაკლულევანებისა და მათი ნამედნავი თქვენისა ნაკლულევანებისა. Ats ჩვენ თანა არც ხორციელი კეთილი და თქვენ თანა არც სულიერი კეთილი, და ესე შევძავნეთ ურთიერთას. თქვენ მონაწილე ყვენით წმიდათა ლოცვათა თქვენთა ცხოვრებას ამას და შემდგომად სიკვდილისა, და ძვალნი ჩვენი ღირს ყვენით და სხმათ წმიდათა თანაძვალთა თქვენთა, და ლოცვა ჩვენთვის უკუნისამდე განაწესეთ მონასტერსა თქვენსა. Და ჩვენ აღგითქვამთ ცხოვრებასა ჩვენსა და ცხოვრებსა შვილთა ჩვენთასა, შვილითი შვილად მდე თანაკვაც თქვენი ღწა და მონასტრისა თქვენისა ჟამთა უკუნისამდე. Არამედ, წმიდაო მამაო, სავანე კეთილი, ადგილი დედათათვის სამკვიდრებელად გამონახეთ, რათა ეს ემცნება იყოს ჩვენ შორის ნათესავისა ჩემისა. უკეთ თუ მოწესე მამაკაცი იყოს, სამკვიდრებელად მისა ხანძთა იყოს, და უკეთ თუ ერისა ჩემისა მოწესე დედაკაცი იყოს, მუნ დაემკვიდროს. რომელიცა შენ გამოაჩინო ქვეყანასა ამას ადგილი შენ მიერ კურთხეული. Და ვითარცა მიცვალებულთა მამათათვის ხანძთა განმიწესებია, ეგრეთვე იყოს სამარხავი მიცვალებულთა დედათა აწშენებულს ამას. Холо нетарман мамаман приболзиеба когулс модгинет да пова адгили кетили гунатлес махлоблат чвари дасцера да мунаха шенес монастери дедата ромелса ацхркуян гунатлис вани да шамис мцирвели мхдели ваниса мисთვის ханцтита ганацеса нетарман пригол ветреби да габриелисита амисთვის ца сгавса дахткмиса ханцтас шинаелоцвебис ყოველთა დაფანჩულთა ვიდრე დღეინდელად თხემდე холо габриел დიდებულ მანაზნაურმან ფრიადითა კეთილითა წარმოგზავნა მამა გრიგოლ და მოსწნა კირით ხურონი და ნივთი ყოველი ქვით კირისა ეკლესიისა საშენებელად და ესრეთ მოვიდა მამა გრიგოლთვის სავანსა. Და განიხარეს მოწაფეთა მისთა, მადლი მისცეს ქრისტესა და ულოცვიდეს მოღვაწეთა მათ. ხოლო ნეტარმან გრიგოლ ადგილი იგი საეკლესიო დავაკა. Და ვითარ დაიწყებდა ეკლესიასა, ესე ლოცვა ცრემლით წართქვა. ქრისტე ღმერთო, ხორც შესხმისა შენისა განგებულება ღმთა ებრა ჩვენე შენთა დიდებულთა და შიშით ღმსახურეს მეუფებასა შენსა, წინასწარმეტყველთა წინასწარუწყებითა, მოციქულთა ქადაგებითა, მოწამეთა ჭეშმარიტითა აღსარებითა და ღირსთა წმიდათა სოფლისა კრებათა და მეუდაბნოეთა მამათა მარადის დიდებითა სახელისა შენისა წმიდისათა. Და ესე ოთხ კერძო კრებული სახმთო წმიდათა ყოველთა გარემოდ მომილის ხუთის სახედ უძრავისა სიმტკიცე ეკმნეს წმიდათა შენთა ეკლესიათა. Რამე თუ შენ, თვით სიბრძნე მანიშენე თავისათვის ისა სახლის სიწმიდისა შესავედრებელად ერთა მორწმუნეთა და რამე თუ წმიდასა ეკლესიასა სახელს დეგვამად შენდა. Და წმიდასა შენსა სახელსა ზედა და სახელსა წმიდათა შენთასა შეუძრველად ახაშენენ და დაამტკიცენ წმიდანი ეკლესიანი. ამისთვის უწოდე ეკლესიად წმიდათა ყოველთა, რათა შემდგომად სიკვდილისა მათისა ნაცვალად მათთა ეკლესიანი აქვდინ სიმტკიცედ და სიქადულად შენთა სამწყსოთა, ჭეშმარიტთა ქრისტიანეთა, ვიდრემ დისკვალად მოხვიდე დიდებით წმიდათა თანა. Шен упало, ацца акуртхе адгили эсе цмидиса шениса ეკლესიისა სამკვიდრებელი მადლითა შენითა და წმიდათა შენთა ოხითა, რათა ღირს ვიქმნეგლა ხაკი შენი სრულია დახშენება და მისა სახელსა ზედა და უძლეველსა სარწმუნოებასა დიდისა მოწამისა შენისა გიორგი ჯვარითა მოქადულისა, ახოვნისა და სახელოვნად განთქმულისა ბწყინვალეთ შორის წმიდათა შენთა მარტვილთა და მოწამეთა, რომლნიცა ხორცნი მახვილითა დაიჭრებოდეს, ხოლო სარწმუნოება არა განიკვეთებოდა. Холо мат ყოველთა უმეტესი პოვა სიმხნითა წმიდა გიორგი და მრავლით ჟამით განუშჯულოთაგან ზარგან ხდილთა ქრისტიანეთა ასწავა სიმხნე ძლიერი, ფიარულებით რა მოიტმინ სამრავალაფერნი სატანჯველნი და ძლევით შემოსილი იდი და ცათაშინა და ქვეყანასა ზედა. ამისთვის ცაანგელოსთა თანა წმიდათა განიხარეს მოწამეთა ნეტართა სრულება ღვაწლთა მისთა, რამე თუ მან მისცა ქრისტემან ძლევა ყოველთა მტერთა და აწნაწილთა და სახელსა მისა, და მეოხება მის იმფარავს ყოველთა მადიდებელთა მისთა მარადის და უკუნისამდე. Და ჯვარი დასწერა ადგილსა წმიდასა ეკლესიისასა და იწყეს შენებად. Და ესრეთ კეთილად განსრულად ძველი იგი ეკლესია ხანძთისა შეწევნითა ქრისტესითა და მეოხებითა წმიდისა გიორგისითა და ლოცვითა ნეტარისა მამისა გრიგოლისითა, ხოლო ხორციელად მოღვაწებითა დიდებულისა გაბრიელ მთავრისათა და ყოველთა მართლმორწმუნეთათა. Მას ჟამსა ყოველთა მათ წმიდათა უდაბნოთა შინაიწყეს წმიდათა მამათა მონასტრებისა შენებად და წმიდათა ეკლესიათა, და ესრეთ განმრავლდეს მსახურნი წმიდისა სამებისანი და მარადის მადიდებელნი. ხოლო სანატრელი და სასწაულთა მიერ შემკული დედა ფებრონია მოიწია სამცხით და დაემკვიდრა მერეს შინა. Და ღირსად ცხოვრებისა და სულიერად განგებისა მისისა არა იყო საზღვარი. Და საღმრთოთა სიყვარულითა წმიდითა ერთ ძრახვა და მეგობარი ყვნეს ფრიად ნეტარნი ესე ღმრთისა კაცნი, დედა ფებრონია და მამა გრიგოლ.
და ხუცესი მერისა ხანც თითარნ, ამისა შემდგომად ღმთის მსახურსა მეფესა აშოტ კურაპალატსა აუწყა გაბრიელერის მთავარ მან სანატრელისა მამისა გრიგოლის ღირსება და უცხოვება და უქმსა უდაბნოსა მონასტრისა შენება და მოწაფეთა მისთა სათნოება და მოწაფეთა განვეცნობა დიდებულებისაც მიდისა მის მშობელთა. ესე ყოველივით არცა გულის ხმაყო კეთილად მსახურ მან კურაპალატმან აშოტ, სწრაფ ხოლო დაწერა ეპისტოლე ხელითა თვისითა და კაცი ერთი კეთილი წინა შემდგომელთაგანი და ერთი გაბრიელის მსახურთაგანი სწრაფ წარმოავლინა მამისა გრიგოლის წინაშე. და ვით არცა წარიკითხა წიგნი კურაპალატისა პატივით მოწერილი წოდებისა, ნეტარმანმა მამან და კაცთა მათგანცა, ცნა ყოველი, მუნქვესვე წარვიდა ხელმწიფისა მის წინაშე, და მირაიწია პალატად, მოეგებნეს ძენი კურაპალატისანი. და ვით არ მივიდა კარსა ტაძრისა მათისასა, მაშინ კურაპალატიზი აღდგა და წინამიეგება ნეტარსა მამასა გრიგოლს. და დიდითა სიმდაბლითა მოიკითხეს ერთმან ერთი და დასხდეს. ხოლო კურაპალატმან ხრკვა, ღმთისამიერი კურთხევა პირითა შენითა იყავ ჩვენ ყოველთა ზედა წმიდაო. და მან თქვა, გაკურთხენინ ყოველნი პირმან ქრისტესმან და ყოველთა წმიდათა მან, რამე თუ ჭეშმარიტად სამართალ არს სიტყვა ესე, სადა არც პატივი მთავრობისა, ნუნ არც მსგავსება ღმრთეებისა. რამე თუ თქვენ, ხელმწიფენი, უფალთ ყნა ღმერთმან ქვეყანისა განგებასა, ვით არცა გულის ხმავ ყოფთ კეთილის ყოფასა ღმრთისასა ჩვენ და მომართ მეფობითა შენითა. და ვით არცა იგი აბრაჰამისთვის უფალი იტყვის, ვით არმედ, აბრაჰამსა სწადო და ხილვა ნათლისა ჩემისა, იხილა და განიხარა, მსგავსად აბრაჰამისა მეცა, გლახაკსა, წადო და ხილვა თაყვანისცემა თქვენი და აწ სიხარულითა სავსე ვარ და წყნად შევსწირავ ლოცვასა. ქრისტე მან უმეტესად დიდებით დაიცევინ მეფობა შენი დიდებასა შინა და სიხარულსა და საუკუნო დიდებას ეცისა მთავრობათა თანა დაგიმყვიდრენ კეთილთა თანაშვილთა. მაშინ კურაპალად მან ხრქვა მამასა გრიგოლს. მეფეთა ისრაელისათა ჟამად-ჟამად წინას წარმეტყველი ახურგინის ღმერთმან სიქადულად მათა და ზღუდეთ ჯჯულისა, და შესაწევნელად მორწმუნეთა და სამხილებელად ურწმუნოთა. ეგრეთვე ჟამთა ჩვენთა შენ გამოგაჩინა ღმერთმან ქრისტიანეთა სიქადულად და რათა მარადისი ღწიდე ჩვენთვის წმიდითა ლოცვითა შენითა წინაშე ქრისტესა და წმიდათა მისთა. ხოლო მან ხრქვა, დავით წინასწარმეტყველისა და უფლისა მიერცხებულისა შვილად წოდებულო ხელმწიფეო, მეფობა და სათნოებანიცა მისნი დაგიმკვიდრენ ქრისტემან ღმერთმან, რომლისათვისცა ამას მოგახსენებ. არა მოაკლდეს მთავრობა შვილთა შენთა და ნათესავთა მათთა ქვეყანათა ამათ უკუნისამდე ჟამთა, არამედ იყვნენ იგინი მტკიცედ უფრო სეკლდეთა მყართა და მთათა საუკუნეთა და დიდებულ იყვნენ უკუნისამდე. ამისა შემდგომად კაცმან მან მოციქულ მან წარმოთქვა ქება ხანცთისა, ვით არმედ, კეთილ არს უდაბნო იგი მზისა მცხინვარებითა და ჰაერისა შეზავებითა ყოვლით კერძო, და აქვს მას წყარო მდიდრად გამომდინარე, შვენიერი, ბრილი და ხამო, და მაღნართა სიმრავლეური ცხვი და მცირე დირა მესხვაც ანუგეშინის საცემელი ძალისა ებრმის უდაბნოსა, ხოლო სათესავიყანა და სათიბელი ქვეყანა რა თურთით არა არს, არცა იქნების ხირხოლოვანთა მათ ფიცხელთა მწვერვალთა მათ ხადოთასა. ესე ვით არცა ეს მათ დიდებულსა კურაპალატსა, შეწირნა ადგილნი კეთივნი და შადბერდისა ადგილი აგარაპად ხანცთისა. მაშინ სამთა მათ დიდებულთა ძეთა კურაპალატისათა, ადარნესე და ბაგრად და გვარამ, შეწირეს თითოეულად, რაც ასახმარი მონასტერსა მისა უხმდა, ყოველი უხვებით. და ვით არცა ადგილნი იგი მოითვალნა და კურთხევა მიანიჭა კურაპალატსა და ძეთა მისთა ნეტარმან გრიგოლ, მაშინ მრავლისა კეთილისა ნაყოფითა სავსე მოვიდა ხანცთად, მონასტრატთვისა, და ახარა ძმათა ყოველი იგი განმარჯვება მადლითა ქრისტესითა და ოხითა წმიდისა გიორგისითა. ხოლო მათ უხაროდა და ულოცვიდეს სარწმუნოებით შემომწირველთა და ხმადლობდეს ქრისტესა კეთილის მყოფელსა. და ვით არცა ხორციელად შეემატებოდა, ეგრეთვე სულიერად შეეძინებოდა რიცხვსა მას წმიდათა კაცთასა. რამე თუ მას ჟამსა მოვიდეს მამა ეპიფანე და მღდელი მატოი ქართლით და დიდი ზენონ სამცხით. რამე თუ ეპიფანე და მატოი პირველვე მეგობარი იყვნეს ამის წმიდისა და სახელსა მისა მოვიდეს ხანცთად. ხოლო ზენონშვილი იყო საჩინოსა ვისი მეკაცისა სამცხეს და ღმთის მსახურებით აღზრდილიყო და სიწმიდით იქცეოდა. რამე თუ საღმრთოში შიმკვიდრიყო მის შორის, და სწადო და მონაზონება აღთქმისა ებრაღთქმისა მმარხველთასა, და ვით არცა აღესრულნეს მშობელნი მისნი, მონაგები მათი დაუტევეს ზენონს და დასა მისსა, რომელიცა იყო სახლსა შინა მისთანა. და ზენონ გულს ეტყოდა, რა თამცა მამული და დედული მონაგები დასათვისსა დაუტევანებისა ებრმისისა და თვითმცა იქმნა მონაზონ უცხოვებასა შინა. და ვით არ ამას განიზრა ხვიდა ზენონ, და იგი მისი ეშმაკისა განმარჯვებითა შეაცთუნა ვინმე უკეთურ მან კაცმან და ღამე ყოველ წარვიდის შავშეთს. ხოლო ზენონ, ვით არცა ცნა, შეიჭურა საჭურველი დამარტოთ და ამხედრდა ცხენსა და დევნა უყო. და ვით არ დიდი ქვეყანალო, თქვა გულსათვისა, ვით არმედ, ვარ მეჭაბუკ სახელოვან და რომელსავს დებ, ფრიად შეურაც ხარს. დაღაცა თუ ვეწიო და მოკლა, საბრხე არს სულისა ჩემისა, და უკეთუცუდად უკუნვიქცე სახედ ჩემ და, სირცხვილ არც ჩემ და. არამე დახთქმა მონაზონებისა აწახუსრულო უფალსა. და ახოვან იქმნა ნეტარი ესე, რამე თუ მონაგებთა დატევება სისხლთა დათხევასა ემსგავსების.
და დაიწერა ჯვარი ხორცთათვის და წარემართა სახმთო სამას გზასა და მიიწია წინაშედედის აფებრონია სამერეს, რამე თუ იყო იგი სახლი სამისისა. და ნებით აღმთისა თამუნ იყო მამა გრიგოლ. და დედამან ფებრონიაშია წყნარა წმიდა სამას უმანკო იგი კრავი მწყემს სამას კეთილსა, რომელმანცა მოიყვანა ხანძთად, ადგილ სამას მწვანვილს აღმთის ამადლისასა დამკვიდრა და წყალთაზე და განსასვენებელთა სულისა წმიდისათა გამოზარდა იგი. ესე ნეტარი ზენონ მიიწია მოხუცებულებასა და ვიდრე აღსასრულამდე არა განეშორა ხანძთასა ჭეშმარი და ცულიერი შვილი, მსგავსი მამისა, კეთილი მოწაფე, ნაცვალი მოძღვრისა, ნეტარი, სათნოებათა საუნჯე, მონაზონებისა წესი წმიდა, კლარჯეთისა უდაბნოთა ზღუდე, სულთა უკეთურთა მაოდებელი. რამე თუ ცხოვრებას ამისა და ცხოვრებას ამოძღვრისა მისისასა ვერ იპატრებდა ეშმაკიდაც ემად კაცთა წმიდათა ამად შინა ადგილთა. ესე ახოვანი შემდგომად მიცვალებისა მეოხი არც ჩვენი საუკუნოდ უფლისა მიმართ მოყვასთა მისთა თანა, რომელნი იყვნეს მსგავსნი მისნი, მოწაფენი მამისა გრიგორისნი, ღირსნი და სასწაულთა მოქმედნი, მოთმინებისა სვეტნი შეურყეველნი, ვით არცა განმტკიცებულნი დაუცემელად სვეტნი ცათანი. რამე თუ ვიდრე მოსვლადმდე გრიგორ მწყემსის ამის კეთილის ამხეცთა განუხილავთ ალტოლვივნი მცირედნი იგი ცხოვარნი ქრისტესნი განდნეული იყვნეს თითო ანუ თუ ორ-ორი სივრცე სამას უდაბნოთასა, ხოლო მოსვლასა წმიდისა გრიგორისა ცხოვარნი იგი განმხნდეს და მხეცნი იგი ეშმაკნი განიოდნეს და ყოველი წესი სახმრთო განემართა. ხოლო მამა გრიგორ გულს ეტყოდა, ვით არმედ, ვით არცა მონასტრისა ჩემისა მამანი სათნოებით აუზეშთა ეს არიან ჟამისა ამის მონაზონთა, ეგრეთცა წეს არც წესი სახმრთოსა ეკლესიო ეკლესიასა შინა ჩემსა დაწესებად ბრძენთაგან განუკითხველი. ამისთვის განიზრა ხაწარ სვლა ქრისტესე საჭურჭლედ, მეორედ იერუსალემთ, რომელ არც კონსტანტინეპოლისი, და ყოველთა საჩინოთა საბერძნეთისა წმიდათა ადგილთა მოხივად და ლოცვად. მას ჟამსა იერუსალემს წარმავალი ვინმე პოვა მეგობარითვისი და მას დახვედრა საბაწმიდისა წესისა დაწერა და წარმოცემა. და ძმათათვის თაკაცნი მოღვაწენი უჩინნა და მშვიდობა დაუტევა მათ და ახუთქვა კვალა და დრე მოსვლა და თანაწარი ყვანა საბა, დედის დისწულითვისი, და ერთი ვინმე სხვა მოწაფე, და წარემართა საბერძნეთად. და მიიწია კონსტანტინეპოლის, და თაყვანის ცაძელსა ცხოვრებისასა და წმიდათა ყოველთა ნაწილთა. და სიხარულით მოვლნა ყოველნი წმიდანი ადგილნი სალოცველნი, რამე თუ მრავალთა ენათა წრთილი იყო იგი და მრავალ მოსწავლე ყოფილ ხელითა კეთილად მსახურებისათა, და რომელიმე სახილავი მოძღვარ კეთილის ექმნის და რომელიმე განსაკრძალველ ბოროტისათვის. და ესრეთ აღმოივსო გული მისი სიმდიდრისაგან დაუბეჭდველისა ახლისა შჯულისა და სულითა მადლისათაგან მხიარულებულნი წარმოემართნენ საყოფელად თვისა. და ვით არცა მოიწინეს ტაოს, ესმა მუნ მყოფთაგან კაცთა, ვით არმე დაშოთ კურაპალატი მოიკლა და მის წილ ხელმწიფებენ ძენი მისნი. მაშინ ტკივილისა ცრემლით აღივსნეს ღმრთის მსახურისა მის ხელმწიფისა დაცემისათვის და ტირილითა სავსენი ულოცვიდეს მიცვალებულსა მას მეფესა. ხოლო ნეტარი გრიგოლ ხმადლობდა ღმერთსა და გლოით იტყოდა. ხო, მეფეო ჩემო ძლიერო და დიდებულო, სიმტკიცეო ეკლესიათაო და ზღუდეო ქრისტიანეთაო, სადათე მე მოგელოდი, აღმოსავალით მე ანუ დასავალით, ჩრდილოთე მე ანუ სამხრით, რამე თუ ყოველთა ზედა ნათესავთა მფლობელი იყავ, რომელიცა წყობით ხელმწიფეთა დაიმორჩილებ, საკვირველი ეგე დიდებული, ღმრთის მსახური ხელმწიფე. აწვით არმე მიეცი ხელსა შეურაცხთა უშჯულოთა და უნდოთა კაცთასა, რომელნი იგი იუდასე მსგავსად შენ, უფლისათვის ის ამკვერ იქმნეს მოსაკვდინებელად ჩვენ, გლახაკთა მლოცველთა შენთა, უკუნისამდე, ამისა შემდგომად ულოცვიდეს შვილთა მისსა დიდებულთა ხელმწიფეთა, რათა უფალმა დაიწვნენ დიდებით და დღეგრძელებით კეთილსა შინა ღმრთის მსახურებასა. და ვით არცა მოიწინეს მახლობელად იშხანსა, გამოეცხადა ღმრთისა მიერ ნეტარსა გრიგოლს და ღირსსა საბას იშხნისა პირველი დიდებულება, დაბასა მისსა, წმიდანი ეკლესიანი, და ეუწყა, ვით არმე ტყვალად განახლება დარს პირველე ბრხელითა საბანისითა. და ეცნობა გზაცა მისავალად, რამე თუ მის ჟამისა კაცთაგან მიუვალიყო ადგილი იგი. და მირავიდეს იშხანს, ფრია დუხარო და პოვნა დიდებულის ამის ადგილისა, რამე თუ იყო მას შინა ნუგეშინის საცემელი სულიერი და ხორციელი. და საბას მუნქვესვე გულს ედვა დადგომა. ხოლო ნეტარმან გრიგოლ ხრქვა. ძმაო, პირველად ვიხილნეთ ძმანი ჩვენნი ხანძთა შინა მყოფნი და ნებით აღმთისათა და ლოცვითა მათითა კვალად მოიწიო ადგილსა ამას წმიდასა. და მიერ წარმოსვლასა მათსა მიიწინეს წინაშე ძეთა კურაპალატისათა და დაულოცეს ნუგეშინის ცემით სიკვდილისათვის მამისა მათისა. და ესრეთ მოვიდეს ხანძთად, მონასტრათთვისა, და მოიყვანეს ნაწილნი წმიდათანი და ხატნი წმიდანი და სხვა ევლოგია ფრიად, და პოვნეს ძმანი ცოცხლებით და მშვიდობით ყოველნი მხიარულნი შეუშფოთებლად საღმრთოთა სიყვარულითა სავსენი და განიხარეს, რამე თუ კვალად მაცხოვრის ამად მან შეკრიბნა ნებისმყოფელნი თვისნი. და შემდგომად მცირედთა დღეთა საბა განუტევა იშხანს და ორნი მოწაფენი მისცნა მას და თვით განაგებდა სულიერ საცხოვრებასა ხანძთისასა ნებისაებრ უფლისა. მაშინ იერუსალემით მოიწია კაცი, რომელმან მოართვა საბაწმიდისა განგება დაწერილი. ხოლო ნეტარმან გრიგოლ მას ჟამსა განაწესა წესი თვისისა ეკლესიისა და მონასტრისა,
სიბრძნით განსაზღვრებული და მეცნიერებით განბრწყინვებული და ყოველთა განწმიდათა ადგილთა გამორჩევით შეკრებული, ვით არცა საფასე დაულევნელთა კეთილთა. ხოლო ან წესთა მათგანი სულიერთ ამცირედი რამე გვიპყრიეს, ვით არ მცა ზღვისაგან წვეთი ერთი წყალი ვინმე აღმოიხო. რამე თუ ესრეთ იყო ცხოვრება ნეტართა მათ. სიმართლე საშინა მათ სამარადის თავთათვის თაბრალობა აქმდა და სიყვარულისა ძირი მტკიცე, მოთმინება სიმდაბლით და სიმშვიდით, მარხვალო ცვითა შეზღუდვილი, სარწმუნოებასა თანა მართალსა დამტკიცებული, სიწმიდე გულისა და ჭეშმარიტება ენისა და უბიწოებით კრძალვა სრულიად ყოველსავე ზედა. ხოლო წმიდასა ეკლესია სალოცვასა მათს არა აქმდა უბნობა ურთიერთას, არამედ შიშით დგანეთ, ვით არცა ზეცას წინაშე ღმრთისა. და რა ჟამს დავითსა იტყვიეთ, ვიდრე ალელუასა განსრულებამდე მემხრეთა ვერ იპატრიან მუხლისა აღება დაწყნარებულ სამას ლოცვას ამათსა. რამე თუ არა აქმდა ჩვეულება სწრაფით თქმისა ყოველსავე ზედა საგალობელს ამათსა, არამედ მდაბლად და გვიანად იყო ლოცვა მათი. და კედელსა თვინიერ ბერთასა არავინ მიეყრდნებოდა, ხოლო ძილსა და უკძალველად ჯდომასა ყოვლადვე არა იპატრებდეს ეკლესიასა შინა. და ესე ვითარი მრავალი სათნოება კეთილი სხვაცა დამკვიდრებულიყო შორის მათსა, რომლისათვის არა არსაც თითოეულად ყოვლისათვის სიტყვა, რამე თუ შემოკლებულ არს ჟამი ესე და გონება ისწრაფის, რათა არა იყოს ნამეთნავ სასმენელს ამსმენელთასა. ამისთვის განგება ყოველი ვერ დაიწერა წიგნსა ამას, არამედ თოთო სიტყვა ყოვლისაგან, რომელა ქამდე წესი აქვდა ხანძთასა და აწ რომელა ქვს ესრედ. ყოველთა ღამის თევათა შემწუხრებითგან განთენებამდე ლოცვა, და ღამის თევათა წინათხით დღისა ჟამთა ყოველთა ლოცვა, და ჟამის წირვა ჟამსაცხრა ჟამისასა, და კვერექსთა შემატება. ხოლო ჟამის წირვასა ყოველსა წმიდაო ღმერთოსა წინა კვერექსის ზეცით გარდამო და კვირიაკეთა ჟამის წირვასა წმიდაო ღმერთო ექვსი. და საკურთხეველის ამსახურებასა ფესვეთითა სამოსლითა და ტყავითა არა იპატრებოდა მსახურება. ხოლო გარდაცვალებულთათვის ყოველთა გარდაიხდიან, გარდაცვალებითგან რასაცა დღეს ამიხდის, სამი დღე და შვიდი, ორმეოცი და წელიწადი. და მათ დღეთა ჟამის წირვა არა შეათვალიან ორასთა მათ დღეთა განწესებულთა ხანძთას დამარხულთათვის. და განყოფა პაპაქსიმადისა პირველითგანვე განწესებული არს, გიორგი წმიდობისათვე რა დადგეს, მარხვა წველითა ვიდრე გიორგი წმიდობამდე, ეგრეთვე ქრისტეს შობისა მარხვანი და წმიდათა მოციქულთანი საეკლესიოდ დიდითა მოღვაწებითა და კეთილად კრძალულებითა აღასრულნიან. ხოლო ნოემბრისათვისა დადეგითგან ყოველთა შაბათთა ცისკრად ვიდრე პირმარხვადმდე, კანონი 4, და დიდთა მარხვათა ვიდრე ბზობამდე ყოველსა ცისკარსა, კანონი 4, ეგრეთვე წიგნის კითხვა 4, და ვნებისა კვირიაკისა ფრიად განგება იყო. ხოლო აღვსებითგან ვიდრე ახალ კვირიაკემდე ჭირისა კანონი არა თქვიან. და სერობას ახადილსა ჩემსა წართქვიან და ადგომისა წარდგომანი და ცისკრად დაწესებულნი და თითო კანონი, ახალ კვირიაკემდე. ხოლო სულთა ხსენებასა შემდგომა და ხსებისა ცისკრად ნეტარ არიანნი და გალობანი წართქვნიან, ვით არცა ყოველი წერილ არს განგებასა ეკლესიისასა ამის ყოვლისა ნეშტი. ეგრეთ ყოფდიან ყოველსა მამანი ჟამთა შინა ჩემთა. არამედ პირველთა მათ დღეთა ნეტარისა მამისა ჩვენისა გრიგოლის თაფიცხელი ყოფრიად კანონი მოწაფეთა მისთა. რამეთ უსენაკთა მათთა შინა იყო მცირე სარეცელი და შეურაცხი საგებელი და თითო სარწყული წყლისათვის. ხოლო სხვა ნუგეშინის საცემელი ხორცთა არა აქმდა საჭამადისა და სასვამადისა ყოვლადვე, არამედ რომელი ტრაპეზსაზე და ერთბამად ჭამიან, მით იყო ცხოვრება მათი. და მრავალნი მათგანნი არა სუმიდეს ღვინოსა ყოვლადვე და რომელნიცა მიიღებდეს, ცირედ იხმევდეს. და სენაკებსა მათსა საკვამი არა აქმდა, რამეთუ ცეცხლი არა აღეწებოდა. და არცა ღამეს ანთელი აღანთიან, არამედ ღამე იყო ფსალმუნება და დღისი წიგნის კითხვა და ლოცვა მარადის, ვით არცა იტყვის დავით. დღისი ამცნო უფალმან წყალობა მისი და ღამე, გალობა მისი. ხოლო ნეტარ მამა მამან გრიგოლ თავადნი დიდნი მარხვანი გარდავნის მცირედითა კალნაბითა უმბრითა. ხოლო მჩობლად საზრდელად მისა იყო ყოველთა დღეთა მისთა, პური ნაკლულევანებით დღესა შინა ერთ ჭამის და წყალი წონითვე მცირედი. ვინო კლასი ყრმითგანვე არა ესვა, და უმრავლესნი სათნოებანი მისნი და მოწაფეთა მისთანი ღმერთმან მხოლომან უწყნის. ხოლო პირველითგან მოყვასთა მათ კეთილთა ნეტარისა გრიგოლისთა, თევდორეს და ქრისტეფორეს, აქმდა გულსა მათსა საღმრთოშური მონასტრისა შენებისა. და არა გამოუცხადეს მამასა გრიგოლს განზრახვა მათი, არამედ ფარულად წარვიდეს აფხაზეც და თანაც მანიცა ვინმე წარხვეს. და ვით არ მოიწინეს სამცხეს, ბრძანებით აღმთისათა ზედიდისა მირიან აზნაურისა დაიმოწაფეს, სახელით არსენი, რომელსა ეწოდა ღირსად დიდი არსენი, ქართლისა კათალიკოსი და მცხეთისა საყდრისა გვირგვინი დაუჭნობელი. ხოლო ღრმა იგი მცირე იყო ჟამითა, ვით არ ექვსისა წლისა, და სახლსა შინა მამისათვის ისასა იზარდებოდა. არამედ კაცთა მათ ღმრთისათა განზრახვითა მირიანისითა მოწესეთა სამოსლითა შემოსეს ღრმა იგი და მარჯვენა მისცეს ფიცისა მირიანს და ხრქვეს. მოძღვარი ჩვენი გრიგოლ არს, მამა ხაცთელი, და უფალსა თუ უნდეს, ესეცა მოწაფე იყოს მისი ჩვენთანა, სადაცა ჩვენ ვიყვნეთ, და წარვიდეს აფხაზეთად. ხოლო მეფე მან აფხაზთა მან დემეტრე,
დიდი დაპატივითა პატივცა და ადგილსა კეთილსა დაამკვიდრნა. და რაჟამს ცნა ნეტარ მანგრიგოლ წარსლვა თევდორესი და ქრისტეფორესი, შეწუხნაფრიად და თანაწარი ყვანა ოთხნი ძმანი და წარვიდა ძიებად კრავთა მათ რჩეულთა მწყემსი იგი კეთილი. და ვით არ მოიწია ქართლისა სანახებსა, ნებითა ღმრთისა თაძიებასა მას ძმათა საპოვა ეფრემ ყრმა, ჭაბუკი ღირსი, და ღირსებასა შინაიხილვა მამაკაცებასა სრულ სამიწევნული სიწმიდით, და სიწმიდესა შინა აწყურისა ეპისკოპოსი სასწაულთა მოქმედი, ხოლო ეპისკოპოსობასა შინა მიიწია მოხუცებულებასა კეთილსა, და აღესრულა საკვირველებით და ნაწილნი მის ნიწმიდანი მიეცნეს ნათლად სამცხესა. ესე ეფრემ ღირსი ღმრთისა და იმოწაფა ნეტარმან გრიგოლ და უბძანა ესრედ, რაჟამს მოიქცე აფხაზეთით, თანაწარ გიყვანო შენ ხანძთად და თვით წარემართა აფხაზეთს. და მირაიწია წინაშე ხელმწიფისა მის, ზიახდგა, და წინა მოეგება, და სიმდაბლით მოიკითხა, რამე თუ ზარი ახვდა მადლთაგან სიწმიდეთა მისთასა და დიდებულებისაგან პირისა მისისა. რამე თუ ვით არცა პირი მოსე წინას წარმეტყველისა იყო დიდებულა მის ნეტარისაცა ხატი მადლითა ღმრთისათა. და შემდგომად მოკითხვისა დასხდეს მეფე და ნეტარი გრიგოლ, ხოლო წმიდა მან განგრძობილა დულოცა და მრავლითა კურთხევითა შეამკო. და მეფე მან თქვა, კურთხეულ არს ღმერთი, რომელი მოგიწვა აქა, წმიდაო მამაო, არამედ ვინა არც მიზეზი მოშრომისა შენისა, მაუწყე მე. და ნეტარმან გრიგოლ ხრქვა, მეფეო ღმრთის მსახურო და დიდებულო, მოწევნულ არიან წმიდანი მამანი, ძმანი ჩემნი, წინაშე შესა და აწარიან სამეუფოსა ამას და მათთვის არც მოსვლა ჩემი აქა. არამედ ბრძანენ ხელმწიფება მან შენმან და მოვიდნენ იგინი ჩვენ და, ხოლო მეფესა დაუნძიმდა ძიება მათი და ხრქვა, არა მოსრულ არიან აქა ეგევითარნი მონაზონნი, რომელთასაცა ბრძანებს სიწმიდე შენი. მაშინ ნეტარი მამა გრიგოლ სიტყვასაზე და მეფისასა განრისხნა და ხრქვა, მეფეო, ნუშრომასა შემამთვევ, მომცენ ძმანი ჩემნი, რომელნიცა მოიწინეს შენ და. და ვით არ ღონეს სიტყვისა არხარა აქვდა მეფესა მართლმხილებისაგან მის წმიდისა, უბძანა მოყვანება ძმათა მათ, და ვით არ იხილეს მამა გრიგოლ, შეურგეს ცრემლით. ხოლო წმიდა მან მან აღადგინა და შეიტყვნა სიყვარულით და ხმადლობდა ქრისტესა პოვნისა მათისათვის. და რამე თუ იყვნეს ბუნებით მომლოდებელ წმიდისა მის ძმანი იგი, მათცა უხარო და ურთიერთასი იგი შეკრება თვისი. და მეფე მან ხრქვა ნეტარსა გრიგოლს, წმიდაო მამაო, აჰა, იქნა წადიერება ნებისა შენისა, არამედ უფალ მან ყავნებაცა გულისა ჩემისა, რამე თუ მაქვს სულცა ჩემსა მონასტრისა ახლად შენება, აწ ბრძანე და მოვიხილნეთ მრავალნი ადგილნი აფხაზეთისანი და სადაცა სიწმიდე მან შენმან ინებოს, მონასტრა დახვა შენოთ ადგილი იგი, და მოვნეს ქვეყანანი, საგონებელნი სამონასტრედ, და არასთმდეს წმიდას ამას, და ხრქვა მეფეს ამას, არა არც მიწა, არცა წყალი ქვეყანასა ამას, სადამცა მონასტერი აღეშენა. რამე თუ ტალანტი მონაზონისა მარხვა არც და ამას მიწასა ზედა ვერეგების მარხვა სულისაგან ხორშაკისა მაგდინებელისა. და შეწუხნაფრიად მეფე იგი ამის მიზეზისათვის და ხრქვა მათ, არა სამართალ არც კეთილთა თქვენთაგან უნაწილობა ამის ქვეყანისა. მაშინ მამა მან გრიგოლ, სარწმუნოებისა ებრ მეფისა, აღაშენა მონასტერი და უწოდა სახელი მისი უბე და ილარიონ ვინმე, იერუსალემით მოსრული, სარწმუნო მოხუცებული, დაადგინა მამას ახლისად, რამე თუ ხანძთით წარყოლილი იყო იგი თევდორეს და ქრისტეფორეს თანა და აქვდეს მას კეთილნი წიგნი, და მამა მანცა გრიგოლთვის ნიწიგნი, რომელ აქვდეს, და ველტევნა მონასტერსა მას, ხოლო ხელმწიფე იგი სიხარულით აღივსო მონასტრისა მის შენებისათვის და შეწირა საშენებელად მისაფრიად შესაწირავი და მიანიჭა მამასა გრიგოლს და მოყვასთა მისთა დრამა 10,000 და ყოვლითა კეთილითა აღავსნა. ხოლო ჟამსა წარმოსვლისა მათისასა გამოჰკითხა მეფემან დიმიტრი მამასა გრიგოლს გულს მოდგინეთ სახეკლარჯეთისა უდაბნოთა, რათა აუწყოს მას ადგილთა მათ წმიდათა ნიშანი ყოველი. და მამა მან გრიგოლ ხრქვა მას, ღმრთის მსახურო მეფეო, რაღაცა თუ ფრიად განვამრავლო სიტყვა, ვერვე მისწრთების გონება ჩემი ყოველს ამას უდაბნოთა მათ სიკეთესა უწყებად შენ და, ვინათგან წესი მონაზონებისა მათ შორის ახორძინებულ არც და უფრო სატყვაოდის და აღემატოს მომავალთა ჟამთა, არამედ თქვა მრავლისაგან მცირედი ესრედ. რამე თუ ბუნებით ერთ კვამარს ქვეყანა უდაბნოთა მათ და კეთილად შეზავებულ მზისაგან და ჰაერისა, რამე თუ არცა ფრიადი სიცხე შესძვავს მათ და არცა გარდარეული სიცივე შეაურვებს მყოფთა მისთა, არამედ განწესებით დგას თვისსა საზღვარსა უნოტიო, უხორშაკო, უმიწო, ზვარე, რამე თუ კაცთან აღჭნი ფერხთანი არაოდეს თიხიან ექმნებიან სლვასა მათსა, ხოლო წყალი კეთილი და შეშანებისა ებრუნაკლულო და ქვს აღმოცენებული ქვიშათა მათჩინა, ურიცხვი მაღნარი და სიმრავლე წყალთა ჰამოთა. ბუნებით მხიარულება მიცემულ არც ღმრთისაგან, და არც იგი უგზოდა მიუვალრა თურთით სოფლისა წესითა მცხოვრებელთაგან, რამე თუ ხადოთა მთათა შინა მაღალთა არც მკვიდრობა მათი, და მორთმულ არც ერთ კერძომთა იგი და ერთ კერძო შავშეთისა დიდთა წყალთა შეკრებისა გარემოსლვა გარემოადგს ხუდის სახედ უძრავისა, და ესრედ ყოვლითა კერძო შესხუდვილარიან მთათა მიერ და ხევნებისა, და წყალთა მათგან საშინელად ძნელოვანთა ადგილთა მავალთასა, და მონასტერთა მათ შინა არა არც სათიბელი ქვეყანა,
არც აყანა სახნავი, არამედ დიდითა შრომითა როჭიკისა მის ვა აქვს კარაულისა ზურგითა. Და მცირედ ვენ ახნიჭირით და ურვით დაუნერგვიან და ეგრეთვე მტილები. Ხოლო მხალთაველისათა არც სიმრავლე ურიცხვი. Და ამას ყოველსა თანაუში შარს გული მათი უქრისტოთა მათ ურწმუნოთაგან შერყევისაგან და ყოვლისა ძრვისა ჟამსა ხელმწიფეთა მტერობისასა. Და ესრეთ მრავლითა მშვიდობითა მკუდროებით არიან ყოვლადვე და ქრისტესა ადიდებენ. Რამე თუ ღმერთმან დასაბამსავე დაბადებისასა უკანასათვის ჟამთა დახბადნა იგინი მონაზონთა სამკვიდრებელად და ყოველთა ქრისტიანეთა შესავედრებელად ორკერძოვე. Და რამე თუ განგებასა ღმრთისასა ესე ჩვეულება აქვს, რათა წმიდათა მათ უდაბნოთა მონასტერნი ხელითა გლახაკთათა ახაშენნეს, რომელნიცა სრულიად თავისუფალი ქმნეს სოფლისასაც თურთაგან. Დახაცა თუ წმიდათა უდაბნოთა ხელმწიფენი იღწიან, ხოლო წოდებად სახელი გლახაკთა ჯერი ჩინა ქრისტემან შენებასა წმიდათა მონასტერთასა. Არამედ მისცა ღმერთმან ხელმწიფება მორწმუნეთა მეფეთა აღშენებად საყდართასა ეპისკოპოსოთა და ქალაქთა სოფლები თურთდა ყოველსა ერთსაზე და მთავარყვნა, რათა სიმართლით განიკითხვიდენ მათ შემკობილნი სამოსლითა ბრწყინვალითა. ხოლო რათა არა დაუტეონ გონება მათ ხილულთა მათ ნივთა შინა, არამედ კეთილთა მათ საუკუნეთა გულისხმა ჰყოფდნენ, რამე თუ სიბრძნე მან სახმთო მან სამოსელთა მრავალსახეთა მიერ გულისხმა უყო ყოველთა კაცთა პატივითი თოეულისა წესისა მათი სახმთის მსახურებით. ხოლო სარწმუნონი და ჭეშმარიტნი მონაზონნი ქვეყანასაზე და არავის სახელმწიფებასა ქვეში არიან, ვინათგან მოხრიდეს საშვებელთასაც უთრო სათანებსით და აღირჩიეს ღმრთისათვის მწუხარება ადგილთა გლოვისათა, მსგავსად პირველთა მათ მამათა წმიდათა, რომელთა სიბლახაკესა შინადით სამყოფთა ახაშენნეს წმიდანი უდაბნონი, თვინიერ ქვეყანისა მეფეთა ბრძანებისა, შეწევნითა ყოვლისა შემძლებელი სახმრთისათა, და აწცა ჟამთა ჩვენთა არიან მსგავსნი პირველთა მათ ნეტართა კაცთანი მაშენებელ მონასტერთა ადგილთა უქმთა შინა ღმრთისა სამკვიდრებელად. ხოლო ხელმწიფენი კეთილად მსახურნი შრომასა მათსა თანამონაწილე იქნებიან საფასეთა უხვად მიცემითა, ვითარცა ესე დღეს დიდებულება მან შენ მან მეფობა მან განამდიდრა სიგლახაკე ჩვენი ფრიადითა კეთილითა, და ყოვლადვე მოზიარე ხარ ლოცვასა ჩვენსა თანა. ხოლო მეფე განმხიარულ და სიტყვათაგან ნეტარისა გრიგოლისთა და ფრიადი სარწმუნოება და სიყვარული და ამტკიცნა გულსა მისსა უდაბნოთა მიმართ პლარჯეთისათა და ხმადლობდა ქრისტესა, კეთილის მყოფელსანების მყოფელთა მისთასა. Და ესრეთ მშვიდობა დაუტევეს ხელმწიფესა მას და წარმოვიდეს აფხაზეთით. Და მგზავრცლვასა მათსა ჰქვეს ნეტარსა გრიგოლს სანატრელთა მათ თევდორე და ქრისტეფორე. წმიდაო მამაო, ჟამსა მას წარმოსვლისა ჩვენი სასახანძთით სამცხეს რა მოვიწიენით მახლობელად ადგილსა მირიან აზნაურისასა, და გვიხივნეს ჩვენ კაცთა მისთა, რამე თუ სადგური ჩვენი ჟამსა მწუხრისასა ველსა ზედა ვყავთ, და აუწყეს უფალსა თვისა. Და მსწრაფ ხოლო მოვიდა მირიან თვით და მოგვიკითხნა სიმდაბლით და წარგვიყვანნა ტაძრათთვისად და განგვისვენნა კეთილად. Და ვითარცა განთენა, შემიყვანნა წინაშე მეუღლისათვის ისა, რომლისა არც სახელი პრავი, რამე თუ არც იგი მხევალი ქრისტესი. Და ვითარცა ულოცეთ მას და ვსხედით, მაშინ მირიან, დიდებულმან უფალმან, დაადგინნა წინაშე ჩვენსა ძენითვის ნიბრძანებით, სამნი იგი ყრმანი ყოვლად კეთილნი და შვენიერნი. Და ვითარცა ულოცეთ მათ, ვთქვა კრავის. აწყოთ ჩვენ სასწაულ კეთილ და ერთი ძეთა ჩვენთაგანი განვაწესოთ მონაზვნად და მოწაფე და მათ ქრისტესე მოწაფეთა. Და ამათი თალოცვით ამოეცეს მადლი, რათა იხილონ მოძულეთა ჩვენთა და ხცხუენოდის. აწთქვი, რომელი იყოს მოწესებ შორის შვილთა ჩვენთა. ხოლო მან ხვა, უფალო ჩემო, შვილნი შენნი არიან წინაშე შენსა, რომლისაც აღბრძანო, უფალ მან გამოირჩიენ ჩეულად მოწესედ. ხოლო მან თქვა, მწემი ესე იყოს მონაზონ და სულიერად შვილ უდაბნოსა მამათა ამათ. Და მოიყვანა ხელითათვისითა და ჯვარი დაწერა ბცა ჩვენ და სამოსლითა მოწესეთათა შემოსა. Და ჩვენ სახელი არსენი უწოდეთ, და ახუთქუთ შენ და მოწაფეთ შვილი მისი ყოფად მსგავსად ჩვენ და. Და მან უფრო სეგანი ხარა. აწვითარცა სათნო უჩნს სიწმიდესა შენსა ეგრეთ საქმენ. ხოლო წმიდა მან ხრქვა. ძმანო სანატრელნო, ნება არც ღმრთისა, რათა ხელითა ჩვენით აიქმნეს იგი რჩეულ შორის მოწესეთა და მიიწიოს საზომსად იცა. Და მანცა წარმოუთხრა ამისვე პასუხისა მსგავსად ღირსისა ყრმისა და ჭაბუკისა ეფრემისთვის ყოველი. Და განიხარეს ძმათა მათ სიტყვასაზე და მოწყლისათვის ისასა. Და მოიწინეს ერთობით, სადაცა იყო ეფრემ, და წამოიყვანეს, და ეგრეთვე სანატრელი არსენი. ხოლო წმიდა ეფრემი ყოთხითა უხუცეს, რომელთათვისცა თქვა ნეტარმან გრიგოლ სიტყვა იგი დავითისი, ვითარმედ, განცხადება ღმრთისა სიტყვათა განმანათლებელ არც და გონიერ ყოფს ჩჩვილთა, რომელთა მიერ დაემტკიცოს ქება ქრისტესი. ჭეშმარი და დუბიწონი და წრფელნი ესე შემომეყნეს ჩვენ დათმენა თვაწლსა მონაზონებისა სამოსრულნი ბრძანებისა ებრუფლისა, ვითარმედ, ნუ აყენებთ ყრმებსა მაგას მოსლვად ჩემ და, რამე თუ ეგე ვითართა არც სასუფეველი ცათა. არამედ ესე უწყოდეთ, ძმანო, დრწმინვა ყოფად არც ჩვენთვის სამართალი ძმათა შორის ჩვენთა, ხოლო უფალ მან იზრუნოს თვით ამათთვის, რომელმანცა თქვა, ეკბძალენით, ნუ ვინმე დააბრკოლოთ ერთი მცირეთაგანი,
რამე თუ ანგელოზნი მათნი მარადის ხედვენ პირსა მამისა ჩემისა ზეცათასა, და აც თქვენ, ძმანო თევდორე და ქრისტე ფორე, ძლევა შემოსივნო, ეკმნენი თამათ მზარდულ კეთილნებისა ებრ ღმრთისა, ხოლო მათ ახულ თქვეს და თავსი დვეს მოღვაწება მათი, მაშინ ხრქვა მათ ნეტარმან გრიგოლ, ძმანო, უფროსე არსესე ყოველთა სათნოებათა თქვენთა, რათა თვალნი თქვენი იყვნეთ მარადის ამათზედა და გეხსენეთ დიდებულება მშობელთა ამათთა და სარწმუნოება მათი ქრისტეს მიმართ, და ჩვენ გლახაკთა მომართ, ვითარიგი მათ ქრისტესე სიყვარულისათვის შვილობისა სიყვარული დაივიწყეს და ხელითა ჩვენითა უფალსა მსხვერპლად მიუპყრნეს და ჩვენ, უცხოთა, ვითარცა ძმათათვისთა, სასოებით მოგვანდნეს. აც ვითარცა წარმოვიყვანენით მშობელთაგან უბიწონი და სამარხველად წმიდად, ეგრეთვე მცახპოვებს ქრისტე, რაჟამს ითხოვდეს ხელთაგან ჩვენთა სამკვიდრებელათვისად, და რაჟამს მოიწინეს ხანძთას, ფრიად განიხარეს ძმათა, ქრისტესე მიერკრებულთა, მათ საღმრთოთა, სულიერი სამამისა და ძმათა მათ მოსვლა. ხოლო დრდვინვა იყო მათ შორის ყრმათა მათთვის მოყვანებისა, და მოვიდეს წინაშე მამისა გრიგოლისა და ხრქვეს, წმიდაო მამაო, მოციქული იტყვის, სრულ მან სიყვარულ მან შიში განდევნოსო, უკეთუ ბრძანოს სიწმიდე მან შენ მან, უშიშად ვიტყოდით, რომლისათვის ცამოსრულ ვართ, ხოლო მან ხრქვა, ძმანო, ჭეშმარიტად ძირმტკიცე არც ჩვენ შორის სიყვარული და შიში არა არც მაშინა, ბრძანეთ, რაც აგნებავს, ხოლო მათ ხრქვეს, საქმენი შენნი განუკითხველარიან ყოველნი, ტვინიერ ამისა, რომელ ყრმანი ესე მოიყვანენ, და წესსა შენგან დამტკიცებულსა შენზევე გამოეხვების მომავალთა ჟამთა საგდემელად ჩვენ და, დაღაცა თუ უშიშ არც გული ჩვენი ჟამისა ამისთვის, არამედ გარეშე წესისა არც საქმე ესე, და აწ ესე არც სიტყვა ჩვენი, წმიდაო ღმრთისაო, ვითარცა ეს მაკეთილი იგი გულის სიტყვა, ცხადად განიხარა ნეტარმან მამამან გრიგოლ და ხრქვა მათ, ხო, ძმანო სანატრევნო, ნუ იყოფინ ჩემ და წესის ამის პირველთა ძმიდათა მამათაგან შეკრებულისა ცვალება ხორციელისა რა სამე მიზეზისათვის, არამედ ჭეშმარიტს ავიტყვი წინაშე ღმრთისა, რამე თუ არაოდეს გასმია ნაცილი სიტყვა პირისაგან ჩემისა, ესრეთ არც ყრმათა ამათ მოწევნა აქა, რამე თუ ქრისტე მან ღმერთმან წმიდისა ანგელოზისა პირითა მაუწყა ამათი საქმე ყოველი, რამე თუ, ვითარცა ეფრემასური და არსენი ხრომაელი, კაცთაგან განშორებულნი და ღმრთისა მიახლებულნი, ესრეთ იყვნენ ღირსნი ესე ყრმანი აღზრდილ უბიწოდ ხანძთას შინავიდრე ჟამადმდე პატივისა მათისაო, აწ უკვე შემძლებელ ვართ ცილობად უფლისა ბრძანებასა, რამე თუ უნებელი ზედა მათ სიტყვისა ებრ მოციქულისა, უკე თუ არა ვახარებდე, ვა არც ჩემდა, ხოლო თქვენ ნეტარ ხართ, რამე თუ უფალმან გამოგირჩინა ამათ მონათათვისთა, არამედ ტვინიერ ესე ვითარის ამიზესისა, უკე თუ ვინმე ცვალოს წესი პირველი და ყრმა მოიყვანოს ყოფად მონასტერსა ამას, პატიჟეული იყოს იგი ფრიად დიდებულსა მეორედ მოსლვასა უფლისა და ღმრთისა ჩვენისასა, ხოლო ძმანი იგი დაჯერებული ქმნეს და აღეშენნეს ამას ზედა და ხმადლობდეს ქრისტესა, მოქმედსა საკვირველებათასა, მაშინ თევდორე და ქრისტე ფორე, რამე თუ სენაკნი მათ მიერთ განიყვნეს და სხვათა ძმათაგან განშორებულ, წარიყვანნეს ღმერთ შემოსივნი იგი ყრმანი, სულიერთა მათ მამათა, სენაკათთვისად, ცნებისა ებრ ნეტარისა მამისა გრიგოლისა, და აღზარდნეს კეთილად ნაცვალად ძდისა, ღმრთისა მადლითა, მას ჟამსა ბაგრატ კურაპალად მან, ნებითა ღმრთისათა და ნებითა ძმათათვისთათა და ბრძანებითა ბერძენთა მეფისათა მოიღო კურაპალატობა ნაცვალად აშოტ კურაპალატისა, მამისათვის ისა, რამე თუ მიეცა მას ფლობა ხელმწიფებისა ზეგარდამო, და ძმანი მისნი ყოველნი კეთილნი და დიდებულნი ხელმწიფენი, ადარნერსე უხუცესი, და გვარამწემი, შუვალეს ამას ძმასა მორჩილე ქმნეს საღმრთო საძმობისა სიყვარულითა, რამე თუ ერთ ზრახვა, ერთ სულ და ერთნება იყვნეს იგინი, ხოლო ბაგრატ უმთავრეს მათსა იყო სიბძნითა, სახითა, და სიქველითა და ყოვლითა ღმრთის მსახურებისა სისრულითა, რამე თუ მსგავსი იყო წინასწარმეტყველისა დავითისი და ნეტარისა ბაგრატ მოციქულისა და მღვდელმოწამისა, მოწფისა წმიდისა პეტრე მოციქულისა, ყოვლითავე კეთილად მსახურებითა, და მადლითა ქრისტესითა განდიდნა მეფობა სამთა მათ ძმათა ხელმწიფეთა, რამე თუ შეწევნითა ღმრთისათა ხრმლითა მათითა დაიფრნეს ფრიადნი ქვეყანანი და განიოდნეს აგარის ნათესავნი. ხოლო ნეტარი მამა გრიგოლ მიიწია წინაშე დიდებულისა ბაგრატ კურაპალატისა და ჯერისა ებრ შესხმა კურაპალატობისა მიულოცა, ხოლო ქება იგი შესხმისა, ჟამისა მის ბრძენთა მიერ შეუცავი, ფრიად ცდნდა კეთილად მსახურსა კურაპალატსა და ხრქვა მას, ხო წმიდაო მამაო, ღმერთ მან შეგამპო სიბძნითა, ჰასაკითა და სულითა წმიდით ახსნისას ხუდეთ ჩვენ და, შუამდგომელად შორის სიკვდილისა და ცხოვრებისა, რომლითაც ავრცელი იქმენ ყოველსა ამას ქვეყანასა თანაზრუნვითა და საღმრთოთა მოღვაწებითა შენითა, ხოლო მე თანამად სიყვარული და პატივი მამობისა შენისა, აც ბრძანენ სიწმიდე მან შენ მან მეფობისა ჩვენისაგან მსახურება ღირსებისა შენისა, რამე თუ ღმრთისა მიერ მონაწილე ხარ ჩვენთანა, შვილთა აშოტ კურაპალატისათა, ხოლო წმიდა მან ხრქვა,
კეთილად მსახურო მეფეო, უმეტეს და უფროსე კეთილად მსახურისა მამისა შენი საფრთეთაგან საუფლო საჯვარისათა შეცვლო. მარჯვენა დამბადებლისა და წმიდათაო ხამარადის ფარავს და მცველი იგი დაუძინებელი ყოვლადვე მცველარ შენ და და ნათელი დაუხამებელი უძღვის მეფობასა შენსა და არასახმარარს მისა ბრწყინვალებას ანთლისა, გარნამრუმეთათვის ხოლო. არამედ მეგულს მოდგინედ ლოცვა შენი მიპყრიეს, რათა არა მოგაკლდეს კეთილი საქმე მეფობისა მიზესთაგან. არამედ აწამას ვითხოვ შენგან. არც აშოტ კურაპალატისა შეწირული აგარაკი ხანცთას და იქნების კეთილად მონასტრად. უკეთუ მიბძანოს მეფობა მან შენმან, აღვაშენო სადიდებელად ღმრთისა და საცხოვრებელად სულისა შენისა. და ვიდრე ეგოსცა და ქვეყანა, ეგოს მას შინა ლოცვა შენთვის. მაშინ სიხარულით უბრძანა ბაგრატ კურაპალატ მან შენება მისი და მისცა ყოველივე სახმარი საშენებელად. და რაჟამს მივიდა ნეტარი მამა გრიგოლ შატბერტს, მაშინ წრემთა მისთან მდინარითა ირწყო და ადგილი იგი, იტყო და რა ლოცვასა ამას. მეუფებითა სუფებისა შენისათა, ღმერთო უშრომელად დახბადენ დაბადებულნი ყოველნი და ხელმწიფებით განგებელ ხარ ყოველთა ქმნულთა შენთა, რამე თუცათა შემოქმედი და ანგელოსთა დამბადებელი და ქვეყანისა დამამტკიცებელი და სხვათა დამამყარებელი და წვლილადთაცა საქმეთა მოქმედვე ხარ, ვითარცა თქვა დავით. არა თუმცა უფალმა ნახა შენა სახლი, ცუდად შრებიან მაშენებელნი მისნი. აც უფალო იყვნეთ ყურნი შენნი მორჩილ ხმასა ლოცვისა ჩვენისასა და აკურთხე ადგილი ესე მადლითა შენითა და აღაშენე მონასტერი განსასვენებელად სიწმიდისა სამკვიდრებელთა შენთა და მოეცამას სახელი კეთილად სახელოვანი შორის თესლებსა მრავალსა სადიდებელად შენ და ყოველთა მეუფეო უხილავად შეწევნითა ძლიერი სამკლავისა შენისათა და განანათლე ნათლითა სულისა შენისა წმიდისათა და მეოხებითა წმიდისა ღმრთის მშობლისათა და წმიდათა ყოველთათა დაიცევ უკუნისამდე ჟამთა. ამენ. და ჯვარი დასწერა ადგილს ამას ჩინებულსა. და იწყე საქმედ ეკლესიისა და სენაკებსაცა. და ესრეთ დღითი დღეა ხორძნდებოდა იგი კეთილად. და იქნა ხელეგლოვის მტერთა მათ უხილავთა და ხილულთა, ხოლო ნავსად გურცხორების ქრისტეს სამწყსოთა მეფეთა და მთავართა და ყოვლისაერისა ქრისტიანეთა მართლმორწმუნეთასა. მსგავსად ხანცთისა ღმრთისა მიერზე გარდამოჩინებულისა, ეგრეთვე შატბერდი აღეშენა სახმრთოთა შეწევნითა და ლოცვითა ნეტარის ამის კაცისათა, რომელმანცა შეაერთნა ორნივე იგი უდაბნონი ერთად შენაწევრებულნი და შემტკიცებულნი ძმობრივსაზე და სიყვარულსა ვიდრე ჟამთა აღსასრულამდე. ამისა შემდგომად უწოდა კურაპალატ მან წმიდას ამას, და ვითარცა მიიწია მის წინაშე, ყოველი აუწყა კეთილად განმარჯვება მონასტრისა მის ქრისტეს მიერ. მაშინ უბრძანა ადგილნი მარჯვენი აგარაკად შატბერცა და ყოველი, რაც აუხმდა, მისცა მისთვის სრულიად საშენებელად. მას ჟამსა ნეტარსა გრიგოლს გულმანუ თქვა ხსენებას აბან იშხნელისა და აუწყა ყოველი პირველ ყოფილი ღმრთის მსახურსა კურაპალატსა. ხოლო მას ვითარცა ესმა, ფრიად განიხარა და მსწრაფლ დაწერა წიგნი და წარავლინა პაცნი კეთილნი და პატივით უწოდა მას. ხოლო მივლინებულნი იგი მოვიდეს და აუწყეს კურაპალატსა, ვითარმეთ არახნებავს კაცს ამას ღმრთისასა მოსვლა აქა. მაშინ ბრძანა კურაპალატ მან გზათა იშხნისათა საქმე, რამე თუ მახლობელად იყო ჟამსა მას. და ხრქვა ნეტარსა მამასა გრიგოლს. განუგებელად თქმენ, რამე თუ წიგნი არა მიწერად გეც, აც ვითარ წესარს, მიუწერე. და თვითკვალად დაწერა წიგნი სხვა და წიგნიცა მამისა გრიგოლისი წარსცა. ხოლო ნეტარის აბან დაემორჩილა მეორედ ბრძანებასა კურაპალატისასა და უფროსე ხოლო წიგნსა მამისასა. და მივიდა მათ და სასურველი იგი კაცი ღმრთისა მოსურნეთა მათ თანა. ხოლო კურაპალატი წინა მიეგება და პატივით მოიკითხა. და მან კურთხევით ულოცა და ვითარ დასხდეს, თქვა კურაპალატ მან წმიდას ამას. ჯერ არც ხელმწიფეთა მორჩილება, რასათვის არა მოხვედ პირველსა წოდებასა, წმიდაო მამაო. ხოლო მან თქვა, დიდებულო მეფეო, შენ ქვეყანისა ხელმწიფე ხარ, ხოლო ქრისტე, ზეცისა და ქვეყანისა და ქუესკნელთა. შენ ნათესავთა ამათ მეფე ხარ, ხოლო ქრისტე, ყოველთა დაბადებულთა. შენ წარმავალთა ამათ ჟამთა მეფე ხარ, ხოლო ქრისტე, საუკუნო მეუფე და სრული ღვთის უცვალებელი, უჟამო, დაუსაბამო, დაუსრულებელი მეუფე ანგელოსთა და კაცთა. და უფროსე შენსა ჯერ არ სმენა სიტყვათ ამისთა, რომელმანცა ბრძანა, ვითარმეთ, ვერვის ხელეწიფების მონება ორთა უფალთა. არამედაც სიტყვითა ძმისა და მოძღვრისა ჩვენისა გრიგოლისითა მოვედ წინაშე შენსა. ხოლო კურაპალატ მან ხრქვა. სამართლარს სიტყვა შენი, წმიდაო, არამედ უმჯობეს არს განათლება სულთა მრავალთა სასანთლესაზე და განბრწყინვებითა შენ, ბრწყინვალი სასანთლისათა, ვითარცა ხრქვა ქრისტე მან მოწაფეთათვისთა, ვითარმეთ, ვითარცა მწყინვარება მზისა განანათლებს ცასაქვე შემყოფთა, ეგრეთ ბრწყინევდინ ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რათა იხილვნენ საქმენი თქვენნი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსა ზეცათასა. ამისა შემდგომად კურაპალატი მივიდა იშხანს და ნეტარნი იგი კაცნი, მამა გრიგოლ და მამა საბათანა. და ფრიად შეუყვარდა კურაპალატსა ადგილი იგი. არამედ რას ახა განვაგრძობ სიტყვათა, ნებითა ღმრთისათა იქნა საბაეპისკოპოსი შხანსაზე და ნეტარისან ერთზე კათალიკოსისა აღშენებულსა კათოლიკე ეკლესიასა და საყდარსა მისა, რომელი წელიწადთა მრავალთა დაქვრივებულიყო.
ats qualat ikna sulieri khortsili da meore daxeshena amis netarisa mier, kholo khortsielat mohvazebit aghmtis msakhurta mat mepetata. Da rajams mama grigol stumrad miiciis ishans, episkopos mansaqdarsa igi dasvis da tvit tana dajdis. Rame tu ara tavs idvis urcheba netarisa grigolisi, vinatkan mozvarda uzeshta es igi iqo. Da esret tsare marta ishani ketilat vidria kamomde da ugunisamde. Arame da tsqalat pirvel save sitqvas amividet. Rame tu netari mama chveni grigol pitivtsemuli qo zegar damoghmtisa mier, da jamtamista aravin urchiqo sitqvata mista, uprose kholo khelmtsipeni mishjamisani. Холо იყო ჟამი, რომელსა ერთგანი იყვნეს ძმანი იგი დიდებულნი და ნეტარმან მან გულს მოდგინედ მოახსენა, რათამცა ბძანეს და იხივნეს მისნი იგი შენებულნი მონასტერნი და ყოველნი კლარჯეთისა უდაბნონი. ხოლო მათის მინეს მოხსენებაც მიდის ამის, რომელიცა წინა წარმოუძღვა მთავართა მათ, და პირველად მიიყვანა შატბერტს, და ფრიად შეუყვარდა ადგილი იგი და შეწირეს მრავალი შესაწირავი ხელმწიფეთა და აზნაურთა და ყოველმან ერმან. მაშინ მოღვაწედ შატბერტისა გამოჩნდეს დიდებულნი აზნაურნი. Da rajams tsarmovides shatberdit khelmtsipeni igi da netari grigol tsina utskhoda mat, mashin movida zakaria anchelie episkoposi, hirsi da sastaulta mokmedi, da pativit moikitkhes khelmtsipeta mat da tanatsarmoiqvanes, da moitsines jmerps da bertas tsmidis aghmtis mshobelisa eklesiata da dabas tsmidisa mozamisa giorgis eklesiasa, kholodolis pana monastrat upana seikna, da moilotsnes tsmidani adgivni da priadi banuqes gansaqopeli, rame tu samta mat khelmtsipeta akhmdes didni shesatsiravni. Da მიიღეს მადლილო ცვითა ამათ ნეტართა მამათათა და მოიწინეს ოპიზას და განხიარულდეს მადლითა ნათლისმცემელისათა და ლოცვითა ნეტართა მათ კაცთათა და აჩვენეს მოღვაწება ძლიერი შესაწირავთა მიცემითა და წარემართნეს ხანძთად ხოლო ნეტარმან გრიგოლ წინამძღვარნი იგი მონასტერთანი თანაწარმოიყვანა მისთანა და მოვიდეს ხანძთად საყოფელსა დიდისა მოწამისა გიორგისა და უმეტეს განკვირდა გონება ხელმწიფეთა მათ რაჟამს იხივნეს მოწაფენი ნეტარისა გრიგოლისნი უფიცხლესა მონაზონებისა პანოსა რამე თუ იყვნეს იგინი, ვითარცა ზეცისა ანგელოზნი. და პირველად მტერთა ძლევისა საჭურველი მიიღეს ოხითა წმიდისა გიორგისითა და შემდგომ ადლოცვითა მათ სანატრელთათა, ხორცითა სულთათანა განათუდეს. რამე თუ იხილეს ადგილიცა იგი ნაყოფთაგან უხვაწი, უფროსი მიანიჭეს კეთილთა მათგან შესაწირავი. და ჟამსა მასვე მოიწია წინა მწვარი მიძნაძოროსა დიდი მამა სანატრელი დავით, მაშენებელი მონასტერთა, და მოწაფენი მისნი, ნეტარნი, ილარიონ, მამა და მაშენებელი წყაროს თავისა, რომელიც აკათალიკოს იქნა მცხეთას, და მამა ზაქარია, მაშენებელი ბარეთელთისა, წინამიგებებად ხელმწიფეთა მათ, და ვითარცა იხილეს მფლობელთა მათ შეკრება იგი წმიდათა მამათა, იყვნეს რა მსგავს წმიდათა უხორცოთა, განიხარეს, რამე თუ ეს მოდეს მათგან მოძღვრებანი საღმრთო სამცნებისანი, რომლისათვისცად ქუეს დიდთა მათ ხელმწიფეთა. წმიდანო მამანო, ვინათგან გიხილენით თქვენ, დაგვავიწყდა მეფ თუ ქვეყანასაზე და ვართ ჩვენ, არამედ ვგონებთ, ვითარმე ზეცას წმიდათა ბანაკსა დამკვიდრებულ ვართ. რამე თუ თქვენ სულითა მარადის წინაშე ღმრთისა მდგომარე ხართ და სადაც არიან საყოფელნი თქვენნი, მუნცა არიან გულნი თქვენნი, არამედ იყავ მეუხება თქვენი ჩვენზე და აქადა საუკუნესა. ხოლო წმიდათა მათ პრიადით ალოცვითა შეჭურნეს და აკურთხნეს ხელმწიფენი იგი და ხრქვეს. ღმრთის მსახურნო მეფენო, ჭეშმარიტად გულნი თქვენნი ხელთაშინა ღმრთისათა არიან, რომელმანცა ჩვენ, გლახართა, გულსა ნუგეშინის ცაპირითა თქვენითა და კეთილთა თქვენთა უხვად მონიჭებითა. და თქვენ მოგცა უფალმან დანერგვა უკვდავთა ხელმწიფეთა წმიდათა ეკლესიათა მოგვდავითა მეფობითა. და შეწევნაცა მათი უხილავად საჭურველყო თქვენ და უფრო სეხილულთა საჭურველთა და უმრავლეს ბევრთა მხედართა. და ესე უწყოდეთ, რამე თუ სულიერად განწყობილნი ლაშქარნი თქვენნი ესე წმიდანი, უდაბნოთა მამანი არიან ხორციელად განწესებულთა ლაშქართა თქვენთა სიმტკიცენი და საჭურველნი ყოველთა მორწმუნეთა მეფეთანი მწყობთა შინაწყობისათა. თქვენ უმეტესად ამისთვის, რამე თუ მეფობისა სიმაღლესა თანა გაქვს თქვენ ქრისტესე მიმსგავსებული სიმდაბლე და მოღვაწება წმიდათა ეკლესიათა და ნუგეშინის ცემა გლახაკთა და ყოვლისაერისა სიმართლით განკითხვა სიტყვისაებრ უფლისა, ვითარმეთ, ნუ თვალხმით შჯით, არამედ სასჯელი სამართალი საჯეთო, რათა ქვეყანისა ამის მეფობასა თანა მოიღოთ ზეცისაცა მეუფესა თანა მკვიდრობა უოხჯნო. და მოგეცინ ქრისტე მან დიდება სრული ზეცისა და ქვეყანისა, რათა სიტყვებით მოხსენება ჩვენი არაოდეს უდებყოთ ვანის მყოფთა ამათთვის. გულის ხმაყავთ, ვითარცა იგი აბრაჰამ მამათ მთავარმან და დავით წინას წარმეტყველმან სწორად მეხომეთ ამისცა ნატყვენავთ ამათგან ნაწილი, ეგრეთვე კეთილთაგან თქვენთა გლახაკნი და ეკლესიანი ნაწილეულ არიეთ მარადის, ვითარცა ლევიტელთათვის უფალი ბძანებს, ნაწილი მათი მე ვარო, ეგრეთცა გლახაკთა ნაწილი თქვენ მიერ განწესებულ არს, რა თანაცვალად უფალი მოიგოთ სასოდორისავე ცხოვრებისა, რამე თუ გლახაკთა არა აქვს თვინიერ ღმრთისა სახიერისა მოწყალება. ამისა შემდგომ მამისა გრიგოლისთვის რახვა ყვეს ეპისკოპოსის ამის თანაც მიდათა მამათა,
რათა დაადგინონ პრიბოლ არქიმანდრიტად ყოველთა კლარჯეთისა უდაბნოთა ზედა და მოახსენეს ხელმწიფეთა მათ, ხოლო მათ ფრიად განიხარეს და ერთობით დიდითა დაპატიჟებითა მოღვაწებისა მის საქმედ დაადგინეს. და მრავალთა წელიწადთა ვიდრე გარდაცვალებამდე განაგებდა წმიდათა მათ მამათა წესსა კეთილად, ხოლო ხელმწიფეთა მათ მოილოცნეს მიწნაძორო, წყაროს თავი, და ბარეთელთა და ადგილნი მათნი, და მუნცა მის ცეს შესაწირავი და მიიღეს მადლი წმიდათა მათ ეკლესიათაგან და ნეტართა მამათა ღირსთა და წმიდათა მოღვაწეთაგან, და ყოველთა მათ უდაბნოთა ზღვარნიცაგანვე უთვისნეს, და წარსვლასა მათსა თანაწარიყვანეს ნეტარი გრიგო, და ადარნერსე ხელმწიფე მანძე თვისი გურგენ ნათლითა მისცა მას. და რამე თუ ბაგრატ კურაპალატისაძე, დავით კურაპალატი, ნეტარის ამამისა გრიგოლისვე აქმული იყო, ორნი ესე ხელმწიფენი, დავით კურაპალატი და გურგენ კურაპალატი, რომლისათვისცა გარდაცვალებისა ჟამსა ანდერძეყო გურგენ კურაპალატსა, ვითარმეთ, ნათლის მამისა ჩემისა ძვალთა მახლობელად დამდევით ფერხთა თანამისთა და სხვათა მათ მამათა ძვალნი ჩემზე და დაუსვენენით, რომელ ყვესცა ეგრეთ, არამედ შემდგომად გურგენ კურაპალატისაძე მან მისმან, აშოტ ერისთავთა ერისთავმან, ხანცთა სახალი ეკლესია დაიწყო წადიერად და ურიცხვი შესაწირავი გარდახმატა მას, ხოლო იყო ჟამსა მას ხანცთა წინამძღვრად მამა არსენი, ნათესავით აზნაური. ამისითა განზრახვი დაიქმნა დაწყება ახლის ამის და შვენიერისა ეკლესიისა ფიცხელს ამას კუდესაზე და, რომელიც აფრიადითა შრომითა და ქვითკირით ამყარით ამრავალთა ჟამთა დააკეს და ესრეთ შეხვრა ცხეს შემზადება ადგილის ამის, ვითარმცა სრულიად აღეშენა. არამედ დაკურთხენ ქრისტე მანამონა, სიბრძნით სრულიად მაშენებელი, და შემწენი ყოველნი, რომელთაგან კეთილად განემარჯვებოდა შენება ეკლესიის ამის, ხოლო ქვადა კირი ფრიად შორით მოაქმდა ძნელთა მათ გზათა კაცთა ზურგითა, და ყოველისა სწორითა იწონებოდა, რამე თუ იყიდდეს მაშენებელნი იგი. მას ჟამსა გარდაიცვალა ღმრთის მსახური იგი ხელმწიფე, წმიდათა ეკლესიათა მაშენებელი და მონაგებთა შემწირველი და გლახაკთა მოღვაწე, და დაემარხა ხანცთა სარსენის გზითა და ძისა მისი სამცხვეთისათა. არამედ მამა არსენი და ჯიბრილისა ძმა, სანატრელი იოვანე, ახლისა ეკლესიისა განმასრულებელი, ორნივე ესე ხანცთას მამობასა შინაახესრულნეს. ქრისტე მან განსვენება მიეცინ მათ, ხოლო გურგენ, ძმისწული აშოტისი, დიდი იგი ხელმწიფე ფრიადთა ნათესავთა, ღმრთისა მიერ დაჯდა ერისთავთა ერისთავად და მან განასრულა ეკლესია იგი ახალი ხანცთისა, და მისთანა, ყოველთა დიდებულთა ხელმწიფეთა და აზნაურთა და ყოველ მანერმან მორწმუნეთა მან, და უფალ მან კეთილი მოუკლებელი მიეცინ ყოველთავე, არამედაც კვალად ნეშტი იგი პირველი განვაახლოდ. რამე თუ რაჟამს იგი განდიდნა სახელი ნეტარის ამამისა გრიგოლისი და მიიწია ქართლად და ესმა სანატრელსა დედას ამისა დიდებულებაც ისათვის ისა, რამე თუ იყო იგი ცოცხალ და მიწევნულ მოხუცებულებასა, მას ჟამსა განმხიარულდა სულითა და განძლიერდა ხორცითა და მადლი შეწირა ქრისტესა, რომელმან კეთილი სახარება ასმინა ძის ამასისა ყოვლად კეთილისა, ხორციელად ციქადულისა და სულისა მისისა გვირგვინოსან მყოფელისა. რამე თუ იგი ხოლო მარტო ესუაშვილად და თვინიერ მისი საშობის ამამაკაცი არხარა იცოდა, არამედ სიწმიდით დადგრომილი იყო ლოცვასა შინა და მარხვასა და მარადი შიშსა ღმრთისასა, ხოლო გული მისი იგლოვდა ძისათვისისა განშორებისათვის, არამედ სიხარულისა ხმამან განამტკიცა და მიცვალებულთა მისთათვის, რომელ გულის კლება აქვნდა, დავიწყდა ამით ნუგეშინის ცემითა, და მსწრაფულ ხოლო წარმოვიდა სახედრითა, და თანა იყვნეს მსახურნი მისნი, მამანი და დედანი, და მოიწია დედისა ფებრონია სამერეს, ხოლო მან სიხარულით შეიწყნარა და მსწრაფულ ხოლო აუწყა წიგნითა ნეტარსა გრიგოლს. ხოლო წმიდა იგი, ძეუბიწო, მალიად მივიდა დედისა წინაშე მორწმუნისა და თაყვანისცა მას და ქრისტეს მიერი კურთხევა და მშვიდობა მისცა. ხოლო იგი სიხარულით ამოეგება ძესათვისცა ამბორს უყოფდა და ეტყოდა. შვილო ჩემო ტკბილო, გიხილე, რომლისათვისცა მსუროდა, რამე თუ ხილვითა შენითა განმეშორნეს ყოველნი იგი პირველნი ტკივილნი, და მრავალფერითა სიტყვითა განგრძობილად იყო უბნობა მათი. ხოლო ნეტარმან მამამან გრიგოლ ხრქვა. შენდობა იყავ ჩემ და შენ მიერ, დედაო ჩემო, არამედ არანებითა ჩემითა განგეშორე, გარნანება სახმთისასა ესრეთ სათნო უჩნდა, ვითარცა აწიქნა. ხოლო შენ ცხოვრებასა ამას წუთსა არა გაკლდა ხორცელად და სულიერად, ვიდრე აქ ამომდე. არამედაც თანამაც მოღვაწება შენი სულიერად და ხორციელად მცნებისა ებრუფლისა, რომელსა ბრძანებს პატივისათვის მშობელთასა, და სიბრძნესა წერილარს. შვილო, მიაგე მშობელთა შენთა, რა იგი მოგაგეს, რამე თუ თვინიერ მათსა შენცა არა იყავ. და კვალად იტყვის, საგმობელარს, რომელმან შეურაცხყოს მამათვისი, და წყეულარს უფლისაგან, რომელმან განაწყოს გული დედასა, რამე თუ კურთხევა მან მამისამან და დედისამან და ამტკიცნის სახლნი უკუნისამდე, ხოლო წყევა მან მათმან აღფრნის სრულიად. და პავლე ესრეთვე მრავალ გზის ამცნებს მშობელთა პატივის ცემასა ყოველთა, და აწეს ესიტყვანი და მსგავსნი ამათნი გვესმიან ღმრთიმსულიერთაგან წიგნთა სასწავლებლად მორწმუნეთა. ხოლო მე, მადლითა ღმრთისათა, კურთხევა შენი დავიმვიდრო, ვითარცა შვილმან მშობლისა მოყვარემან, მორჩილებით მსგავსად ძალისა,
ნებისაებრ გულისა შენისა. Და პრიად ნუგეშიანს ცამას ნეტარ მანმან ღმთისა კაცმან და აღაშენა პრიად სანატრელი იგი მოხუცებული. Და მან პირველა დაკურთხა ღმერთი და მერმეწე იგი თვისი და თანამოსრულნი იგი სახლეულნი თვისნი შეხვედრნა და ხრქვა. ჩემ და მსგავსად ესენი გვედიან, შვილო, რომელთა გულს მოდგინეთ მსახურება ჩემი თავსიდვეს. Ხოლო წმიდა მანმან ხრქვა, მოციქული იტყვის, უკეთ ვინმე თვისთა და უფრო სასახლეულთა არა იღწიდეს, ეგევით არც ამას სარწმუნოება უარ უყოფიეს და არც იგი ურწმუნოთა უძვირეს. Ხოლო მე თანამაც, დედაო, ბრძანებისა შენისა სმენა და ზრუნვა ყოველთა ამათ შენთა საურავთა. Და ვითარცა ჯერ იყო, დაიურნა ყოველნი კეთილად. Მაშინ ნეტარმან დედამან ფებრონია ხრქვა მოხუცებულსა მას სარწმუნოსა. ღმთის მოყვარეო დედაო, შვილისა შენისა და ძმისა ჩემისა გრიგორის თანა მე ვარაც შვილი შენი. Და არა დაგაკვდეს ჩვენგან მსახურება ყოვლადვე, რამე თუ ფედავ შენ ვითარცა ანა წინასწარმეტყველსა, რომელი არა განეშორებოდა ტაძრისაგან უფლისა დღე და ღამე ლოცვითა და მარხვითა. ეგრეცა შენ მცნებათა ღმთისათა დამტკიცებული ღიე მარადის და ნაყოფისაგან საცნაურ არს სიკეთე ხისა. ხოლო იგი სიხარულით ხმადლობდა ქრისტესა და წმიდათა მათ. Მაშინ ნეტარმან გრიგოლ ჯერ ისებრ განაგო ცხოვრება დედისათვის ისა და მის თანათა მათ. Და მსახურსა ვისმე დედაკაცსა დედისათვის ისა საქმარი უსვა, და ბასილი, მამა ხანძთელი, მისგან იშვა, რომელიც აფრიადთა წელიწადთა წინა მცხრობდა ხანძთა სკეთილად ვიდრე სიკვდიდმდე და მისლვად მისა წინაშე უფლისა. Არამედ შემდგომად ჟამთა მრავალთა სანატრელი მშობელი მამისა გრიგოლისი გარდაიცვალა მერეს შინა და მივიდა უფლისა, რომლისაც ასუროდა. ხოლო ნეტარმან გრიგოლი დაიხვა წასული მისი და დიდება შეწირა ღმთისა, რომელმანც ამიხმადლა მას კეთილად მსახურება დედისათვის ისა და სრულიად კურთხევა მისგან მიიღო. არამედ თევდორე და ქრისტეფორე, სანატრელთა მათ დიდთა მამათა, რაჟამ სიხილნეს განჭაბუკებულნი და სრულნი სიბრძნითა და ხასაკით აღირცნი იგი ღმთისანი არსენი და ეფრემ, გულპრობილი ქმნეს ფიცებისაგან მამისა გრიგოლისა, რომლისა და აღეთქვა, ვიდრე ყრმათა მათ ახორძინებად მდიარა განეშორნეს მათგან. Მაშინ ფარულად ხანძთით ხამე გამოვიდეს და ძმანიცა ვინმე თანაწარი ყვანეს და კვალად წარვიდეს კერძოთა ქართლისათა, რამე თუ უფალი უწოდდა მათ უხილავად ბრძანებით და ახაშენებდა წმიდათა მათ მონასტერთა მათ მიერ ნეძვსა და კვირიკე წმიდისასა. ხოლო ნეტარსა გრიგოლს ეუწყა უფლისა მიერ, რათა არღარა დააბრკოლნეს გულს მოდგინებისა მისგან მათისა, არამედ თანამდგომ ექმნეს კეთილსა მას საქმესა. Და ძიებაყო მამამან გრიგოლ და პოვნა იგინი სამცხეს და აბრალა ფარულად წარსულა მათი. ხოლო იგინი შეურდეს და ხრქვეს. შენდობა იყავ ჩვენ და, წმიდაო მამაო, რამე თუ ამის მიზეზისათვის იქმნა გამოსულა ჩვენი ხანძთით, რათა მცა ნაყოფი რამე ნაწილ ჩვენ და ჩნდა ახლად შენებითა მონასტერთათა. ხოლო წმიდა მანმან ხრქვა. კეთილ არს განზრახვა ეგეთ ქვენინებითა ღმრთისათა, არამედ მე თანამონაწილე მყავთ გულს მოდგინებასა მაგას, რამე თუ არა ვარ მახვწებელ კეთილისა. Და წარვიდეს ზოგად სამცხისა და ქართლისა, არეთა მათ უდაბნოთა, და პოვნეს ორნი ადგილნი სამონასტრე და ახაშენეს სენაკები ორგანვე. Და უწოდეს თევდორეს ვანსა ნეძვი, ხოლო ქრისტეფორესა, კვირიკე წმიდა, და მოწაფენი დაუტევნეს. Და სამნივე ესე ნეტარნი, გრიგოლ და თევდორე და ქრისტეფორე წარმოვიდეს ხანძთა ძმათა განყოფად ჯერისაებრ. Და ვითარცა მოიწინეს კრებულსა მასთანა, ღმრთისა სათნოსა, და მოიკითხნეს იგინი, სიტყვა დიწყო ნეტარმან გრიგოლ ძმათა მათ მიმართ. Ერნო ქრისტესნო ისმინეთ ჩემი. Პირველად ჩვენ ზოგად მოვიწიენით უდაბნოსა ამას წმიდასა მე, ვლახაკი გრიგოლ, და საბან იშხნისა ეპისკოპოსი, და თევდორე და ქრისტეფორე, ოთხნი ესე. Და მრავალთა წელიწადთა ვითარცა მოწაფენი მორჩილიყვნეს ჩემ და, ვიდრე ჟამადმდე ღმრთის წოდებისა, დიდნი ესე მამანი, სათნონი ქრისტესნი, და ოდესინება ქრისტემან, საბა ეპისკოპოს ხო იშხანსა ზედა, და წარიყვანა მან ძმანი აქათე. ხოლოაც ქრისტე ახაშენებს ორთა მათ მონასტერთა ფრიად კეთილთა ქართლში და თევდორესე და ქრისტეფორესე მიერ. Და ვითარცა იგი ხორციელად მშობელთა მონაგები შვილთაგან უყვიან, ეგრეთვე ხანძთა სულიერად მშობელი არც ჩვენ ყოველთა. დახაცა თუ ხატი მონაზონებისა გვაქვნდა პირველ მოსლვისა, ხოლო კურთხევა ყოველი აქა მოგვიხებიეს ჩვენ. Და აწამათ, შვილთათვისთა, ხელითა ჩემითა ძმათა უბოძებს, რათა ახლად შენებას ამათ საუზრუნველიყვნენ კეთილად გამოცდილთა მონაზონთა თანადგომითა, და რათა მტკიცედეგოს სულიერი სიყვარული ჩვენ მიერ აღშენებულთა მონასტერთა. Და ვითარცა სიტყვანი ესე დასრულნა უბრძანა შემოკრება ძმათა ყოველთა. Და თევდორესე და ქრისტეფორესე განზრახვითა გამოირჩინა მათ შორის ძმანიად ცამეტნი ხანძთისათვის საუხუცესოდ, და სხვანი ყოველნი სწორად განყნა სამად გუნდად, რამე თუ შატბერდის ახვედრნი წარეგზავნეს პირველვე შატბერდსა. Და უბრძანა აღთქმისაებრ წილით განყოფა. ხოლო თევდორე და ქრისტეფორე განმხიარულდეს, არამედ მცირედ მფსინვარება იყო მათ შორის, რამე თუ ეფრემ და არსენი გრიგოლის ნაწილს აიყვინეს. ხოლო ეფრემ მიანიჭა თევდორეს და არსენი თვითით შინა და სწორი მისი სხვა ძმა მისცა ქრისტეფორეს. Და დაჯერებულ იქმნეს იგინი სიხარულით. ხოლო საკვირველესე იყო ნეტრეულთა მათ სამწყსოთა,
რამე თუ არა აცილობდეს მწყემს თამად კეთილთა, ვითარცა სიტყვასა უგებდეს ადგილისათვის, სადამცა ვისმე ხმარჯდა. რამე თუ ვითარცა საცხოვარნი შეხრაცხნეს თავნითვის ნიმარადის ქრისტეს თანამყოფ თამად ქრისტესე გამორჩეულთა. ესრეთ იყო მორჩილება ძლევით შემოსილთა მათ კაცთა. და ნეტარნი იგი მამანი ჩვენნი წარუძღვეს ძმათა მათ და კვალად მიიწინეს ნეწვს და კვირიკე წმიდას. ხოლო მამა გრიგოლ თანადამდგომ ექმნა მათ ყოვლითა გულითა ახლად ჩენებას ამაცა. და აკურთხნეს ადგილნი წმიდათა ეკლესიათანი და დასხნეს საფუძველნი. და ვითარცა წარმოვიდოდა ნეტარი გრიგოლ, მაშინ ძმათა მათ ყოველთა ტირილით ხრქვეს. ხო წმიდა ოღმთისაო, სიტყვა იგი უფლისა აწვე აღესრულების ჩვენზე და, ვითარმე დინატრიდეთ ხილვასა მოწყლისა თქვენისასა და ვერ იხილოთ. ხო სიწმიდეთა შენთა მძლავრება, არამედ იყავნება შენი და ნუნება ჩვენი. შენ, წმიდაო, დაღაცა თუსაც უთროსა ამას განგვიშორენ, საუკუნოდ ნუგნებავს განშორება ჩვენი და გახსოვს მცა მარადის წმიდათა შინალოცვათა შენთა, გამორჩეულო ღმრთისაო. და აკურთხნა ყოველნი იგი ნეტარმან მან ცრემლით და ნუგეშინის ცაგულთა მათთა და შეხვედრნა ქრისტესა და სანატრელთა მათ მამათა და ჯვარი დასწერა წმიდათა მათ მონასტერთა. და წარმოსულა სამის საგზახყვეს მამა თევდორე და მამა ქრისტეფორე და ცრემლით ჰამბორს უყვეს ურთიერთას. და იგინითვის თა მონასტერთა დაადგრეს, ხოლო ნეტარი მამა ჩვენი მოვიდა ხანცთად. ესე მცირედი ვახსენეს ამთა მათ წმიდათა, თევდორესი და ქრისტეფორესი და საბა ნიშხნელისა ცხოვრება, ამით, რამე თუ პრიად განგძობა იქნებოდა საქმეთა მათთა სრულიად აღწერითა ჭეშმარიტად. რაჟამს ხანცთა იქნა სახელოვან მადლითა და სახარულევან სულიერთა შვილთაგან, მას ჟამსა მიწნაძოროთე ხანცთად მოვიდა დიდი მეუდაბნოე მიქელ მამა, რომელიცა დაემკვიდრა პარეხთა, რამე თუ იყო იგი მეგობარ ნეტარისა მამისა გრიგოლისა. და ეძიებდა მარტოდ მყოფებასა და პოვა თავისათვის ისა სამკვიდრებელი ბერთისა პარეხთა და განზრახვით ამის წმიდისათა, დაემკვიდრა მათ შინადა კეთილად წარემართა სათნოებათა მიმართ უფლისათა. ხოლო ნტერი, ეშმაკი იგლოვდა პრიად, რამე თუ ხედვიდა წმიდათა კაცთა განმრავლებითა ჟამისათვის ისა შემოკლებასა. და მიქელისთვის დიდ სასაუცრებასაც ხადად და ფარულად ყოფდა, რა თამცა განიოდა უდაბნოთე, ხოლო იგი ძლიერად მოითმენდა გვემათა დაუძინებელისა მის მღდომისათა და არც ხუენდა თითოსახეთა მათ მანქანებათა მისთა შეწევნითა ქრისტესითა და წმიდათა ყოველთა ოხითა. ხოლო იყო ჟამსა რომელსამე მამა მიქელ განშორებულად ცენაქსათვის სამდგომარე მაღალსაკლდესა ზედა მცირედ რამე უდბად, და კადნიერ იქნა მის ზედა ბელიარდა სიმაღლისა მისგან გარდამოადგო ქვე. ხოლო დაიცვა ყოვლად უვნებელად ყოველთა მეუფემან ქრისტემან ღმერთმან. არამედ მამა მიქელ შეზრუნდა მიმდემი სამარადისოსა მას ბრძოლასა და მოწაფეთვისი მიავლინა სულიერად მოწყვლისათვის ისა მამისა გრიგოლისა და აუწყა ყოველი იგი განსაცდელი სულთა ბოროტთა. და წმიდა იგი მსწრაფ მივიდა შეწევნა ძმისათვის ისა ძალითა უფლისათა და განამხნო იგი სულითა. და ახლად ხელითა თვისითა შექმნა ძლევისა მომცემელნი ქრისტესე ბეჭედნი, ორნი ჯვარნი ძელისანი, საფარველად მისა და განსაოტებელად მტერთა, და იმიერ და ამიერ განშორებულად ცენაქსა მისა აღმართნა და საზღრად უჩინნა წმიდასა მას, ვითარმედ, ორთა ამათ ჯვართა ქრისტესთა შუა უშიშად იყავ შეწევნითა წმიდისა სამებისათა და ძალითა პატიოსნისა ჯვარისათა, ხოლო უკეთ უწარხლო, კვალად განიცადო უძვირესად პირველისა. და ლოცვაყვეს და წარმოვიდა სანატრელი გრიგოლ. ხოლო ნეტარმან მიქელ პოვა სრულიად განსვენება, რამე თუ სიმდაბლითა დასცა მტერი ამპარტავანი, ვინათგან არა სიმართლეთათვის თაესვიდა, არამედ ღმრთისა მხოლო სამინდობით ამოიყვანა მოძღვარითვისი და სულიერი ძმა გრიგოლ შემწედ, ვითარცა წერილარს. ძმა ძმისა შემწე ვითარცა ზღუდე დაუცემელი, სიტყვისა ებ იაკობ მოციქულისა, ვითარმედ, ერთიერთისათვის ილოცევგით, რათა განიკურნნეთ, რამე თუ პრიად შემძლებელარს ლოცვა მართლისა შეწევნათ. და ესრეთ მტერთა ზედა მძლე ექმნა სრულიად მადლითა ღმრთისათა. ხოლო იყო ნეტარი მიქელ ქვეყანისა შავშეთისა, სოფლისა ნორგიალისა და მიძნაძოროს მონაზონ იქნა, ხოლო პარეხთა შინა მრავალთა წელიწადთა ცხოვნდა და აღრა ესრულა, მუნვე დაემარხა. და აწცაფლავი მისი და დიდებულისა მამისა ბასილისი, რომელიცა შემდგომად მისსა პარეხთა მკვიდრიყო, ერთგან არიან და კაცთა კურნებასა მიხმადლებენ, რომელნის არწმუნოებით მივლენან მათ და. ხოლო ნეტარი მამა ჩვენი გრიგოლ, ორთა მათ მისთა შენებულთა მონასტერთა შინა, ხანცთას და შატბერც იქცეოდა მარადის და მოწყრებისა მისი სასწავლითა ახავსებდა გულსა მოწაფეთა თვისთასა. რამე თუ არა ხოლოდ უწიგნთა სახმრთოთა ოდენ სიბძნის მეტყველებდა ყოვლით კერძო, არამედ წმიდისა კათოლიკე ეკლესიისა საქადაგებელსა გალობასა სრულიად წელიწდისა განგებითა მოძღვარი იყო განუკითხველად და ყოველთა დღესასწაულთა განგება კეთილად იცოდა, რამე თუ, რომელიცა დაესწავა, დაუვიწყებელად ახსოვდა. და აქ უნდა ხმისა ნებიერობა და ტკბილობისა შეუნიერება. ხოლო განსაკვირვებული იყო ხსოვნება მისი, რამე თუ აწარს ხანცთა სხელითა მისითა დაწერილი, სულისა მიერთ მიდისა, საწელიც დოიადგარი, რომლისა სიტყვანი პრიად კეთილარიან.
ხოლო ახლი საშჯულისა და ბეჭდულნი წიგნი ზეპირითი ცოდნა და მრავალნი წიგნი ძველისაც საშჯულისანი. არამედ დაუბეჭდველნი წმიდათა მოძღვართა თქმულნი ახურა ცხელნი წარმოითქმოდეს უწიგნო დენითა მისითა უმეტესზე შთა ბუნებისა ჩვენისა. რამე თუ ძალი ღმთისა სადაცა და ადგრეს, ყოველსავე აღასრულებს უფროსზე ბუნებისა და ცნობისა კაცობრივისა. და ადამის და ცაპირველ მცნებისა შეურაცხებად მდე ყოველი დამორჩილებულიყო, ხოლო ამათ მცნებათა უბიწოდ დამარხვითა ყოველივე კეთილად განემარჯვებოდა. და ამის მიერ არა ხოლო თუ მონასტერნი მისნი განმტკიცნებოდეს, არამედ სიბრძნისა მისი სამდინარეთაგან ირწყოდეს ყოველნი უდაბნონი პლარჯეთისანი. და მრავალგზის მოვიდიან წმიდანი იგი მამანი, წინამძღვარნი მონასტერთანი, მრავალთათვის მიზესთა, და სიბრძნითა მისითა პოვიან განსუენება ყოველსა ზედა საქმესა. ხოლო ყოველთა დღეთა ამის ნეტარისათა წმიდათა მათ მამათა მონასტრებისათა აღება ამას წინაშე გარდაიხადიან ხანძთას და პირმარხვად მიიღიან პანონიდითთა მარხვათათვის და წარვიდიან. და იყოლოდეს მე ერთად შეკრება ამათ ნეტართა წმიდისა ამის წინაშე. და თვინ იეროპიზისა წინამძღვარისა ყოველთა მათ ასწავებდა კეთილთა მათ სიტყვათა სულისა ცხოვრებისათა მამა გრიგოლ. ხოლო ოპიზელი მამა შეწუხნა და ჰქვა მას. წმიდაო მამაო, რასათვის თანაწარ მხდი სულიერთა სიტყვათა შენთა? ხოლო მან ჰქვა. მამაო პატიოსანო, არა თუ შეურაცხებისათვის თანაწარ მხედ შენ, არამედ ამის მიზეზისათვის, რამე თუ ამათ ყოველთა უდაბნოთა უწინარეს აღშენებულ არც ოპიზა და არა განვაგებ ოპიზასა ზედა, არცა წინამძღვარსა მისა ზედა. ხოლო მან სიმდაბლით და არც მუნა წმიდასა მას თავისათვის ისასწავლა სწორად სხვათა მათ მამათა, რაეთუ ესრე თაქმდა ყოველთა, ვითარცა წმიდათა მოციქულთა განიშუვა მდგომელად ღმრთისა და კაცთა. არამედ მრავალგზის მის ჯამი სახელმწიფეთა განიზრახეს დამტკიცებით ამის ნეტარისა ეპისკოპოსობა და პრიადითა შრომითა აწყინეს, რა თამცა დაემორჩილა. ხოლო მან არაინება დიდება ესევითარი და გულის ხმა უყო მათ განმარტებულად, ვითარმედ, სოფლიოთა მათ წმიდათა საყდართა არა უმწემეს არიან წმიდანი უდაბნოთა ეკლესიანი, საყდარნი ღმრთისა დიდებისანი. დახაცა თუ მღდელობა ეპისკოპოსთაგან მიეცემის ყოველთა მღდელთა, არამედ პირველთა წმიდათა მამათა მეუდაბნოეთაგან ესრე თვისწავეთ, ვითარმედ, რომელი მადლი მიეცემინ პაცსა ჟამსა ნათლის ხებისასა, იგივე მადლი ვიხილეთ, ოდეს ხატი მონაზონებისა მიაქვნ ახლად მონაზონსა და ეგრეთვე წმიდისა სქემისა მიღებასა. და სხვა საწამება ფრიადარს, არამედ ვითარცა იგი ისრაელსა შორის ქალაქნი განეწესნეს შესავედრებლად კაცის მკვლელთა, ეგრეთვე წმიდანი უდაბნონი ყოველთა შესავედრებელ არიან. რამე თუ უმანკოთ ამ ფარველნია ვნებისაგან მსოფლიოსა, და ვნებულთა ნავცადგურნი არიან სასოებით სინანულისა მიცემითა და შჯულისდებითა. და გმა არც ჩემდა ორ კერძოვე დიდებად, უკე თუ შევითაუძლო მოღვაწება წმიდათა ამათ უდაბნოთა ჯერისაებრ, რომელთა შინაპოვეს კაცთა თავისუფლება, ვითარცა თქვა პავლე. აზნაურებით ამით, რომლითა ქრისტე მან ჩვენ განგვა აზნაურნა, და სადა სული უფლისა, მუნ აზნაურება. რამე თუ მოეცა მათ ხელმწიფება შვილ ღმრთისა ყოფად, სიტყვისაებრიოვანე მახარებელისა. და ესე ვითარითა სიტყვითა აღეშენეს ხელმწიფენი იგი და ადიდებდეს ქრისტესა. ამის საშემდგომად იხილა ნეტარმან მამამან გრიგოლ ახორძინებული ერის აღმრთო შატბერტს და წმიდა ეკლესია პირველი განსრულებად და კურთხევად. მაშინ სიხარულით აღივსო, რამე თუ მოხმადლა უფალ მანგულისაებრ მისი სასაქმე იგი კეთილი მადლითა და მეოხებითა წმიდის აღმრთის მშობლისათა, რომლისაც სასახელსა ზედა აღეშენა წმიდა იგი მონასტერი მარადის დიდებად დედის აღმთისა, შეუწევნელთა შემწისა და ყოვლადვე მფარველი სამოსავთა და მაქებელთა მისთა საათდა უკუნისამდე, რომელიცა უფრსე ყოველთა ხელმწიფებისათვის ისა დაბადებულთა გამოუთქმელა დადიდა ძემან მისმან და ყოველთა ღმერთმან. რამე თუ აწვე დამკვიდრა სუფევასა წარუვალსა სულითა და ხორცითა შეერთებული წინაშე დიდების აღმერთეებისათვის ისა, ვითარცა არც პირმშო ყოველთა წმიდათა, ნათელი იგი ქრისტიანობისა. და მეოხებითა მისითა და ყოველთა წმიდათა თა მაცხოვნებს ჩვენ უფალი ყოველთა მორწმუნეთა მისთა. უფროსე ხოლ ორჩეულთა მისთა ადიდებს, ნებისა წმიდისა მისისა აღმასრულებელთა, რამე თუ იტყვის. მადიდებელ ნიჩემნი ვადიდნე და მივანიჭო ასიწილი აქავე და ცხოვრება საუკუნო დაუმკვიდრო. ხოლო ესე ბრძანება უტყუველი აღუსრულა ქრისტემან ნეტარსა გრიგოლს. წარუვალისა დიდებისა პატივად მიხმადლა შენება დიდებულთა უდაბნოთა და ხორცთა შინა ყოფასა მის საშიში და ზარი სიწმიდეთა მისთა მიხფინა მეფეთა და ყოველსა ერთსა ზედა, ვითარცა მძლავრება წინააღმდგომელისა ხელმწიფისა. ხოლო შემდგომად სოფლით ჯმნისა უმეტეს ცნობათა ჩვენთა ადიდაცათა შინა ანგელოსთა თანა, და აწ ქვეყანასა ზედა პირითა მოწაფეთა და მაქებელთა მისთა თაიდიდების მარადის. ხოლო სანატრელი დედა ფებრონია ზრუნვასა შინა იყო, რამე თუ მწყემსად მათ და ჩინებული სარწმუნო მღდელი, მამისა გრიგოლის მივლენილი, გარდაიცვალა. არამედ ეუწყა ღმრთისაგან, ვითარმედ უმჯობეს მისსააც იყოს სხვა მღდელი მწყსად თქვენდაო. და წიგნი მიწერა ნეტარისა გრიგოლისა და ითხოვდა მღდელსა ღირსსა. მაშინ წმიდა მან ჰქვა წმიდა სამატოის.
შვილო საყვარელო, მხედარი ვიდრე წყობასა არა შესრულარნ, ძლევა მისი სიმრავლესა შინა ლაშქართასა არა საცნაურარნ, არცა მეფეთაგან ნიჭი მიიღოს, ხოლო ვინათგან ახოვნად გამოჩნდის ძალი ბრძოლისა მისისა ყოველთა ზედა, საცნაური ქმის, და ნიჭი დიდ ძალი მიანიჭის მას სამართლად მეფემან, და შენცა იქმენ მორჩილ სიტყვათა ჩემთა, ვითარცა ყოვლადვე თავს იდევ ყოვლადვე წმიდისა ღმრთის მშობლისა ეკლესიასა მერეს მღვდელობა ვითარცა ძლევით შემოსილმან მხედარმან უფლისამან. Da besav Kristesa, ketili hvacli moji hvaco, holo igi cremlit še urda da hrkva masl mobierat, še midve, mamao, rame tu uckis cic mideman šenman, ara odes určkmnil var bzanebasa šensa, holo acverdzal mica misa opad, romelica mi bzane, da cmida manman hrkva, šem zlebel hardzalita uplisata, ac ketilta satnoebata šenta tana moji poves ruli morčileba, čvarita Kristesita čvarida miceria, rata misezi hovelive dahusna. Da vitarca ihila mozgvisa tvisisa ucilobeli brzaneba, tvinier nebisa tvisisa dae morčila sitvata mista da ikmna mhdel monastrisa dedata sa nebita hmtisa ta sanadreli da sasca uta mokmedi madoi, didi da didebuli sakmita tvisita. Rametu celicat ta orme odsta meres mhdelo basašina misa ukmi sitvada usargeblo pasuhi aravis esma misban, romeli katsta codva deopvis, vitarca upali itvis. Qovlisa tvis sitvisa ukmisa, romelsa katsni itvijan, სიტყვა მისცენ მისთვის დღეს ამას სასჯელისასა. Და არა ხოლო ესეოდენ, არამედ რომელნი ხედვენ მას, ვერ იპატრიან უდბადგან ცხრომა გრძალულებათაგან მისთა და სიწმიდით და უბიწოდ ქცევისა, რამე თუ ექმნა ყოველთა სახე კეთილის. Და ამან დაიმარხა ჭეშმარიტი ქალწულება არა ხოლო ხორცითაოდენ, არამედ სულითა და სიტყვითა, სასმენელითა და თვალითა. Რამე თუ ნეტარმან მან თქვის, ვითარმედ მონაზონება ჰქვიან კრძალვასა, რომლისათვისცა ღმრთის მოყვარე მან მან დედაკაცმან თემესტია, მერისა დეპანოზმან, თქვა, ვითარმედ, 40 წელ დეპანოზობასა ჩემსა და მატოის მღდელობასა საცეცხურნი მან ხელისა ჩემისაგან არაოდეს მიმიხვნაო. ხოლო გარდარეულისა შრომისაგან მოუძლურდა, რამე თუ მოუკლებელი ლოცვა, წყურილი და შიმშილი მარადის, და უძილობა, ზედგომა და მუხლთა მოდრე პაპრიადი აქვდა ნეტარსა მას. დასცემ დავნებასა ხორცთასა და სულისა მტერნი მოაუძლურნა. ხოლო შამის წირვა არაოდეს დააცადის თვინიერ მიზეზისა და უძლურებისა. Da samozeli misi qovladve sheuratskhi iqo da sazrdeli egretve. Kholo iqo matoyodes metvis samas saqopelsa makhlobelad meresa. Da tsna mosvam paravta. Da tkhisive dakhmza da matvis puli. Da vitartsa moitsines khamen paravni igi. Tkva mat. Btmenin chemi, shvilno, tsmi dakhmtis mshobeli gi brzaneps aravnebat chemda. Aramed movedit da chamet puli, romeli gangimzade tkven. Kholo erti igi, romelsa moeqvannes, padnier ikmna tsarxebat, ratsa igi akhnda tsmida samas. Da man tkva. Წინა შემდგომელი ვარ წმიდის აღმჩის მშობლისა, რომელმანცა პატი შეულყოს შენ, წარმდები ეგე, და მუნქვესვე დაეცა იგი მტერისაგან ბოროტისა. მაშინ მოყვასნი მისნი ცრემლით შეურდეს წმიდას ამას, რათა განკურნოს იგი. ხოლო მან ჯვარი და სწერა დახრქვა. განკურნებს წმიდა ღმრთის მშობელი, და მსწრაფუ განმთელდა იგი, და წმიდა მან ხრქვა. საწყალობელო, რასათვის წინა მწვარე ქმენ პაცთა ამათ ბოროტის ყოფად ჩემდა, და ისტუმბნა და განუტევა მშვიდობით. Da ese vitarni sasწაულნი მრავალნი ქმნა წმიდა მანმან და მიიწია სიბერედ, რამე თუ სნეულებაცა შეემთხვია ძლიერთა მათ შრომათაგან და ვერ ეძლო თავისათვის ისამსახურებად. მაშინ თქვა ნეტარმან მატოი, ესე ხონემ მღდომისა იქმნა, რა თამცა დედანი მსახურებდეს მე. დაღაცა თუ ნების აღმრთისანი არიან დანი ესე, ხოლო უწესო არც მონაზონი სახელითა დედათა თამსახურება, არამედ მე ხონე მაქვს, რომლითაგან თავისუფლდე. Da იყვნეს ვინმე ბერთას მამისა გრიგოლის დედის ამსახურთაგანნი, ნათესავნი მატოისნი, კეთილნი მონაზონნი და მეგობარნი მისნი. მათ აცნობა და მოვიდეს სიხარულით წარყვანებად მისსა ცხედრითა, რამე თუ ფრიად უძლურიყო დიდისა მოღვაწებისაგან. ხოლო დანი იგი ყოველნი გოდებისა ცრემლით აღივსნეს, რამე თუ ობოლ იქმნებოდეს სულიერისა მამისა და მოძღვრისაგან. Da აკურთხნა ყოველნი ცრემლითა სავსე მან, ჯვარი დასწერა და მშვიდობა დაუტევა და ჰქვა. ქრისტე მან დაგიცვენინ მადლითა მშობლისათვის ისა ქალწულისათა და ყოველთა წმიდათათა, არამედ ჩემთვის ლოცვა ყავთ მარადის, და წამუკნა ძმათა მათ და აღიქვეს იგი ცხედრითა. Da ვითარ მცირე დვლეს უბრძანა და დგომა და თქვა, უფალო, სიტყვა მან შენ მან გვამნი უძლურთან იგუამ ცხოველყნა, მეცა მომეწძალი, უძლურსა მონასა შენსა. Da მსწრაფლ სრულიად განძლიერდა და თვისითა ფერხითა მიიწია ბერთას. Da დაყვნა ჟამნი წელიწადისა ერთისა დღეთანი ყოვლად მრთელად და მერმე გარდაიცვალა საჭირველისა ამისგან სოფლისა და მივიდა სოფელსა მას ცხოველთასა, ვითარცა მხნე, ახოვანი მოღვაწე ქრისტესი და სრულიად ძლევით შემოსილი წინაშე ღმრთისა სიხარულით და მეოხარს ჩვენთვის უგუნისამდე. ხოლო ჟამსა გარდაცვალებისა მისისა საჩვენება იხილეს მერეს შინა სანატრელთა მათ დედათა თემესტია დეპანოზმან და ანატოლე, რომელსა უწოდეს ანტონიოს, დაყუდებულ მან, ორთავე, შუა ღამესოდენ.
და ეკლესიად მივიდა მარტოდ მყოფი იგი უწინარეს შამის რეკისა. Da ეგრევე დეპანოზიცა მიიწია სტოვასა ეკლესიისასა და მოიკითხნეს ურთიერთას. Ხოლო დეპანოზ მან ჰქვა, რასათვის არც მოსვლა შენი, მაუწყე, რა იხილე. Ხოლო მან ჰქვა, მსგავსად ხილვისა შენისა ვიხილე, რამე თუ აწახესრულა მაკურთხეველი ჩვენი მატოი, და წარმოუთხრა ყოველი, ვითარმეთ, მოვიმევი და კაცი ბწყინვალედ შემკობილი და მქვა მე. დიდი მატოი მიიცვალების წინაშე ღმრთისა, არამედ შემომიდეგ მე. Rata ghirsik nekhi vat didebit mitsvalebasa misa amier soplit zetsisa sasupevelsa. Kholo me sheudeg da mimiqvana bortsvsa makhlobelat bertisa da mkva me. Mikhede bertas zeda da ikhile didebuli khiva. Da me khede tsvetsa natlisasa, romeli shtamoiceoda zetsit zeda monastersa mas, da simravle tsmidat angelos da tsvetsa mas tana gardamomavali, da erti vinme diakonis saxe dolarit amat tana, romelni ugalobdes khmertsa btsqinvalit akhmita. Და ყველა ტვიხილე კრებული იგი წმიდათა ანგელოსთა, ეგრეთვე სახედ აღმავალი ზეცად და საშუალ მათსა წმიდა მატოი, ხელპყრობით აღყვანდა ნათლითა შემკობილთა მათ უხორცოთა დიდებითა გამოუთქუმელითა, გალობით მაღალთა შინა. ესე არც ხილვა ჩემი წმიდის ამისთვის, ხოლო მან ჰქვა, ჭეშმარი და ცარცმუნო არც ჩვენება ეგერ შენი, არამედ და წისმინე ჩემი. Rame tu vitari igi pirvel sicabukesa iqo sanatreli matoi hasakovan da shvenier, umetesa da tsvihile shemkobili didebita, shemosili shamis tsirvat samoslita mougonebelat btsqinvalita, da khelta akvndes okro sasatsets khurni, da me damiqvirda khiva igi da me varkv, vitar ganzlierebul khar uzlurebisagan motsqaro, kholo man mkva, sakurtkhvelsa, romelsav khmsakhureb tsiqmit chemitgan, atsamit sakurtkhvelit da usrulebelat mis samsakhurebad mivitsvale. Rame tu hirs vikmen zetsisa sakurtkhvelsa tsinashe tsartgomat da maradis msakhurebat. Ese vitarca ikhiles, mokholo vinmebides bertit da utkhres matois gardatsvaleba masve jamsashina. Da khmadlobdes khristesa sakvirvelt mokmetsa. Kholo svani moçapeni netaris agrigolis nimravni udides sasazmsa monazonebisa samiçevnuli qnes. Rame tu odes me ikhilveboda tsmidata angelosta btsqinvaleba guamta matta shemosili uprose matoisa. Და სასწაულნი დიდნი მათ მიერ იქმნებოდეს ხორცთა შინაყოფასა მათსა და შემდგომად სიკვდილისა მათისა. Არამედ თქვა სარწმუნოს ამისთვის შვილისა ქრისტე შემოსილისა, რომელსა სახელი ეწოდა დიმიტრიოს. Რამე თუ იგი ნეტარსა დედასა ფებრონიას განეზარდა და მამისა გრიგორის და დაემოწფა, რომელიცა შერაცხილიყო პირველთა თანა მოწაფეთა მისთა. Და მრავალ გზისი ხილვა მის ზედა სვეტინათლისა კაცისა მიერ ღმრთისა ხამე ყოველ ლოცვას ამას ღირსებისასა, რამე თუ სული წმიდა განისვენებნ მის ზედა მარადის. ესე წარემართა იერუსალემდ, და ვითარცა მიიწია ჰემსას, ცირედ დასნეულდა და ცანასულით აღმრთისა მიერ იწოდება და დაწერა ეპისტოლე ხელითა თვისითა ესრეთ. ჩეულნო ქრისტესნო, სამკვიდრებელნო სიწმიდისანო, მამაო გრიგორ და დედაო ფებრონია, სულიერად მშობელნო ჩემნო, რომელთა ნაცვალად ცისა აღმზარდეთ სულიერითა მოწყრებისა საზრდელითა და საღმრთო სასწავლისა საგზლითა წარმგზავნეთ კეთილსა ამას გზასა. Ats sitqva chemi dadumnebis tkven da momart uplisa didebit mosvadmde, rame tu me hemsas miviciye da mun damidzinebia meoret mosvadmde Khristesa. Rajams moçapeta tkven tamoitvalvidet, mun mikitxet chvili tkveni da maradis khsenebul mqavt tsmidata lotsvata tkventa, tsmidano khmtisano, da masve jamsa aghesrula da munve hemsas daepla. Aramet pirvel khsenebulni da qovlad mosakhsenebelni igi ghirsni Arseni da Ephrem, moçapeni da aghzrdilni Grigolisni, movikhsennet რომელნიცა სათნო იყვნა ნებამან ღმრთისამან წყემს თმთავრად სამწყსოთა მათთვისთა პირმეტყველთა. Rame tu დიდი ეფრემ უწინარეს მრავლით წლით არსენისა იქმნა ეპისკოპოსა წყურისა საყდარსა სამცხეს. ხოლო შემდგომად დიდი არსენი კათოლიკე ეკლესიასა, ქრისტესე კვართისა სამკვიდრებელ სამცხეთას, ქართლისა კათალიკოს იქმნა. Და იყო სიყვარული მათ შორის ერთა ცრდილობისათვის. Არამედ ქართლისა ეპისკოპოს ნიმირიან არსენის მამისათვის ფრიად გულწყებული იყვნეს ამის მიზეზისათვის, რამე თუ ტვინიერ განზრახვისა მათი სამძლავრ სამცხისა ერითაძე თვისი დაადგინა კათალიკოზად თანადგომითა და კურთხებით ამცირედთა ეპისკოპოსთათა. Არამედ მცირედ მხილებისათვის უფლის ამიშვებით აიყო აღძრვა ეპისკოპოსთა მათ, ვიდრე მდის ნეტარი ეფრემივე ერჩდა მათ, რამე თუ სამართალიყო სიტყვის გება იგი, და რომელ ჟამს ამას ხელმწიფე იყო მამფალი გვარამ დიდი, მირიანისთვის გულძვირად იყო, და მსწრაფულ ხოლო ბრძანა შეკრება ეპისკოპოსთა და უდაბნოს ამამათა, და ყოველნი შემოკბეს ჯავახეთს. Aramed mama Grigol aramun iqo, artsa qovelni klarjetisa udabnota tsinamtsvarni mamani. Rame tu iqo netari Grigol arkhimandriti da tsadierat moelodes qovelni da marto danchnobdes tsesisa tsinamtsvarni igi Arseni Katalikosisatvis da vera damtkitses sitqva mati. Mashine rushnel man episkoposman mishjamis aman khva qovelta. Odes movides varskulavi udabnota, mashin gane martos sakme da ganzra khva qovelta. Da mat khves, vistvis ars sitqva ege damtkitsebiti, kholo man tkva.
გრიგოლ არქიმანდრიტისათვის, ჰანსთისა და შატბერდის ამაშენებელისა, მაშინ ერთმან ვინმე ეპისკოპოსმან სილახით თქვა შორის შეკრებულთა მათ, იგი ოდენ არსა ვარსკვლავი მნათობი, ხოლო სხვათა მათ ყოველთა თქვეს, ჭეშმარიტ წაიტყვის, რამე თუ იგი არც მოძღვრებისა ნათლითა განმანათლებელ და შემკულ სულითა წმიდითა. Da merceulat ihiles tsmida igi momavali paraulita shoris prebulsa mas mamatasa sakvirvelat khivita. Rame tu samoseli igi sheuratskhi, romel emos amokhutsebulsa mas esretchnda, vitartsa samoseli natlisa btsqinvalisa ganutsdelisa. Kholo tavs amisa kukuli ihiveboda, vitartsa gvirgvini sameupo patiosanta twalta da margalitta ganfas daudebelta aghnguli. Da vitartsa ihiles khmtisamieri didebuleba misi, qovel misi kharulit miegebnes da sheudges sitqvata mista siharulit. Mas jamsa movida Ephrem episkoposi da pirlvelad moikitkha mozvari tvisi mama Grigol da merme zmani tvisni episkoposni. Kholo netar man Grigol parulad mouzoda netarsa Ephrems da hrkva mas. Shvilo, pativsa magas tsmidi samkhdelt mtavrobisasa gaputseb, nu ushli sulierat tsmasa shensa Arsenis. Kholo man hrkva, tsmidao mamao, veregebis tsmata chemta episkoposta tsiloba samartlisatvis. Da metsa shemindve, rame tu ara varamieritgan Arsenis tskhovari da artsa igi. ჩემი მწყემსი, მაშინ წმიდა მანმან მგსინვარედ ხვა, უკე თუ ამას იქ, ეფრემ, მე უარ მყავ, ვითა არა შენი მოძღვარ ვარ. ხოლო ნეტარი ეფრემ სიტყვას ამასზე და სულიერისა მამისა და მოძღვრისასა ადირდა და ხვა. ფიცხელ არს ბრძანება ესე, განგუეთელ უფრო სემახვილისა. აწნება შენი იყავ და ნუნება ჩემი, წმიდაო ღმრთისაო. ხოლო მან ხვა, ეფრემ სანატრელო, გისმინენ ქრისტემან, რაც აითხო მისგან შენ, უმანკო გულითა და წრფელო გონებითა, მიმსგავსებულო მოძღვარსა შენსა ქრისტესა, სიტყვისა ებრდავითისა, რამე თუ წრფელ არს უფალი ღმერთი ჩვენი და არა არს სიცრუე მისთანა, და შენ უწყისულითა შენითა ღმრთის მხიველითა, ვითარ ღმერთსა ებრძანა კათალიკოზობა არსენისი სისრულისა მისისათვის, არამედ მირიან, მამამან მისმან, აუგიანყო უჟამოდ შესწრაფებითა, ვითარცა ადამ ჭამახილი იგი, რომელ არ ხამწიფე იყო, აც შენ კეთილად ყავს მენა ჩემი, რამე თუ გულის წყრო მამან კაცის ამან სიმართლე ღმრთისა არა ქმნის. ხოლო ბრალი ესე არსენისი ჩემზე დაიყავ. ამისა შემდგომად, რაჟამს ეს მაგვარ ამ ხელმწიფესა მოსლვა ნეტართა მათ, მოეგება წინა სიხარულით და მოიკითხნა სიმდაბლით. და ვითარცა დასხდეს, ბრძანა ხოლო გვარამ შემოკრება ყოველთა მოწესეთა და მოვიდეს, მაშინ ხვა, წმიდანო მამანო, ეპისკოპოსნო და მეუდაბნოენო, იცით ყოველთა კანონის ჯულისა, რამე თუ არა ბრძანებს ეპისკოპოსისა და კათალიკოზისა მძლავრებით დაჯდომასა. და ამას სიტყვასა შინა აუგისა სიტყვანი განამრავლნა და ელოდა პასუხსა მათგან. ხოლო თვალნი ყოველთანი ხედვიდეს მამასა გრიგოლს და ეპისკოპოსსა ეფრემს, და მათ დაიდუმეს ჟამერთ, მაშინ ეპისკოპოსთა ხრქვეს ეფრემს. ბრძანე პასუხი, რა ჯერ არს, ხოლო მან თქვა, სადა მამა გრიგოლ იყოს, მე მუნარა ვიკადრებ სიტყვად. მაშინ ხელმწიფე მან ხრქვა ნეტარსა გრიგოლს, მამაო, ყოველნი შენ გელიან სიტყვად ჭეშმარიტებისა, რამე თუ უხუცეს ხარ ყოველთა თქითა და სათნოებითა ნებისა ღმრთისათა და შენგან ხამს დასაბამის სიტყვისა. ხოლო მან თქვა, ჯერ იყო პირველად მღდელთ მოძღვართაგან ბრძანება, ხოლო აწ სიტყვითა შენითა ვიტყვი ესრეთ. ჭეშმარიტთა ქრისტესე სამწყსოთ აისმინეთ გლახაკისა ამის მოხუცებულისა, რამე თუ არსენი კათალიკოზი ნებითა ღმრთისათა კათალიკოზი არს. და ძვირისმეტ ყველთა მისთა, რომელთა არა შეინანონ, გდემულიყვნენ და სრულიად ხცხუენეს ამას საწუთროსა და მას საუკუნესა. ხოლო ხელმწიფე იგი დახაცა თუ იყო ბრძენ და ღმრთის მსახურ, არამედ მართლმხილებისაგან მართლისა მის კაცისა შეშფოთნა ფრიად, რამე თუ ნებასი ბრძნესას ძლევდა და შური პატივსა არ ახრიდებდა. გესლი რა გულისა ბაგეთაგან იცნობა განუგებელად სიტყვისა განტევებითა ესრეთ, ვითარმედ, მრავლით ჟამითგან არა მეხილვა მამა გრიგოლ, არამედ მას მიოდა, ვითარმედ ბრძენთაგან შეუცავისი ბრძნე მისი შეცვალებულ არს სიბერითაო, და პირველს მენილი ვიხილე თვალითა, და შჯულისაც ამრავალთა სიტყვათა იტყო და, რომელი არა შეჰგავს ერის კაცთა, რამე თუ იყო იგი ფრიად სიტყვა ხელოვან. ხოლო ნეტარმან მამამან გრიგოლ ხრქვა მას, ხო, ხელმწიფეო, რადგან ხრისხნები ჭეშმარიტებისათვის, ესე უწყოდი, რამე თუ პირველთა წმიდათა მათ მამათა შეკრებასა ეპისკოპოსთა და წინამძღვართა წესისათა მონაზონთა თანა იყვნეს პირველნი მორწმუნენი მეფენი, არა თუ მათ თანა შჯულის მოძღვრებასა იპადრებდეს, არამედ შჯულის გამოძიებასა მათ წაიკითხიან და ითხოიან სიტყვისა გამოცხადება, რამე თუ მათ მიერ ისწავებდეს მცნებათა ღმრთისათა და მოწამედ იყვნეს თქმულთა მათთა. და წმიდათა მოციქულთა და ღირსთა მათ მღდელთ მოძღვართაგან განსაზღვრებულ საკანონსა შინა არავე ბრძანებულ არს ერის კაცისა, ვითარ მცა ეპისკოპოსთა და წესისა წინამძღვართა მამათა განსაგებელისა მოძღვრებისა იპადრებდა, გინა ახალსახიობასა მოიღებდა. დახაცა თუ სამართლად საგონებელი იყოს, არამედ შჯულისა და მღდელთ მოძღვართა შეურაცხება არს. ხოლო მეაც სიტყვისა ებრშენისა, გვარამ, ბარ ბუნება შეცვალებულ, გარნაოდეს სამართალ მან და გასამართლოს,
მაშინ იხილო თავი შენი ცნობა მიღებულ და სიტყვანი ჩემნი არ ხარა განხმნე. ხოლო ხელმწიფე იგი შეძრწუნდა გონებითა და ხრთვა ეპისკოპოს თამად. თქვენგან ჯერ არც განსაგებელი თქვენი განგებად აწ თქვით და მათ ხრგვეს. ღმთის მსახურო გვარამ, ქრისტეს მიერ მან სასწაულ მან უთყუფნა ენა ჩვენი, რამე თუ ვიხილეთ დღეს გრიგოლის ზედა მიუწდომელი დიდება. და აუწყეს ხილვა იგი ყოველი, რომელი იხილეს შემოსლვას ამისა. მაშინ ზარხდა ხელმწიფეს ამას, რამე თუ იყო იგი მდაბალ და ღმთის მოშიშ, იძლია სიმდაბლისაგან და შეურდა ნეტარსა გრიგოლს და ხრქვა. წმიდაო ღმთისაო, შემინდვე, რამე თუ დაგაბრკოლე. ხოლო მან ხრქვა. ქრისტე მან ყოველნი ბრალნი შეგინდვენ, მაშინ გვარამ, დიდმან ხელმწიფემან, კეთილად ისტუმბნა ყოველნი. და პურის ჭამას აშინა, რაჟამს განმხიარულდა გვარამ ღვინითა, მაშინ ეპისკოპოსთან მათ ერთობით თქვეს. ჯერ მე იყო მხილება ესე არსენისთვის, არამე და წამიერით განარსენი იყავ კათალიკოს ქართლისა ყოვლისა და სულიერად მამა ყოველთა, და ყოველთა შორის იჯვი პირველი და მცახსნილ არს სრულიად. რათა ქრისტიანობისა პატივით ჩვენი მშვიდობით და მკვდროებით აღვასრულოთ და კეთილი სიტყვის გებავბოოთ წინაშე საყდართა ქრისტესთა, და გვარამ ხელმწიფემან და ყოველ მანერმან თქუეს. ამენ იყავ. ხოლო ხელმწიფემან მან იკითხა ეპისკოპოსთა მათგან. წმიდანო ღმთისანო, უკეთ უქვეყანისა ჩვენი სერის კაცი ვინმე, წიგნთა სახმრთოთა მეცნიერი და ენათაცაც ფთილი, მიიწიოს იერუსალემთ, ანუ სხვათა წმიდათა ადგილთა, და იხილოს რამე კეთილი წესი, რომელ ქრისტიანობასა შვენოდის და ჩვენ შორის არა იყოს, გინა თუ წიგნთაგან წმიდათა გულის ხმაყოს და თავით თვისით ერთსა უსწავლელსა აუწყებდეს, კეთილ არსა ანუ არა, ამას რა იტყო და ასმენ და ვიეთმე მრავლის მეტყველთა, ხოლო მათ თქუეს, წერილ არს. ტვირთი განწესებული ეყოფინ ნავსა, უკეთუ დაუნძიმო, დაინთქას, და უკეთუ სუბუქად იყოს, ქართა და ხელვათა წარიდაცონ. ეგრეთცა ტვირთი შდულისა და წესი ქრისტიანობისა, რომელიაც ქვეყანასა ჩვენსა უფრიეს, ფრიად კეთილ არს და ღმერთი დაჯერებულ არს. და ამისთვის ჩვენ ვართ თავს მდებნი, უკეთუ ვინმე მტკიცედი პყრას და შეუცვალებელად საქმით ყოფდეს და არა სიტყვით ვაჭრობდეს, ასი წილი აქავე მიიღოს და ცხოვრება საუკუნო დაიმკვიდროს, სიტყვისა ებრუფლისა. და შევიწყნარეთ პირველი მამისა გრიგოლის სიტყვა, რომელ წარმოთქვა. და ჩვენ ამას ვიტყვით. უკეთუ ახალი რამე კეთილი წესიერის კაც მანგულის ხმაყოს, მსგავსად ბრძანებისა შენისა, უმჯობეს თუ მილიარს, ვით არცა თქვა იაკობ მოციქულმან, ვით არმედ, ნუ მრავალნი ხმოწყვით, ძმანო. და უკეთუ თუ მილი ვერ ძალეთვას, არა თავით თვისით ქადაგებდეს, არამე დაუწყოს თვისა ეპისკოპოსსა. და თუ ჯერ იყოს, მანასწაოს თვისა სამწყსოსა. უკეთუ კლასილახით წარმდებობდეს ერის კაცი იგი და ერთსა ახლად სხვასა წესსა დაუდებდეს. ეგევით არი იგი ნაცვალად შესაძინელისა მაცილობელთა და წინააღმდგომთა თანა დაისაჯოს დიდებით უფლისა მოსლვასა. ხოლო ხელმწიფემან მან თქვა, ჭეშმარიტად სამართალ არს სულიერი ეგე საბჭო სახმრთოსა განგებისა. და უკეთუ წიგნის მკითხველსა კითხვა უხმს, უფროსად ჯერ არც კითხვა წესისა და შჯულისა მასწავლელისა და ყოვლადვე შეგრძალება თავისა, ვით არცა იტყვის. კურნალო, პირველად განიკურნე თავი თვისი. ხოლო ერის კაცთა მათ შეიგდიმეს მხილება იგი უმეცართა წესის დადებისა და შეინდვეს შჯულისა წინამძღვართაგან. და ვით არცა განასრულეს პურის ჭამა, მისცეს მშვიდობა მთავარსა მას დიდსა და მან სიხარულით განუტევნა ყოველნი. მას ჟამსა ახარეს არსენის, რამე თუ არა იყო კრებასა მას ვით არმედ. შემდგომად ღმრთისა მოძღვარ მან შენ მან გრიგოლ მამამან და ამტკიცა კათალიკოზობა შენი. ხოლო იგი სიხარულით ხმადლობდა ქრისტესა და წმიდას ამას. ხოლო ეფრემ ეპისკოპოსმან, ცნებისაებრ მამისა გრიგოლისა, სიყვარული არსენი კათალიკოზისა პირველებრვე განაახლა. რამე თუ მოკლედ დააწყნარა შფოთი გრძელად მოსაცალებელი, რამე თუ იყო შორის კათალიკოზისა და ეპისკოპოსთა, უფროსე ხოლო გვარამ ხელმწიფისა. და სანატრელნი ესე არსენი კათალიკოზი და ეფრემ ეპისკოპოსი მოვიდიან ხილვად მოძღვრისათვის ისა მამისა გრიგოლისა. არამედ ძველი ხანცთისა ეკლესია არსენი კათალიკოსმა ნაკურთხა და ქართლისა ეკლესიათა ყოველთა სიხარული მიხფინა, რამე თუ საყდარი მამათ მთავრობისა შეამკო სრულიად და შეიმკო მადლითა. ხოლო რაჟამს მამა გრიგოლ გარდაიცვალა, დამარხვას ამისთანავე იყო არსენი, რომელიცა 27 წელ კათალიკოზობდა და მერმე გარდაიცვალა ამიერ სოფლით და მხიარულებით მიიწია წინაშე ქრისტესა და აქვს მადლი შეწევნათ ჩვენ და არამედ დიდი ეფრემ მრავლისა კეთილისა მომატყუებელ ექმნა ქვეყანასა ჩვენსა, რამე თუ პირველად აღმოსავალისა კათალიკოსთა მიხრონი იერუსალემით მოჰყვანდა. ხოლო ეფრემ ქრისტეს მიერითა ბრძანებითა მიხრონისა კურთხევა ქართლს განაწესა იერუსალემისა პატრიარქისა განწესებითა და წამებითა სიხარულით. არამედ ქართლად ფრიადი ქვეყანა აღირაცხების, რომელსაც აშინა ქართულითა ენითა ჟამი შეიწირვის და ლოცვა ყოველი ახესრულების. ხოლო კვირიელესონი ბერძნულად ითქუმის, რომელ არც ქართულად. უფალო წყალობა ყავ, გინა თუ უფალო შეგვიწყალენ. ესე ნეტარი ეფრემ 40 წელ ეპისკოპოსობდა შემკული სულითა წმიდითა. რამე თუ დაფარულსა კაცთა საქმესა, ვით არცა ცხადსა ამხილებდა და სიკუდით განწირულთა სნეულთა სიტყვით მსწრაფ განხკურნებდა. ხოლო ურჩთა სიტყვითვე მოაგდინებდა,
და სხვათაცა სასწაულთა იქმოდა მრავალთა. და კეთილსა შინასიბერესა მადლითა სავსე გარდაიცვალა და მიიწია სიხარულით წინაშე ქრისტესა, და ჩვენ მორწმუნეთათვის მეო ხარს უკუნისამდე. ესე ვითარნი იყვნეს ღმერთ შემოსივნი მოწაფენი მამისა გრიგორისნი, ხოლო დიდი ეპიფანეს იმდაბლითათვისითა მიიწია საზომსათვის ისა მოწყვლისასა. Და ცრემლთა დათხებითა სულთა უკეთურთა განასხმიდა და სნეულთამ სწრაფულ განხკურნებდა და მრავალთა სხვათა სასწაულთა იქმოდა, ურჩთა რა გვემითა განსწავლიდა და მორწმუნეთა ლოცვითა სიკვდილისაგან იხსნიდა. Რამე თუ ოდესმე ზაფხულისა ჟამსამთათა მათ ხორასუნთა გარდამოვიდოდა იგი და მის თანაძმანი, და იხილეს ადგილი მარჯვე და პურისა ჭამად დასხდეს, და მასვე გზასა დედაკაცი ერთი ვინმე მოვიდოდა და თან აჰყვანდა ძე შვიდისა წლისა, და იყო ყრმა იგი ხილვითა კეთილთა გონებითა ფრთხილ. Და ვითარ მოიწინეს საჩინოს ანეტარის ამამისა ეპიფანესა, ყრმასა მას სალმობანი სიკვდილისანი ეწინეს და სენისა მისგან წტიალისა ისწრაფდა სული განსლვად გუამისა მისგან, ხოლო დედამან მისმან გოდებით ამწარით აღიტაცა ძეთვისი და მირბიოდა წმიდისა მის და ხმობდა ესრეთ საწყალობელად, ხო წმიდა ოღმთისაო, შემეწიე შეუწევნელსა ამას, რამე თუ მომიკუდები შვილი ესე ჩემი, და შემდგომად ღმთისა შენ და მოივდი, და ძე იგი თვისი დააგდო წინაშე ფერხთა ეპიფანესთა, ხოლო იგი ცრემლითა სავსე აღდგა, რამე თუ იყო ბუნებით მოწყალე, და დავარდა წინაშე ქრისტესა და თქვა, უფალო, ღმერთო ჩვენო იესო ქრისტე, იხილე ცრემლნი ჩემნი და ცრემლნი საწყალობელისა ამის დედაკაცისანი და წყალობა ყავყრმასა ამასზე და დაუბრძანე სულსა ამის სამკვიდრობათვისა შინაგუ ამ სამრავალთა წელიწადთან უგეშინის საცემელად ამის გლახაკისა და სადიდებელად შედა, მხოლოსაც ისა თანა მამით და სულით წმიდით ურთ საუკუნეთა მიმართ, ამენ, და ჯვარი და სწერა, უპყრა ხელი და ხრქვა. განკურნებს უფალი იესო ქრისტე, ახდე, ყრმაო, და ცოცხალ იქმენ, და მსწრაფ განეშორა სალმობა და უძლურება გუამსა მისსა და ყოველი ურვა სულსა მისსა და აღდგა მხიარული, და მისცა იგი დედასათვისსა და უბრძანა მიცემა ჭამადისა, და დედაკაც მან სიხარულით მადლი შეწირა ღმრთისა და წმიდისა მის და მშვიდობით წარვიდეს ზოგად იგი და ძე მისი გზასათვისსა, და ყრმა იგი ვიდრე სიბერედმდე კეთილად ცხოვდებოდა და ადიდებდა ღმერთსა, და კვალად სხვათავიეთ მე მორწმუნეთა კაცთა ესუაშვილი, ყრმაწული, მტერისაგან უნებული შობითგანვე, რამე თუ იყო იგი ყრუ და უტყვი და გონება ნაკლული, ხოლო ჰასაკი სახივითა ჩნდა მთელად და იზარდებოდა ვითარცა სხვა ყრმა, და ვითარ იქნა იგი 10 წლის, მას ჟამსა მამა ეპიფანე ითქმოდა სასწაულთა მოქმედად, და მიიწია სოფელსა მას, სადაცა იყო ყრმა იგი უნებული, ხოლო დედამან მის ყრმისა მანწარი ყვანა იგი გზასა მას, რომელსაც აწარხვლიდა მამა ეპიფანე, და ვითარცა იხილა, ევედრებოდა მას მწარითა ცრემლითა და სარწმუნოებითა მტკიცითა ძისათვის ისათვის. Ხოლო ნეტარი იგი ცრემლოდა სულთქმით, და ლმობიერად ხმაყო, ქრისტე ღმერთო, რომელი კაცთ მოყუარებისათვის განჰყაცენ და ივნევნებულთა განკურნებისათვის, აწ უფალო მოწყალეო, რასათვის უცოდველი ესე დაბადებული შენი ცოდვათა ჩვენთა სამხილებელად იგვემების ეშმაკისაგან, შენ, წყალობა ახურა ცხელო ღმერთო, ულხინე და განათავისუფლე ესე ყოველთაგან ჭირთა და სიხარული მიეც მშობელთა ამისთა, და ჯვარი დასწერა ყრმას ამას და მისცა დედას ამისა განკურნებული, რამე თუ მსწრაფულ ხოლო სიბრძნით აღიტყვა უტყვი იგი და კეთილად ესმოდა უსმს ამას, რაჟამს განიოდა მისგან ეშმაკი იგი ბოროტილოცვა მან ნეტარისა მის კაცის ამან, და რომელთა იხილეს საკვირველი ესე, ადიდებდეს ღმერთსა, ხოლო დედაკაც მან მოიყუანა ქმარი თვისი და შესაწირავად ორი ზროხა მიუძღუანა ეპიფანეს, არამედ მან მიანიჭა ზროხანი იგი ყრმასა მას განკურნებულსა და აკურთხნა იგინი და სიხარულით წარვიდეს და მადლი მისცეს ღმერთსა. ესევე ნეტარი ეპიფანე ოდესმე მივიდა წინაშე დიდისა აბულასათისა ჟამსამ კისასა როჭიკისა თხოვათ ხანძთისათვის, ხოლო მან ხრქვა, ძმათა შენთა დღესა შინა ერთსა რამკონ, მიმიცემია, და აბულასათ ესევე ამცნო ცოლსათვისა, რამე თუ იყო გუნათლეს, და თვით წარვიდა სხვათ ქვეყანად, ხოლო ეპიფანე შეიკრიბნა ძმანითვის ნიკეთილად მომპალნი და მიიწინეს გუნათლეს სიტყვისა ებ პირველ თქმულისა და იწყეს მკად კეთილსა ყანასა, ვიდრე განზოგებად მდედხის ამის, ფრიადითა გულს მოდგინებითა. Холо пацтавиет меукетурта ауцқэс дедуфалса твиса, витарме црулиад мохнкиан видрем цухрад мдейфтлса мас прият кетилса. Холо шейурва да миявлина паци, рата архарам киден, да эпифане змата матешора да мивлинебулса мас ара усминес. Холо ман рисхвит схвани пацни миявлинна да мзлавребит ганасхнес паниса мисган. Машин мама эпифане змата мат да убролда арасмениса мисвис, ромелца иги пирвел моевлина паци. Rame tu ჭეშმარიტად იყო იგი ქრისტეს მონა და არა უნდა შფოთისახილვა, ამისთვის თქვა ესრედ. უფალო, შეუნდვე მხევალსა შენსა ჩვენი ესე შეურაცხება და უმჯობესი იზრუნვე მისთვის განსაცდელთა მიშუებით ამცირედ, რათა ისწაოს არა გმობა გლახაკთა. და მუნქუ ესვე დასცა იგი სულ მან უკეთურმან, რამე თუ პადნიერების ამისთვის განეშორა სული მადლისა. და მსწრაფულ ხოლო აცნობეს ეპიფანეს, ხოლო იგი მივიდა და ძმანი მისნი მის თანა და ყოვლითა გულითა ულოცეს. Приятца цқалобелат иqo იგი დამსწრაფულ განიკურნა,
რამე თუ კვალად დაემკვიდრა მის თანასული მადლის ამცველად უკუნისამდე და არ ხარაევნო. Da mierit banketilat sheitsvala igi da sheurda epiphanes da tsmatamat da didita ketilita ganutevna igini siharulit rame tu khriste manshi amkna sasstaulita da simdablita vitartsa mama grigol egretve moçapeni misni sitqisa ep mociculisa vitarmet simdable ege tkveni tsxad iqan amistvis tsa tsxada dikhiva gardareuli simdable epiphanesi esret iqo odesme jamsa romels amezmani vinme ketivni monazonni mosruli qnes nezvit da martot ugnobasa shina netarman mamaman grigol tkvamat სიმდაბლეს სრული საქმით და არა სიტყვით არსა მონასტერსა თქვენსა შორის ძმათა, ხოლო მათ თქვეს, არც ლოცვითა შენითა, ვითარცა თვით უწყი, და სიტყვასა მათსა თანა ჟამსა ხოლო ხრეკეს ჟამის წირვისათვის, და ვითარ ჟამსა დაიწყო ნეტარმან გრიგოლ, კითხა დეკანოს მან საეროდ ჟამის მწირველისა, ხოლო მან ეპიფანესი ბრძანა ჟამის წირვა, რამე თუ იგი დაედგინა მამას ახლისა თხანცთას, და ეპიფანე შეიმოსა ჟამის წირვა და სხვანიცა მღდელნი მის თანა, რამე თუ იყო დღე იგი კვირიაკე. Da vitarca aghvides sakurtkhvelat da epiphanets midao khmerto satsina aghsamakhlebel saiqo tkmat aghvida kholo sakurtkhvelat mama grigol da kvertkhitas tsa tavsa da khrva da dumen kholo igi sheushpotebelat da dumna da ubzana sadiakonet tsarsva da ganzartsua mashin qovelieri ganqvirvebisas zarman aghavso kholo igi tsarvida da ganizartsua da mivida da dadga tsina shemotsvrisatvis isamqovar sham da qvalat ubzana shemosa da shamis tsirva და იგი სიხარულით შეიმოსა და შეურდა ნეტარსა გრიგოლს. ხოლო მან ჯვარი დასწერა და აღვიდა იგი საკურთხეველად მძლი ამპარტავანებისა სენთა და იწყო შეწირვად მსხვერპლთა მათ უსისხლოთა. არამედ მიზეზი საქმისა ამის ვერ ვინ იპატრა კითხვა წმიდის ამის, ვიდრე მდის თვით უბრძანა ძმათა მათ ნეძველთა. იხილეთ ხა, ძმანო საყვარელნო, სიმდაბლე საქმით სრული ეპიფანესი, ბრწმენინ ჩემი, ჭეშმარიტ სავიტყვი წინაშე ღმრთისა. არარა ბრალი უქმნიეს მას, რამე თუ ღმრთის მოშიშებისა და სიწმიდისა და სიმდაბლისა მისისათვის მარადის მადლისულისა წმიდისა და დრომილ არს მის თანა, ხოლო არს სიმდაბლე დამდაბლებულისაცა ბრალთაგან. არამედ რა სწორება არს ნათლისა და ბნელისა, რამე თუ ჭეშმარიტისა ნათლისა სამოსელი ხმოსია სიმდაბლითა სარწმუნოთა შემკობილთა მრავალთა შორის ძმათა ამად. Da eset tkveni sakhilvisatvis vqav, rame tu stkut zmata tkventa sruli saghmto simdable. Kholo igini sheurdes da khrkves. Rame tu dakhatsa tu ketilarian satnoebita zmani monastrisa tkvenisani, arame dese simdable verzaluts. Da vitartsa zhami shetsira khirtsman epiphane, eziarnes qovelni tsmidasa masaidumlosa khortsa da sisxulsa khristessa da ertobit madli mistses tsmidasa samebasa, dambadebelsa qoveltasa. ხოლო შატბერდის ამამათა შორის ფრიად იყვნეს შემდგომითი შემდგომად მონაზონებისა სიმხნით არჩეულ და რომელნიმე წინას წარმეტყველების ამადლით აბრწყინვალე სხვათა მათებრუ დაბნოთა ჟამითი ჟამად წმიდათა კაცთა გამობრწყინვებითა, რომელთა შორის ჟამთა ჩვენთა ბრწყინვი დახევსა მას მიწნაძორო სასა დიდი იაკო, ვითარც ამთიები შორის ვარსკულავთა, ზეშთა სიტყვისა ჩვენისა შემკობილი მრავალფერითა მადლითა მოყვასთა თანა საღმრთოთა. არამედ წიგნისა ამის განგრძობისათვის მათ ყოველთა თანაწარვხეთ და მივეთ სასწაულთა ნეტარისა მამისა ჩვენისა გრიგოლისთა, რომელნიცა ვისწავენ სარწმუნოთაგან კაცთა. ხოლო ყოველი ვერ შეუძლია აღწერად უმეცრებისა გზითა, რამე თუ ვგონებთ ცხოვრებისა ამის დაწერად ბრძენთაგან და სრულთა მამათა, რომელნიცა იყვნეს ჟამთა ჩვენთა. დიდი სოფრონ, სანატრელი მამა, შატბერდისა ეკლესიისა განახლებით აღმაშენებელი და უკუნისამდე გვირგვინი მისი, და ღმერთ შემოსილი მამა ილარიონ პარეხელი, და ქრისტეს მღვდელთმოძღვარნი ღირსნი გიორგი მაწყვერელი ეპისკოპოსი და სტეფანე მტბევარი ეპისკოპოსი პირველი და სხვანი მსგავსნი მათნი, და ვითარცა მათ ნეტართა დაიძინეს, მაშინ ხარეცა განმეხვიძა უცებსა ამას და ფრიად ცოდვილ სახელყოფად და აღწერად ცხოვრება და სასწაულნი ესე, რომელაც გესმნენ, რამე თუ ოდესმე იყო ნეტარი გრიგოლთვისა მას საყუდელსა სენახსა. Da senak sa mashina cetskli ara odes aghzebuli iqo, artsa pandeli aghntebuli iqo, da artsa svata zmatasa. Da jamsa tsisprisasa dekanos man khvamnatesa. Mived mamisa da ismine, zdinavs tsianu khvitsas. Da vitartsa mivida ikhila btqinvaleba, ditzali shinate gamos senak samas. Straf morbio da dakhmaqo, vitarmed, cetskli aghdebul ars senak sa shina mamisasa. Khvamas dekanos man. Dumen, shvilo, da nukeshini. Ара არც იგი ცეცხლი შემწველი, გარნასული ღმრთისა განმანათლებელი, რამე თუ მრავალ გზის ეხილვა დეკანოსსა მას ხილვა იგი დიდებული, და მიხოლობიდა სენაკად და შთახედნა კედლისა ნაპრალსა და იხილა წმიდა იგი ხელგანთყრობით და გუამით მისით გამოვიდოდეს ნათლისა ის არნი ჯვარის სახედ, და დიდებითა შემკულიყო იგი და ესრეთ ბრწყინვიდა, ვითარცამზე, ხოლო დეკანოზი იგი სიხარულით ხმადლობდა ქრისტესა და მყოვარ ჟამ დააცადა ჟამის რეკა, ვიდრე მდის შეიცვალა სახილავი იგი. Da kvala dodesme jamsa qinelisasa zmani tqesa mas khantisasa shtamoqrides zelsa da mat tana iqo netari grigol mgomari adgilsa sachinosa da zmavinme mokhutsebuli znelsa adgilsa zelisa savalsa ganvidoda
და ძმათა მათ სხვათა უმეცრად ძელი ფრიად დიდი განუტევეს, და ვითარცა იხილა ძმამან მან ძელი იგი მძაფრიად მიმავალი, შეშინდა ფრიად და სიმტოლა მისგან წარწყნდა. ხმაყო დიდი თახმითა, მამაო, შემეწიე, ხოლო მან ჯვარი დასწერა ძელს ამას და ჰქვა, სახელითა ქრისტესითა დადეკ ძელო, და სიტყვა მან მისმან, ვითარცა კლდემან უძრავმან, დააყენა ადგილს ამას მყაფარ სამყინვარსა ზედა მოქანებული საშინელად, და უბძანა ძმას ამას გულდებულად განსვა. და ვითარცა იხილეს სასწაული ესე, და უპირდა ძმათა მათ და ადიდებდეს ღმერთსა. ამისა შემდგომად ესე ნეტარი იყო ოდესმე მახლობელად შატბერდისა. და სარწმუნოებით მოვინმებიდა მისა დედაკაცი, რომელსა აქვდა ხელთაძე თვისი მცირე ვითარორისა წლისა, რომლისა ხელნი და ფერხნი მტერისაგან მიხმული ყნეს და პირი გარემი ქცეულიყო. ესე მოვიდა მრავლითა ცრემლითა და ძე თვისი და აგდო წინაშე ფერხთა მის წმიდისათა და ხრქვა ესრედ. წმიდაო ღმრთისაო, კაცთაგან განწირულისა ამისთვის წყალობა ყავ, რამე თუ შემდგომად ღმრთისა შენ და მოვივდი. და იხილა რა წმიდა მან მან ფრიად იგოდება მისი, შეეწყალა. და იწყეს ცრემლთა მის თადინებად, რომელნიცა სახმილ მღდომსა ექმნეს, რამე თუ პაცთაგან უხილავად შესწვიდეს მძლავრსა მას უკეთურსა ეშმაკსა ლოცვანი გრიგორისნი და განიოდებდეს მას. მაშინ თქვა, სახელი ქრისტესი განხდის, ეშმაკო. განეშორე უკუნისამდე ჩჩვილისა ამისგან უმანკოსა. და ჯვარი დასწერა და მუნთქვესვე ივტო და სული იგი ბოროტი და განიკურნა ყრმა იგი სრულიად. და მშობელი მისი სიხარულით ხმადლობდა ღმერთსა და წმიდას ამას. და მხიარულნი წარვიდეს სახითთვისა. და ყრმა იგი კეთილად ცხოვდა სრულიად. და კვალად სხვა ვინმე იყო დედაკაცი სისხლის დინებით აგვემული მრავალთა ჟამთა. მას ეს მას სასწაული ესე და მივიდა გულს მოდგინეთ წმიდის ამის. და ვერ შემძლებელიყო თვის ამას სენსა საანჯნო ყოფად, არამედ მდუმრიად სულ თქმით დალტობდა ფერხთა მისთა ცრემლითა და ითხოვდა კურნებასა. ხოლო ძმანი იგი მცირედ განეშორნეს წამის ყოფით ამის წმიდისათა, რამე თუ წნასული თავნება იგი დაფარული და მისცა მარჯვენე თვისი, რათა შეიმთხვიოს. და მან ყო ეგრეთ, და მასვე ჟამსაგანი ურნა უძლურების ამისგან, და წარვიდა სიხარულით სახეთთვისა და ადიდებდა ღმერთსა, რამე თუ კეთილი სათნოება, ნეტარისა მამისა გრიგორისი საკვირველებითა სავსე არს, რამე თუ მახლობელად შატბერდისა იყო ვინმე კაცი მდაბიო და ესვა მას ცოლი და ესხნეს შვილნი და აქვდა ფრიად მონაგები, და სიხარულსა შინა იყო ცხოვრება მათი, რამე თუ კეთილად მორწმუნე იყვნეს იგინი, ხოლო დედაკაცსა მას უმჯობესისა მისისათვის უძლურება შეემთვია, რათა მართლისა მის კაცი სახელითა ქრისტე მან განკურნოს და მღდომი სირცხვილეული განაკიქოს, რომელმანცა მანქანებითა მისითა ხელთა მისთა ათნივე თითნინებთა მისთა ზედა დაჰქნა და ძლიერად ქვემდა ტეხითა ბოროტითა. მას ჟამსა სახმთო მან ცნობა მან გულის ხმა უყო ნეტარისა მამისა გრიგოლის ღირსება და მსწრაფულ ხოლო დედაკაც მან თანაწარი ყვანა ერთი ძე თვისი და მიიწია წინაშე ნეტარისა მის, ხოლო ნებითა ღმრთისათა იყო წმიდა აგარაკსა ერთსა შატბერდისასა. დაიწყო ვედრებად მის ამრავლითა ცრემლითა და გოდებითა უძლურებისა მისთვის, რომელი შეემთხვია მას. და ვითარცა იხილა სარწმუნოება და ცრემლნი მისნი, შეეწყალა იგი ფრიად. მაშინ უბძანა ერთ სამღვდელთა განსაწარსლვა ეკლესიად და მოღება დევლოგია, ზეთი პანდლისა მისგან, რომელიც აუკდავად ენთებინ წინაშე ხატსა წმიდისა ღმრთის მშობლისასა. და თვით დადგა ხელგან ყრობით ლოცვად წინაშე ღმრთისა სულ თქმითა დაუდუმებელითა და ცრემლითა წყაროებ მდინარითა, ვიდრე მოსლვამდე მღვდელისა მის. და რაჟამს მოიხო ზეთი იგი პანდლისა მის, მოუწოდა დედაკაცს ამას და ხელთა მისთა ჯვარი დასწერა, და ზეთი იგი ჯვარის სახეც ცხო სახელითა წმიდისა სამებისათა და მეოხებითა წმიდისა ღმრთის მშობლისათა და თქვა, იქმნენინ განკურნებულ ხელნი შენნი, და მუნთქვესვე განემართნეს ყოველნი იგი თითნი მისნი და ყოვლადვე არხარა იპოვავნება მისთანა, რამე თუ მავნებელი იგი ეშმაკის არგანხდილი იუტო და ლოცვათაგან ნეტარისა გრიგოლისთა, და ესრეთ სიხარულით წარვიდა სახითთვისა და ადიდებდა ქრისტესა ღმერთსა. და კვალად დედაკაც მან წარი ყვანა ქმარი და შვილნი თვისნი და ფრიადი შესაწირავი მიუძღუანა წმიდას ამას. და ყოველთა მიიღეს კურთხევა და წარვიდეს მხიარულნი სასწაულის ამ ქადაგებევნი შორის მრავალთა. ხოლო ჟამთა ამის წმიდისათა ხელმწიფე მანაშოდ კურაპალად მან დაიპყრნა მრავალნი ქვეყანანი და ახაშენაცი ხეარტანუჯისა საცხოვრებელად დედუფლისა, მეუღლისა თვისისა. და მას შინა კეთილად ცხოვდებოდა მრავალთა წელიწადთა. ხოლოაც თუნამტერ მან ხელმწიფე იგი და მოიყვანა მან დედაკაცი სიძვისაცი ხესა მას შინა, რომლისა თანა იმრუშებდა, რამე თუ ეშმაკი ტრფიალებისა ფრიად აზრზენდა, რომელსა პირველ არა აქვდა ეგევითარი ჩვეულება, არამედ ძლეულ იქნა ბოროტითა მიწოდვითა. და ვითარცა ესმა ნეტარსა გრიგოლს საქმე იგი სულისაგან მხრწნელი, შეწუხნა ფრიად, და აუწყა წმიდასა გრიგოლს, დიდსა მას მოხუცებულსა, რომელი მკვიდრი იყო ეკლესიათა, რამე თუ იყო იგი სასწაულთა მოქმედ და პატივცემულ ღმრთისა და კაცთაგან, და განზრახვით ამისითა ამხილა პირისპირ ხელმწიფესა მას. ხოლო მან ახუთქვა ცოდვის ამის განტევება, და დედაკაცისა მის წარგზავნა, ვინაცა მოეყვანა იგი, და ვერ დაამტკიცა თვისი ბრძანება, რამე თუ დაემონა გულის თქმასა.
ხოლო ნეტარ მანგრი გოლპოვა ჟამი მარჯვე, ოდესცა კურა პალატი შორს იყო არტანუჭსა, დღესა ერთ საშად ბერდით წარვიდა და მიიწია მიმწუხრი ძირსა მას ციხისასა. და კაცი მიურინა დედაკაცსა მას ჭამადისა თხოვა და მუნ დადგომისა მიზეზი შეუთვალა. ხოლო მან სიხარულითა დიდი თაგანი ხარა და მრავალფერი სანოვაგე წარსცა წმიდისა მისთვის და მოწაფეთა მისთა. და ვით არცა განთენა, კვალად მიურინა კაცი, რათ ამივიდეს ხილვად მისა. მაშინ უფროსად განხიარულებული მსწრაფ მოვიდა წმიდისა მის ორთა თანამხევალთა თვისთა, რათ ამცა ღირსი ფნა ჯვარსა ნეტარისა მის კაცისასა. ხოლო მან არა დასწერა ჯვარი, არამედ უბრძანა განშორებულად დაჯდომა. და მოწაფენი კიდე რეგანდგეს წამის ყოფით ამოწყვლისა თვისისათა და ეგრეთვე მსახურნი იგი დედანი, რამე თუ წმიდისა მის შიში ყოველთა ზედა მიფენილიყო. მაშინ ხრქვა მას ნეტარმან გრიგოლ, ხო საწყალობელო, რასათვის შორის ცოლ-ქმართა შთაჭრილ ხარწარსა წყმედელად შენ და საუკუნოდ ბოროტით ამითცოდვითა, რომლითა დამონებულ ხარ ეშმაკისადა და ცუდითა რათმე მიზეზითა საფრთხე ქმნულ ხარ დიდისა ხელმწიფისადა, ხოლო მან ცრემლით ხრქვა, წმიდაო ღმრთისაო, მე თავსა ჩემსა ზედა ვერ თავისუფალ ვარ, ვინათგან გარდარეული სიყვარული აქვს ჩემ და მომართ კურა პალაცა, და აწარა უწყი, თუ რა ვყო, რამე თუ ბრძანება მან სიტყვათა შენთა მან შემაძრწუნა ფრიად. ხოლო წმიდა მან ხრქვა, შვილო, იქმენ სრულიად მორჩილ სიტყვათა ჩემ ბლახაკისათა, და მე თავს მდებ გექნე ქრისტეს მიმართ, რათა მან თავად მან ყოველნი ბრალნი შენნი შეგინდნეს. და მან ხრქვა, წმიდაო მამაო, ხელთა შენთა ვარ, უმჯობესი სულისა ჩემისა იზრუნე. მაშინ ხაჯვარი დასწერა და აკურთხალო ცვითა და შეჭურა მადლითა და მისცათვისთა ხამლთა საბელი, რათა სარტყლად შეირტყას. და მან ყო ეგრეთ, და წმიდა მან ხრქვა, შვილო ჩემო, დღეს იქმნა ცხოვრება სულისა შენისა, რამე თუ სანატრელისა დედისა ფებრონიასე წინაშე მიგიყვანებ შენ. და მან განიხარა ფრიად. ხოლო ნეტარ მან გრიგოლ უბრძანა მხევალთა მათ მისთა წარსლვაც იხედვე და დედაკაცსა მას ხრქვა, შვილო ჩემო, წარემართე და ვიდოდე წინაშე ჩვენსა. და ესრეთ მოიყვანა იგი მერეს, რამე თუ პირველვე განზრახვა ნეტარისა დედისა თანა იყო. და შეხვედ რა იგი მას დახრქვა, იხვაწე ესე, ჯერისაებრი ხვაწე, და რაჟამ სძიება ყოს კურა პალატმან, რამე თუ ხედავ გულსა ამისა შემუსრვილსა. ხოლო მან თქვა, ქრისტე მან კეთილად იზრუნოს მხევლისათვის ისათვს, რომელიც აპოვა შენ მიერ, ღირსო მამაო, და მრავალ ჟამ მარტო დუბნობდეს ნეტარნი ესე. და ესრეთ იყო ჩვეულებაც ამის ჟამისა წინა მწვართა მამათა, რამე თუ თვინიერ დედისა ფებრონიასე განზრახვისა საქმე არა ხელყვიან. ხოლო დათაგანი ვინმე მახლობელად მათსა წარხვლიდა და ესმა ერთი სიტყვა, ხოლო სხვას აბერ ხარა იპადრას მენად. რამე თუ წმიდა მან გრიგოლ ხრქვა ნეტარსა ფებრონიას თვითარმედ, რა გრქუა შენ ანგელოზმან, რამე თუ ღმერთი იყო ყოვლადვე მათ შორის. ხოლო რაჟამს მიიწია კურა პალატი ციხედ, იკითხა ხოლო დედაკაცი იგი და ვითარ არაპოვა, ფრიად შეიურვა, გულის მაყორა ყოველი იგი ყოფილი საქმე. და რამე თუ არა ხონით არათმე კაცობრივით ამახეთათა იყო ტრფიალ მისა მიმართ ხელმწიფე იგი, არამედ ეშმაკისა მანქანებითა ესოდენ ძლეულიყო, რომელთა მოთნეობა დაავიწყდა და მსწრაფულ ხოლო მოვიდა მერეს. ხოლო ნეტარმან ფებრონია დამალა დედაკაცი იგი, და ვითარ ილოცა კურა პალატმან ეკლესიასა წმიდისა ღმრთის მშობლისასა და მიიღო ლოცვა დედისა ფებრონიასი, მაშინ იწყო სიტყვად, უწყი მეა, დედაო, რასათვის მოვედაც? ხოლო მან ფრუა, უფალმან იცის, რასათვის ბრძანე აქა. და მან ხრქვა, ამის მიზეზისათვის იქნა მოსლვა ჩემი, რამე თუ სახლისა ჩვენისა მეჭურჭლე ქალი იყო და ყოველი მონაგები ჩვენი ხელთა მისთა იყო, და მამასა გრიგოლსა ქაწარმოუყვანებია და ფრიადი დაგვაკლდა საფასეთა ჩვენთაგანი. აწ უბრძანე, რომელერთ ხელციხედ მოვიდეს და ყოველი მოგვითვალოს და კვალად თქვენთავე მოვიდეს, ვითარცა უნდეს. ხოლო ფებრონია ხრქვა მას მკუეთრ, მიზეზებად მიზეზთა ცოდვისათა კაცთა თანა, რომელნი იქ მან უშჯულოებასა. ესე რა ესმა კურა პალაცა, სირცხვილეული იქნა მართლმხილებისა მის განდგმული და მყოვარ ჟამ დადუმნა, ვითარცა ძლეული, რამე თუ ხორციელად ძლიერ სახელმწიფესა სულითა ძლიერთა კაცთა სძლეს, შეჭურვილთა მათ სახმრთოთა შურითა. ხოლო შეურვებულ მან კურა პალატმან გულისა შეჭირვებისაგან თქვა, ნეტარ მას კაცსა, ვინ არ ხარა ცოცხალ არსო, და მსწრაფლ ხოლო აღდგა და წარვიდოდა. მაშინ ნეტარი ფებრონია დაწყნარებულითა სულითა აყენებდა, რათამცა ისტუმრა იგი, და არა დაემორჩილა, რამე თუ მამხილებელა დაქმდა თვისი გონება და ვნება რა ხორცთ მოყუარებისა განეშორა და აუგი თვისი გულის ხმაყო. ხოლო სულითა იხარებდა, სიბრძნე მან რა წარიოდა სულ მოკლება იგი მავნებელი და აქებდა წმიდათა მათ მძლავრებასა, უფროსე ხოლო ძლებისა მომცემელსა ღმერთსა. და სიხარულით წარვიდა, რამე თუ გულითა წმიდითა აქმდა ნეტართა მათ პატივი, ვითარცა სულისა მისისა საუკუნოდ გვირგვინოს ან მყოფელთა. არამე დადარნერსე ხელმწიფესა უფროსი ვნებაში ამთხვია მტერმან, რომელიცა იყო ძიაშოდ კურა პალატისა. რამე თუ შესმენითა მეძვისა ქალისათა, რომლისა თანა იმრუშებდა იგი, უსამართლოდ განიშორა სიცრუითა სიცვისათა სარწმუნოწოლი თვისი და წარგზავნა ქვეყანად თვისა და ფხაზეთად, ვინაც ამოეყვანა იგი.
ხოლო ქრისტე მან მონასათვისა, გრიგოლს, გამოუცხადა ყოველი იგი უსამართლოება, რომელიც აშეამთვიეს უბრალო სამას დედუფალსა. ამისთვის სამრავალგზის მხილება მიაწია ნეტარმან გრიგოლ ადარნერესზე და არამედ ხელმწიფე იგი ცუდითა თავმოთნეობით აიძლია და მხილება მართლის ამის კაცისა არა თავს იტვა, არამედ შესძინა ძვირი ძვირსა ზედათვისა და სხვა ძოლი შეირთო. მაშინ მამა მან გრიგოლ უწინასწარმეტ ყველა ბრალთა მათთვის, რა იგი შემთხვევად იყო მის და მიშვებით აღმრთისათა, და ჰქვა ესრედ, არასმენისათვის სიტყვათა ჩემ ბლახაკისათა, მიეცე ბოროტთა სენთა, და რომელაც ძენი გესხნენ, იგვემნენ ეშმაკთაგან, და ვერ განიკურნო შენ და ვერცა შვილნი იგი შენნი, ვიდრე არა შეინდოდ დედუფლისამისგან, უსამართლოდ გაპატიჟებული სამხევლისამის ღმრთისა. დახაცა თუ ხორცთაგან განვიდეს იგი, არამედ საფლავთაგან მისთა შევეინდონ შვილთა შენთა. ხოლო შემასმენელი იგი მეძავი ადრე განაკიქოს ქრისტე მან უფროსე ყოველთა ცდომილთა სალირწად წარმდებებისა მისისათვის და უკეთურებისა. ხოლო ადარნერსე სიტყვათაგან ნეტარისა გრიგოლის თაფრიად შეშინდა და შეურდა წმიდას ამას. ხოლო მან აღადგინა და ჰქვა, ქრისტე მან შენდობა ბრალთა მოგეცინ შენ, არამედ ესე უწყოდე. თქმული ჩემი აღესრულოს ჟამსათვისა, რათა გულისხმაყონ ყოველთა ნაყოფი ურჩებისა. და შემდგომად მცირედთა დღეთასა შეემთხვია ადარნერსეს სენიტეხისა წრდიალი, რომელსა ჰქვიან ნიკრისი, და ტკივილთა მათგან იგვემებოდა მწარედ, რამე თუ მუნ ჟამადმდე ყოვლად უვნებელიყო იგი. და მსწრაფულ ხოლო წარავლინა კაცი კეთილი, რომელსა ერქუა კუპრა, წინაშე დედუფლის ამის შენდობისად ხოვად. და ვით არ მიიწია მოციქული იგი ადარნერსესი ფერსაც, სადაც არსაც საფლავი მისი, და იხილა დედუფალი იგი თვისი დიდსაშინა მონაზონებასა, რომელიც აიყო ასული ბაგრატ შაროელი სახელმწიფისა, რამე თუ სამოსლად მისა იყო შეურაცხი ჩოხა და ემოს ამას წმიდა სქემა და ტვირთი დიდი შეშისა ეკიდა და სახით თვისად მიაქუნდა სანატრელს ამას, რომელსა პირველ სახელი ეწოდა ბევრელი და მერმე ანასტასია, რამე თუ მან სრულიად სირცხვილე უყო ეშმაკი, და აწკურნებას აღპოვებენ მორწმუნენი მადლით ამისითა, მირა აქვს მიწაევლოგიად საფლავთაგან მისთა. ესე რა იხილა კაცმან მან მოციქულმან, იცნა და შეურდა ადარნერსეს მაგიერ და ჰქვა, ქრისტეს ენების მყოფელო, გევედრების, შეიწყალე უფალი ჩემი სამართლად ღმრთისაგან განპატიჟებული შენ ძლით და ნუსწყევ მას, არამედ შეუნდვენ დიდნი ბრალნი მისნი. ხოლო მან ჰქვა, გეფიცები ქრისტესა, არაოდეს აღმოსრულ არც წყევა პირსა ჩემსა და არც ამას ვწყევ. ქრისტე მან შეუნდვენ ყოველნი ცოდვანი და განკურნენ სულით და ხორცით. და მსწრაფულ ხოლო განიკურნა ადარნერსე, რამე თუ კაც მან მოციქულ მან დაისწავა ჟამი იგი, ოდეს წაულოცა უფალსა მისსა და, მორა, ვიდა, პოვა იგი ყოვლად უვნებელი და სიხარულით ხმადლობდა ქრისტესა. არამედ შემდგომად წელიწადთა არამრავალთა ადარნერსე ხელმწიფეს არა ესხნეს ძენი, გურგენ კურაპალატი და სუმბატ, მტერისაგან ფრიად იტანჯებოდეს. და მსწრაფულ ხოლო წარავლინა იგინი ფერსაც სამოსლითა საგლახაკოთა და შესაწირავითა სახელმწიფოთა ლოცვად საფლავს ამას სანატრელისა დედუფლისასა, რამე თუ გარდაცვალებულ იყო იგი. და ჟამს ილოცეს, სრულიად განიკურნნეს სიტყვისა ნეტარისა გრიგოლისა და სიხარულით წარვიდეს სახით თვისა და ადიდებდეს ქრისტესა, ღმერთსა ყოველთასა. ხოლო დედაკაცი იგი შემასმენელი, ბოროტად ეშმაკეულ იქნა და განცოფნა, და სხვანიცა განსაცდელნი მიიწინეს მისზე და საქმეთა ებრმისთა უკეთურთა. და ესრეთ იყო საშინელ და ზარისასახდელ ხილვა მისი და სმენა სიტყვათა მისთა. და ვით არ მოეგოგონებასა, მაშინ მივიდა წინაშე დედისა ფებრონიასა საწყალობელი იგი და შეურდა მას ცრემლით და აღუარებდა ყოველთა ბრალთა და ევედრებოდა გოდებით, რათა უხვა იშნოს მამისა გრიგოლისაგან. ხოლო მან მიწერა წიგნი ვედრებით და ნეტარმან მან არა ისმინა, არამედ მიხრქვა. უძვირესნი განსაცდელნი აღიძრნენ მაგასზე და ამისთვის, რამე თუ სათურეკმნა ეგე ღმრთის მსახურ სახელმწიფესა და სარწმუნოცოლი მისი განაშორა, რამე თუ განთქვა სახელი მისი, ვით არცა მეძვისა, და კვალად სისხლი უბრალო საჭაბუკისა დასთხია. აწ მსგავსად უჯეროებისა საქმეთა მიეგოს მაგას ვიდრე სიკვდილადმდე. ხოლო ნეტარმან ფებრონია თქვა, ჭეშმარი ტარს საბჭო მამისა გრიგოლისი, რამე თუ არ აღმძლავრა მან წმიდას ამას, ვით არცა თქვა მოციქულმან, სულები წინასწარმეტყველთა წინასწარმეტყველთა დაემორჩილენო. არამედ ვით არ შეხვანდა, ნეგეშინისცა სასოწარკვეთილს ამას, რამე თუ სავსე იყო იგი სიბრძნითა ორისავე ცხოვრებისათა და სასწაულნი დიდნი იხილვებოდეს მის მიერ და რომელთაგან მე მოწაფეთა მისთა და აწ სარწმუნოებით მვედრებელთა კურნებასა აღმოუცენებენ საფლავნი მათნი. ხოლო დედაკაცი იგი ვიდრე სიკვდილამდე დაადგრა მერეს შინა, რამე თუ დახაცა თუ ბოროტთა გუემათა შინა იყო, ხოლო გონება მისი ცოცხლად ეგო, და რაჟამს მოკვდა იგი, ბრძანა დედამან ფებრონია მახლობელად და თამად ქრისტეს ნების მყოფელთა დამარხვა მისი, რათა დიდად ბრალეული იგი უბრალოდ ამათ განამართლონ წინაშე ქრისტესა. ხოლო უფალმანა ჩვენა სასწაული, რამე თუ დამარხვასა სხვათა მიცვალებულთასა სამგზის იპოვა შინაგან პარსა აკელდა მისა სამდებარე, და არ ხაიკადრე სახებად გვამი იგი ცოდვილისა მის დედაკაცისა, არამედ მაშინ ხა აუწყეს ყოველი ნეტარსა ფებრონიას,
რამე თუ მოხუცებული ყოფრიათ და შესვენებულთა დამარხვას აბერძალედვა მისვლა. ხოლო მან თქვა, ჯერ არც უწყებად ესენეთ არც აგრიგორს, რამე თუ იგი არც წინამძღვარი საქმისა ამის. და მიწერა ეპისტოლე პატივით ესრეთ, წყალობა ყავნუფალმან ჩვენ ზედა წმიდითა ჯვარითა და შეწევნით აღირსთა ლოცვათა შენთათა, ქრისტე შემოსილო მამაო გრიგოლ, ყოვლადვე მონაწილეო ლოცვასა თანა ჩემ ბლახაკისასა. შენ, წმიდაო ღმრთისა კაცო, საფრთხე მღდონთა მრავალ სახე სიბოროტით შეგიმზადეს, ვითარმახე მონადირეთა, დაიწყეს წყობად შენ და უწყინოთ, რამე თუ სივერაგით ბრძოდეს საუცრად სიმძაფრითა სასტიკითა ხილვითა, ვითარცა გუნდი მხედართა, და ოდესმე ვითარცა სიმრავლე მხეცთა მძვინვარეთა მრავალ გზის საშინელად ჩვენებითა. Da esret shentvis aghtres khvatsuta khelva uchino da sachino. Aramed mat qoveltas tslos simdavle man sitsmidita shemqobil man qvamsa shensa danergulman da tsetsxlebrman sulman shen man martal man shetsnam terni igi mavnebelni uhilavni da khiluvni. Kholo amis madlisatvis zalar shen da zali khmatisa, rame tu tsmidata angelos tams gavseba gaqs sitsmide, romelars samzali zlevisa, shesqudili samaradiso talotsvita da marxvita da priadi muhutmodreka shemtsirveli tsremulta tsmidata uzilta gantvalta shenta da mvizarisagan sulisa shenisa shen tsmidao mvdelo eklesia tsodebulta shoris martalta gansuenebulo saghmto mozvaro morzmuneta simpkitseo ხელმწიფეთა თვალუხვავად მამხილებელო და განმსწავლელო კვერთხითა სწავლისათა, რომლისათვის ცა სიტყვანი შენნი წინასწარმეტყველე ბრახესრულებიან კაცთა შორის. არამედაც ჟამი არ შენდობისა. ყავ წყალობა განწირულისა მისთვის დედაკაცისა, ვითარცა შვენის სიწმიდესა შენსა. რამე თუ ნეშტი სიტყვა ჩემი გეუწყოს წიგნის მიმხებელისაგან. და ყოვლადვე შეწევნა ყავ ჩემთვის აქადა საუკუნესა მას, ამენ. და რაჟამს აღმოიკითხა წიგნი ფებრონიასი ნეტარმან გრიგოლ და ყოველი გულის ხმაყო, ცრემლით მადლი მისცა ქრისტესა და დაწერა ეპისტოლე დათა მათ შესვენებულთა მიმართ ესრეთ სახედ. ქრისტეს მოყვარენო, წესთა მათ ამის სოფლისათა მოკლესა შინადროსა სიყრმით განთქვენით ვიდრე სიკვდილად მდემძლე ქმნულნო ქრისტესთვის სიტყვისა ებრმოცი გულისა. რამე თუ მოვყვედით და ცხოვრება თქვენი დაფარულ არც ქრისტე თუ ღმრთისა თანა. რაჟამს გამოცხადნეს ცხოვრება იგი ჩვენი, მაშინ თქვენცა გამოსცხადნეთ დიდებითა საუკუნოსა მერმისათა. თქვენ, ბძენთაგან ნეტარნო და უვიცთაგან უცნაურნო, უოხჩნოსა სიმდიდრესა კეთილთა ებრვაჭართა საწუთროთა მომწყიდელნო, ხოლო აწ მძინარენო ხორცითა და მხვიძარენო სულითა, მკვდრად შერაცხივნო მკვდართაგან და უკუნისამდე ცხოველნო ქრისტესგან ტაძრითა მიცულისათა, ქვეყანისაცად შემცვალებელნო, ქალწულებისა ყვავილნო, მიმსგავსებულნო დედასა ღმრთისასა, მხიარულნო მის წინაშე, საუკუნოდ დიდებულსა მას მოსვლასაც ისა მისისასა მომლოდებელნო. თქვენ, უძლურებისაგან უცვალებელსა ძალსა მიწევნულნო და შემდგომაც სიკვდილის აყოვლადვე შემძლებელნო მიცემადორსა სახეს ამისაგებელსა ქცევათა ებრკაცთასა, ვითარცა ესეაც ვიხილეთ თქვენ მიერი სამართალი სასჯელი, რომლისათვისცა მე, ბლახაკი გრიგოლ, და დედა ფებრონია, მადლიერ ვართ თანაშეწევნასა თქვენსა. და აწგევედრებით, საწყალობელი სამაგისთვის დედაკაცისა ითხოვეთ ქრისტესგან ბრალთა მისთა შენდობა და ღირსყვენით ძვალნი მისნი ძვალთა თანა თქვენთა და სული მისი სულისა თქვენისა თანა. Da uprose kholo ihvatset upris ameored mosvasa, rame tu gaqvs madli shetsevnad morzmuneta da moelit dausrulebelsa didebasa da gamoutkmelsa siharulsa, romelsats am miçevnat khart. Aramed meuheba tkveni maradis shemtse meqam chven, rata chven tsakhirs vikmnet sanatrelsa mas tskhorebasa mermesa saugunesa. Amen. Da rajam saxmo ukitkhes tsigni igi netarisa grigolisi miçvalebulta matdata da sitqitsa brzaneba dedisa febroniasi auqesve. Машин хам იღეს მკვდარი იგი თვის სამას პირველსა ადგილსა, სადაც სამგზის დადებულიყო და არ ხარაიცვალა მიერთხითგან, რამე თუ ნეტარი მამა გრიგოლ მიზეს ეკნა პირველ ცოდვა თამხილებასა და მერმელხინებასა და შენდობასა. და სინანული ცაფრიადი შემწე ეკნა ცოდვილსა მას წინაშე ღმთისა, რომელსა არ ახნებავს სიკვდილი ცოდვილისა, არამედ მოქცევა და სინანული. ხოლო გულის ხმის მყოფელთა დაუყვირდა და ადიდებდეს ღმერთსა. ხოლო ესე ვითართა სასწაულთა იქმოდა ქრისტე ხელითა ნეტარისა გრიგოლისითა, რამე თუ უძლურნი, თითო სახეთაგან სენთა შეპყრობილნი, და ვნებულნი სულთაგან არაწმიდათა, ლოცვითა მისითა და ცრემლითაგან იკურნებოდეს თხოვისა ებ სარწმუნოებით მვედრებელთასა. და არა ხოლო თუ კაცნიოდენ ხედვიდეს მას ნავცაყუდელად, არამედ ნადირნი ცაველისანი. რამე თუ ოდესმე მახლობელად ჩატბერდის ამ თათა მათზე და ესე ნეტარი საქმისა რომლისათვის მე იყო და მის თანაც მანიცა იყვნეს. Da irem ierti gamovida sachino samatsa, rame tu monadireta moetsva igi da vervina ganereboda kheltagan matta. Mashin mikhmarta monazonta matta shoris ganuna qovelni da mivida vitartsa gonieri netarisa grigolisa da tvisi tavi zeda khelta mis tsmidisata da dva da retsa tiro da moçevnulisa mis tvis borodisa. Kholo man nugeshinis tsada khrkva, sakhelita khristesi taver gavnon terta amat shenta, nugeshini. Da ihiles ra katsta mat, ganuqirda priat da adidebdes khmertsa da movides tsmidisa mis da jvari daizeres.
ხოლო მან აკურთხნა იგინი და ნაცვალად ირმისა მისცა სხვა სახვაწი ხორცთა და წარვიდეს. ხოლო ირემი იგი განუტევა მშვიდობით. Da egretve khantsas ra iqotvis sasenak sashina, monadiret amravalta makhlobelad monaster samas moitsnes otkhni garetkhani. Kholo iginis rbit chevides senak samas, sada iqo mama grigol mjdomare da garemoadges tsmida samas. Kholo man gulis maqo mizezi misvis amatisa da nugeshinis tsamat da ubzana, rata monadireni igi istumrnen da tsarkzavnen. Da nadirt amat chamadisca da ganutevna mshvidobit. Kholo basili mama iqo rajabuk paraulsa mamisa grigolis sakhedvida. Da borod imdgomi ketsa misa gamoajda, romelsa kurtheul uzodian, kholo zuelad hrkvan sadali. Da basili mtsarita mitsenit akuemdebare iguemeboda vitarot hrtheoden. Mashin ikitkhanet arman grigol, vitarmet, sada arsqrma basili, da auzqes tsmata seni misi, da man bzana zodeba. Kholo mat hrkves, verzaluts misva. Mashin hrkva mat, chem mier arkut, vitarmet gitses shen mama grigol. Da vitartsa esma sitqva zodebis a basilis. Kanzlier da bzanebita tvisi samotsqrisata da mivida tsina shemisa. Kholo man kitkha, ra kevnebis da man helita tvisi ta uchvena mjdomi igi, rame tu daepqra adgili didi. Mashin netar man grigol zlierat tsa helita tvisi ta adgils amas, sadatsa iqo mjdomi igi da hrkva basilis. Tsudat mogimet grebi es tavi, rame tu ara arsvneba shens shoris qovladve. Da man heli moisua adgils amas da kualitsa uchino ikna mjdomisa borotisa. Da romelta ikhiles sasstauli ese, adidebdes khmertsa. Mas jamsa iqnes vinme Yerusalems moçapeni netarisa Grigolis nipatsni shvenierni, ketilni monazonni, tsrulni sibdnita da sasstaulta mokmedni, meziebelni sasupevelisani da meodni didebisagan amis soplisasa, mdelni hirsni, shvilni didebulta aznaurtani, tomni didisa Efrem matsqverel episkoposisani, romelta ganmoçerili qo ese epistole mamisa Grigolis tsinashe, Yerusalemit khantstad moçevnuli pirvelve. Холо мец чтав цере цигнса амас шина моцэрили эсе мати шеуцвалебелат ковели эсред цмида лоцва цмидиса да патиосниса дидис амамиса чвени сакригори сиуфал ман могвибозен да хирц квенин чвен цодвилни эсе глахакни да ухирцни монани шенни ухмари арсени да макари узлури сулиера цмис цули да швили шенни да ковелта швилта шента мамао дидо да патиосано уфрисамиер да уфало чвено да хирцо хмтисао да цмидис амагис удабно сатавадо уфало და ქრისტეს მოყვარისა ერისა მოძღვარო და განმანათლებელო ყოველთაო. შეგვინდვეთ წმიდით ამაგით სიმდაბლითა ჩვენი ესე კადრებული გლახაკთა და უჰირცთა მონათა, მოწერილი უცები და უგუნური. ღმთის მოყვარებასა შენ სამინდობითა ვიპატრეთ ესე კადნიერებით მოწერა, ჩინებულო სერობასა მას უკდავსა. ჩვენ, ცოდვილნი ესე უმეტეს ყოველთა კაცთასა, მობიერად მოგახსენებთ და მიგიცხუანებთ მადლსა და ლოცვასა წმიდისა ადგომისასა და ყოველთავე, რომელნი არიან წმიდასა ქალაქსა შინა იერუსალიმსა და გარემოსე სანახებსა მისა წმიდათა ადგილთა თაყვანის საცემელთა ქრისტეს უფლისა ჩვენისათა. შენ წმიდაო მამაო პატიოსანო, და ყოველთა შვილთა შენთა სარწმუნოებით სურვილებისა ებ თქვენ ყოველთასა შეგვინდვეთ და შეიწირეთ წადიერება მოკითხვისა ჩვენისა თქვენ და მიმართ. ეგრეთვე, წმიდაო მამაო, მოვინმე ვიდა მან და თეკაცი, მონაღ მთისა, მგდელი ბერძენი ამის ქვეყანისა. Da ekhive shen mamao, da man mogvitkhra ghmtis amier mshvidobit datsva da simtele patiosnis amagis sitsmidit tskhorebisa shenisa tsmidas amagas udabnosa shina. Da chven uhirtsta amat, didat kholo ganvisvenet da ganviharet da uhirtsita pirita vipadret madlisa shetsirva tsodvilta amat patst moqarisa mimart ghmtisas menita amit da siharulis amshvidobisa shenisata. Da qualat man dave tsarmovida patsi igi ghmtisa mose da ese tsigna mis da tsarmogvitsemia. Da akats midani ese adgivni qovelni movna da moilotsna da shen mamao qovelta tana mortsmuneta qovladve gilotsvida da gaxsenebda da didat kholo gakebda da chven upro sezomisa ganviharet da tavta chventa da sulta chventa tsodviltatvis vipadret ese moçera vevedrebit kvedavdomit saxierebasa shensa qovlat etilsa da tqbilsa uflebasa ghmtis moqvarebisa shenisasa rata ara ugulebels qvne monani shenni tsmidasa lotsvasa shensa gmert chemosilo mamao dido moçvaro tsmidatao ვითარცა შეგვევედრა სული ჩვენი სიწმიდით ღირსებასა შენსა, აწცა გევედრებით, ქრისტეს ეს სიყვარულისათვის ხსენებულ ყვენი ღირსთა შინა ლოცვათა და წინაშე წმიდასა მაგას სამწყსოსა თქვენსა, ღირსო ღმრთისაო, პატიოსანო მამაო და უფალო ჩვენო. ხოლო ჩვენი ყოფა წმიდასა ამას ადგილსა საბა წმიდას და ჰამბავი ყოველი მანვე მოსე მოგახსენოს, წმიდაო მამაო. სიტყვებასა შენსა მინდობითა გაუწყებთ, დაიჯერენ სიწმიდე მან შენ მან. წმიდათა ამათ აღგილთა მარადის ხსენებასა შენსა ვიკადრებთ ლოცვათა შინა ჩვენთა, რათა უფალმან ჩვენ, უჰირსნი ესე, წმიდასა ლოცვასა შენსა ღირს ქვნეს ყოვლადვე ნაწილეულ. მამაო, გვედია ეფროსინე, და ჩვენი, ღმრთისა სიყვარულისათვის იკითხეთ და ლოცვა და კურთხება შენი მასცა მიხფინეთ, ამენ. და ესე ვითართა მათ ღირსთა კაცთათვის თქვეს პირველთა წმიდათა მამათა, ვითარმედ.
ჟამთა უგუანასთა რომელი პოვნენ ქრისტეს ენების მყოფელნი მამანი, ჩვენსაც აუწინარეს იყვნენ და მამათაცა ჩვენთა. ხოლო ნეტარი მამა გრიგოლსა სწაულთა მოქმედი ეს რედგან გებელი ყოწმიდათა კლარჯეთისა ყოველთა უდაბნოთა. რამე თუ სარწმუნოთა მონაზონთა კეთილად იღწიდა, ხოლო ბრალეულთა სინანულად მოაქცევდა და ურჩთა სამართლისათა სრულიად განასხმიდა. რამე თუ ოპიზელი ბერი ერთი იტყოდა, ვითარმედ. სიჭაბუკესა ჩემსა სამგზის ოპიზით განძებულ ვიქმენ მამისა გრიგორისგან უკეთურებისაგან სვათა ჩემთასაო, არამედ ვინად განახეშენ ეს კლარჯეთისა დიდებულნი უდაბნონი, მღვდელნი და დიაკონნი მათნი ანჩელთა ეპისკოპოსთაგან იკურთხევიან და ეგრეთვე ოდეს ეპისკოპოსთა აკურთხებდიან. უკეთუსწორად ყოველთა მათ უდაბნოთა წამება არა აქვნდა წიგნი ყოველთა ჭეშმარიტის აწამებელი, კათალიკოს მანსა ეპისკოპოსოსა მის ხელთა და სხმა ეპისკოპოსა და რაინების, არცა სათნო არნ სამართლითა საბჭოთა. დახაცა თუ პრიად ურიცხვნი ჟამნი ჰქონან საყდარს ამას ანჩისას აუწინარეს ახშენებისანი და ეპისკოპოსნიც ამრავალნი კეთილად სასწაულთა მოქმედნი ყოფილარიან, არამედ პატივცა ქრისტე მან წმიდა თამათ უდაბნოთა, რათა იყოს წინამძღვრად მათ და ეპისკოპოსი უმიზეზო, წმიდა და ღირსი, ვით არცა შეჰგავს წმიდას ამას საყდარსა ქალწულებით დამარხულსა განხრწნისა განწვალებისა გულარწმილისა მოძღვრებისა სახელსა ზედა წმიდისა ქრისტესე ღმრთისა ხატისასა ახშენებულსა. ხოლო ნეტარის ამამისა გრიგოლის ზეხირსმან მღვდელთ მთავარმან ზაქარია ესე სასწაულნი ქმნა. რამე თუ მონასტერსა ტბას ახლოს მყაფარსა მას გვერდსა საშინელი ლოდი იძრბოდა და შიშისაგან მონაზონი იუტოდეს თვისთა სახლთაგან. ხოლო ზაქარია სასოებით მდგომარე მან ხრყვა მათ, თვალე იხილოთ ლოდი ესე მდებარე ადგილსა, რომელსაც ჩვენ არა გვევნოს, და იყო ეგრე, რამე თუ ყოვლად ვერცნეს მამათა მათ შეძრვა მისი, და ხვალისა დღე მოუგონებელსა ადგილსა, სადაც ახრქვა წმიდა მან, მუნ მყარად იდვა და ადიდებდეს ქრისტესა. და იგივე ზაქარიას თვისა ჟამთა ჯდა ოდეს მეტბას თვისთა ბაბილოთა მწიფეთა ქვეშე, რომელთა მრავალგზის შაშვი ჭამდა, ხოლო ჯვარი დასწერა და მსწრაფ მოკვდა, და ყვალად ჯვარი დასწერა და განცოცხლებული პრინვიდა მოყვასთა თანავე თვისთა. და ოდეს მემკალი ურიცხვი მოვიდა მახლობელა დანჩისა საზღვარსა. ხოლო ნეტარმან ეპისკოპოსმან ზაქარია წინა მიაგება კვერთხი თვისი მღვდელთა ხელითა. და უფალმან მადლითა მონისა თვისისათა მოსრა სიმრავლე იგი მკალთა, რომელი დაჰფარვიდა ხაერს ამზისასა. და ერი მორწმუნე ღმერთსა ადიდებდა. ყველა დორნი საშინელნი ვეშაპნი გამოჩნდეს ანჩისა ვენახსა და მევენახენი ივლოდეს. ხოლო ზაქარია ლოცვითა მოაკვდინნა იგინი და კაცნი იგი სიხარულით ხმადლობდეს ქრისტესა. და რამე თუ ესე ვითარნი ღირსნი სხვანიცა იყვნეს ეპისკოპოსნი სასწაულთა მოქმედნი ანჩს, მიმსგავსებულნი უფლისანი, რომელთა სიღმილსა შინამცირითა პურითა მრავალნი მშიერნი გამოზარდნიან. არამედ დასაბამი მადლისა ესე იხილვა ზაქარიას ესი ღმისა ჟამთა. რამე თუ მწყემსი იყო კრავთა კლარჯეთისა ქვეყანასა შინა, და ვითარც ამ მღვდელმან შესაწირავი განხმზა და წინაშე პატიოს ანსა ჯვარსა და სხვანი ჩჩვილნი ყრმანი გარემოადგეს მას და დაუდუმებელად ხმით ახმობდეს ანგელოსთა გალობასა ესრედ. წმიდა არს, წმიდა არს, წმიდა არს უფალი საბაოდ, სავსე არიან ცანი და ქვეყანა დიდებითა მისითა, ალელუა, ალელუა, დიდება ღმერთსა, და კვირიელესონი პრიად მრავალი თქვიან. ხოლო ზეცით მოწევნული იყო სვეტი პრიად ბწკინვალე ნათლისა უმანკოსა მას ზედა მღვდელსა ყრმასა. და მგზავრმომავალი ვინმე ეპისკოპოსი ანჩელი ხედვიდა სასწაულსა მას და მივიდა და ეზიარა ხელითა ღირსისა მის ყრმისათა და თანაწარი ყვანა ანჩს. ხოლო დეკანოსსა გამოუცხადა ზიარება თვისი და ეპისკოპოსისა მის ბრძანებითა ღირსთა კაცთა ტბას შინა აღზარდეს ნეტარი იგი ეპისკოპოსი ზაქარია. და ესე ვითარნი კეთილნი სათნოებანი დაიმკვიდრნეს ანჩისა ეპისკოპოსთა. ხოლო შორისი ფლთა მათ წმიდა და იპოვა ერთი ვინმე, ვითარცა ღვარძლის არწებს აღმოცენებული დიაკონებასა შინა და თფილის სახზრდილისა ხაკამირისა ისმაელის ძისაგან და მოციქულად მავალიაშოდ კურაპალატსა წინაშე, რომელმანცა იხილა ანჩისა ეპისკოპოსი გარდაცვალებული და მიშვებითა ახურაცხელად სულ გრძელისა ღმრთისათა სახაკამირისა მიერ მოითხოვა ანჩისა საყდარიაშოდ კურაპალატისაგან უკეთურმან მანცქირმან. და რაჟამს მძლავრებით დაიპყრა ანჩი, ყვალად შესძინა ძვირი ძვირსა მისსა ზედა მრავალი, რომლისა მოხსენება ამას წიგნსა შინა არაჯერ არ შთაწერა ტყოველი. ხოლო უწესოება მისი მრავალგზის ემხილა წმიდა თამათ პირველთა კლარჯეთისა მეუდაბნოეთაგან მამათა და ყოველთა მათგან სამწყსოთა კათოლიკე ეკლესიისათა უფროსე ხოლო მამისა გრიგორისგან, რამე თუ არქიმანდრიტი იყო იგი დიდებულთა მათ უდაბნოთა. ხოლო მან სრულიად საღმრთო შიში განაგდო ამ პარტავანებისაგან ძლეულმან და ფარულად მოუწოდა ერისკაცსა ანჩელსა, ბირბსა და გლახაკსა და მაგრიად მოისარსა. და ახუთქვა მიცემად სამი გრივი ფედვი და ხუთნი თხანი და წარავლინა ხანცთად მოკვად მამისა გრიგორისა. და გზას ვისგან მეცნა, ვითარმედ არც იგი ხანცთისა აგარაკსა და დღეს მოვალშინა. მაშინ წარვიდა მზირად დღეს ამას ხანცთისასა და მშვილდი გარდაცმული ხელთა აქვდა. ხოლო ნეტარი მამა გრიგოლთვისით აგარაკით მარტო შთამოვიდოდა ხანცთას და მგზავრსლვასა ზეპირით წმიდისა მამისა ეფრემის თქმულთა საკითხავთა იტყო და გოდებით ტირილსა შინა.
ხოლო სული დაიხარებდა, რამე თუ ხედვიდას აღმთოთახილვათა მადრითა სულისაც მიდისათა, მაშინ საწყალობელმან მანკაცმან იხილა სასწაული დიდი წმიდასა მასზე და ზეგარდამო, რამე თუ სვეტი ნათლისაფრიად ბწყინვალეცად აღწევნული ხფარვიდა მას. Da iqo tavsa misa jvari tval tsheut gami garemo misa cis sartqeli sakhet, shvenierad ra gamochndis jamsa tsvimisasa. Ese dideba misze da ikhila katsman man da priat zrtsola man sheipqra igi, rame tu dakhsndes tsarkhni mplavta mistani da zarisa miskan didisa datsemuli idva kveqanasa zeda. Tkva mas netar man grigol, kho saqalobelo, qav bzanebuli misi, romel man mogavlina shen, rame tu shen khar varis mqopeli kristianobisa. Vinat ganundo sasasqidlisatvis ubralosa berisa katsisa sisxlta gardaisxam. Anu arasa misabrivisa petvisatvis da khutta tkhatatvis mosrul khara mogvat chemda, kho ugunuro, mashin katsi igi tirilit evedreboda mas. Shemi tsqale, tsmida ukhmtisao, ganciruli esempveli sheni da miems gavse khristesa, kveltatvis ta monanulta shemdobelsa. Rame tu aradashta zali chemi chemtana sashineli sakhivisa shenisagan, romelman damaqueta me. Mashin tsmida manman tsqalobit jvari dasera da gankurna igi. Rame tu mravali gvema datsemuli iqo miszeda da siharulit ganuteva sakhit tvisad. Kholo katsman man qoveli igi qopili utkhrats kirsa. Da igi upros kha akhborgna da shestina sibrme sibrmesa zeda. Da mravali borodishi amtvia mamasa Grigols da mis shamisa tsmidata mamata da svatatsa mortsmuneta eriskatsta. Da romelni maradis samartla damkhilebdes mas, matve ertobit auzqes qoveli ditsa mas khelmtsipesa ashotkura paladza. Და ბრძანებით ამისითა ყოველთა მათ მოწესეთა ამჩისა კათოლიკე ეკლესიისათა წიგნი მიწერეს ქართლისა კათალიკოსის ამიმართ. Და მის მიერ ეპისკოპოსნი ღირსნი მოიწინეს ამჩს და მათ თანა შემოკრბეს ყოველნი იგი მეუდაბნოენი მამანი. Და სასწაულთა მოქმედი ნეტარი დედა ფებრონია მივიდა კრებასა მას წმიდასა მიმსგავსებულსა პირველთა მათ წმიდათასა და ყოველნი მღელნი მრემნი ამჩისანი მათ თანა. Და წინაშე ეპისკოპოსთა მათ წარმოუთხრეს ცქირისა სამართალი, უშჯულოება მისი. Sartzmunota matsas cauta mokmedta katsta tsarmdebi mizezia ukta mistha pirispir. Mashin sartzmunota mat mkhdelt mozvarta ganqvetes igi pativisagan misisa. Da mama man Grigol da deda man Febronia shemosili sakurtkhveli chtamoiqvanes da tsinashe sakurtkhvelsa ganzartsues da qovelta ertobit ganxades katolike eklesiit. Vitartsakha aso dampali, tsvalebelta eb qovlit kerdzoves julisa gardamavali ganidevna igi. Kholo mas vitartsa ganeshora shezevna ghmtisa, kone qoveli daelia. Da tkvilis tsarvida sahakamirisa patronisa tvisisave da tsqinebita misitareca mieshva kurapaladi da qualat mzlavrebit daipqra anchisa saqdari da tamtsashurigo mamisa Grigolis zeda mashin shekriba eri anchisa da tsaravlina darkhveva tkhantsisa da aghmoslvasa oden mzisasa mivides tkva mat mamaman Grigol shvivno dro metsit meda zmata chem tavidre shua dghemde rata tsmidasa shina eklesia savqot vedreba tsinashe khristesa da shevitsiot tsmida Georgi da qovelni tsmidani და ყოსუფალ მან სასწაულ კეთილ. ხოლო მათის მინეს სიტყვა მოხუცებულისა მისამისთვის, რამე თუ ეხივნეს მისგან სასწაულნი. Და ჟამსა მას ცრემლით ვედრებისა მათისასა ისმინა უფალ მან თხოვა მათი და წმიდისა ანგელოზისა მიერე უწყა მათ. ვითარმეთ, საღმრთო შურის გება ეწია ბოროტსა მას მტერსა თქვენსა. Და აჰა მოიწიოს ქადაგი, ვითარმეთ, მოკვდა იგი, დახაცა თუ ორთხე ცოცხალ ამისთვის არს, რათა ვერ ღირს იქნეს დამარხვა საყდარსა საეპისკოპოსოსა და ყოველთა ხძმენეს განკვეთა მისი. Ხოლო გული მისიაწვე მომკვდარ არს. Და ვითარცა ესე ხმა სიხარულისა მათისა ესმა ანგელოზისაგან ანგელოზთა სწორთა მამათა, განიხარეს ფრიად და დიდება შეწირეს ღმრთისა, რომელმან ყვის საკვირველი მხოლო მან. Და გულის ხმა ყვეს წერილისა, ვითარმეთ უგუნური რისხვა მან მოკლის, რომელი მარადის უწესოებასა იწვრთიდა და მართალთა თანა შეერაცხა თავითვისი. Მაშინ გამოვიდა ეკლესიით მხიარული ნეტარი გრიგოლ და ხრქვა მათ. Ნუ ხარა გეშინინ თქვენ ძლავრებისაგან მომავლინებელისა თქვენისა, რამე თუ უფალ მან რისხვით მოკლა იგი, და მოხოლო იწია კაცი, რომელი ეტყოდა კაცთა მათ, ნუ ხარ აიპადრებთ დარხუევად დიდებულსა ხანცთასა, რამე თუ დამარხუეველი მაგისი მოკდა. Მაშინ განიხარეს კაცთა მათ, ხოლო მამათა ისტუმნეს, და სიხარულით წარვიდეს სახითთვისად და ადიდებდეს ღმერთსა. ხოლო პირველსავე სიტყვასა მივიდეთ, რამე თუ ცქირმან რაჟამს წარავლინა ერი იგი ხანცთას, მაშინ თვით წარვიდა ქორთას, რამე თუ მუნ ნამარხები მისი იყო, რა თამცა წარიღო, და გზას ვითარცა პური ჭამეს, მიერულა და საშინელი ჩვენება იხილა, სამხილებელი ბოროტთა საქმეთა მისთა უფროს ეხოლო, ხანცთელთა ბოროტის ყოფისათვს. მაშინ საღმრთო ვინმე მღდელი ანჩელი იყო მისთანა და უფალ მან გამოუცხადა ბოროტად სიკვდილიც ქირისა. Და მან მღდელმან წარავლინა თვისი მოწაფე ხანცთა და დამტკიცებულა დაუწყა სიკვდილიც ქირისა. Და ვითარცა მიიწია ცქირი ფორთას, მოკდა ხოლო და მუნ დახფრეს უფლისა მეორედ მოსვლადმდე. Და რაჟამს განკარდა განსაცდელი იგი მის ჟამისა,
მაშინ წმიდა მან საყდარმან ქრისტეს ღმრთისა ცხოველისა ხატისა მან სიხარული მშვიდობის ყოფისა მიღფინა სამწყსოთათვის და ზედა კეთილთა მწყემსთა გამობრწყინვებითა. ხოლო უკანასკნელთა ამათ ჯამთა ჩვენ თაგლახაკ მიიხარებენ მადლითა უფლისათა ოხითა საუკუნით განწმიდათათა და ხორციელად მოღვაწებითა მეფეთა ჩვენთა დიდებულთათა, რომელნი იყვნეს კეთილად ღმრთის მსახურ, წმიდათა ეკლესიათა აღმაშენებელ, ბარბაროსთა ბანაკსა დამარხველ, ჭეშმარიტთა ქრისტიანეთა სიქადულ და მოწესეთა სიხარულ, რომელთა შორის იპოვაძე დიდი საადარნერსე კურაპალატისა, ბაგრატერის თავთა ერისთავი, ძალითა ღმრთისათა დიდი ხელმწიფე, ეზრასეზე, ქირსისა ანჩელ მამათმთავრისა ეპისკოპოსისა, დიდებულთა აზნაურთა და პანჩულთა შვილისა, ესე ბაგრატ გულის ხმის ყოფითა ქებულ, წმიდათა ეკლესიათა აღმაშენებელ, საღმრთოთა წიგნთა მეძიებელ და შემკრებელ, წმიდათა ყოველთა ღირსად მადიდებელ, წმიდათა ოხამარადის შემწეე ყავმასაქა და საუკუნოდ, რომელმან ნეტარისა მამისა გრიგოლის ცხოვრება ესე განაახლა სასწაულთა მათ გამოხვებულთა შერთვითა. შემცართულ არც იგი რიცხვსა პირველთა მათ წმიდათა მეფეთასა მეუფისა ქრისტესე მიერ ლოცვითა ღირსისა გრიგოლისითა და ყოველთა წმიდათათა, რომელმან ჩვენ გლახაკთა შვილთა მამისა გრიგოლისთა. ყვედრება მოგვისპოდა უმეცრებით მაყვედრებელსა სირცხვილი დაუმკვიდრა ამან დიდებულმან მეფემან. უფალმან ბრალთა მისთა ყვედრება, რომელსა ეჭდეს, მოუსპენ მას სრულიად ღირსთა მამათა ვედრებითა და მათთანა ნეტარის ამამისა გრიგოლის მადლითა, რომელიც აქვეყანასა ზედა ცხომდებოდა ვითარცა ანგელოზი და ჟამსა მას მოხუცებულებისა მისისასა, ამცნებდა ესრეთ ხანძთისა ხოლო კრებულთა, ვითარმედ, ამას მონასტერსა შინასენაკებსა თანა ეგვიტერსა ჟამის საწირვად ნუ ვინაღაშენებს, რამე თუ უჯეროება არს, უკე თუ ერისანება არა იყოს, თვინიერ დიდი სამის საეროსა ეკლესიისა, ამის მიზეზისათვის, რამე თუ ოდეს დეპანოს მან ჟამის წირვისათვის ჟამსა ხრეკოს, მაშინ ყოველნი მღდელნი მუნ არა მივიდნენ, არამედ თვისთა ეგვტერთა დადგენ ჟამის წირვად და დიდისავე ეკლესიისა სწორად აწყინებდნენ პაცთა შესაწირავისად ხოვისათვის. და დეპანოს საყოვლადვე მათი ვედრება უნდეს დიდად ეკლესიად მისლვისათვის ჟამის მწირველთა მღდელთასა. და აწამის წესისა ჯერ არც დამტკიცება, ვინ მირჩილიყოს სიტყვათა ჩემ, ბლახაკისა გრიგოლისთა. ხოლო ნეტარი ესე კაცი ღმრთისა, მამა გრიგოლ, ნებისა ქრისტესისა სამკვიდრებელი, სასწაულთა მოქმედი დიდებული, ფრიად გარდარეულად დაბერდა, რამე თუ 22 წლისა ჟამთა მიიწია. ხოლო ფერი პირისა მისისა არა იცვალა, არცა შეემთხვია თვალთა მისთა მრუმედ მხედველობა. და ხორცითა ძლიერი იყო და რა თურთუძლურება სიკვდილად მდიარა იპოვა მისთანა. რამე თუ განძლიერებული იყო იგი ძალითა ქრისტესითა და აქვდა მას სიქადულად სანთელი ქალწულებისა და ზეთი მოწყალებისა და სიყვარული ღმრთისა და ძმათა. ხოლო შრომა დიდად უყუარდა არა ხოლო ლოცვისა და მარხვისა ოდენ, არამედ დღე და ღამე ხელითათვისითა იქმოდა, ვითარცა იტყვის პავლე, რომელი არა შრებოდის, ნუცახა ჭამნო. და იყო იგი მხიარულად მესტუმრე და გლახაკთ მოღვაწე. ხოლო უმრავლესთა დღეთა შადბერც იყოფინ, რამე თუ თვისთა მათ მონასტერთა მამასა ხრისნი დაედგინეს და იგინი იღწიდეს მათ. და რომელი გარდამრე საქმე არნ, მას აუწყიან მსგავსად სიბრძნისა მის ღმრთივმოცემულისა, რომელი მკვიდრიყო მის თანა მარადის, ვიდრე აღსრულებად მდე მისსა და მიწევნად ბრძენი ბრძენთა თანა საუკუნესა ცხოვრებასა და სუფევასა. ხოლო დღეთა მათ მოხუცებულებისა მისისათა იყო რაშად ბერც, ზრუნვა აქვდა ძმათა მათ მკვიდრთა ხანძთისათა. რამე თუ ესმა, ვითარმე დოხჭანი ამის ცხოვრებისა შადბერც ეგულების სულიერად მამასა მათსა, მაშინ, რომელთა სულა ძალედვა, ერთობით მიიწინეს ყოველნი შადბერც ძიებად წმიდის ამის, ხოლო ძმათა მათ შადბერდელთა განიხარეს მისლვა ძმათა მათთვისთა, და, რაჟამს გულის ხმაყვეს მიზეზი მისლვისა მათისა, სიხარული მწუხარებად გარდაექცა. და ვითარცა ილოცეს თაყვანის ცემით წმიდა საეკლესიასა წმიდისა ღმრთის მშობლისასა და თაყვანის ცეს ნეტარსა მამასათვის საშვილთა მათ სულიერად შობილთა და შრომით შეკრებულთა. ხოლო მან წადიერებით სურვიელად ამბორს უყო ყოველთა მოწლედ მოიკითხნა, ვითარცა მამამან ტბილმან და მოძღვარმან სახიერმან. და მერმე ურთიერთას ამბორს უყვეს მოკითხვით ძმათა მათ ხანძთელთა და შადბერდელთა და დასხდეს. მაშინ სიტყვა დიწყო ხანძთელთა მიმართ ნეტარმან გრიგოლ და ხრქვა მათ. ძმანო და შვილნო საყვარელნო, რა არც მიზეზით თქვენ ყოველთა აქა მოშრომისა, მაუწყედ. ხოლო ეპიფანე და ზენონ ხრქვეს ძმათა მათ სხვათა. წეს არც თქვენ მიერ ღირსი პასუხი, რათა ბრძენთა მოწაფეთა ბრძნისა მოძღვრისა მიმართ ღირსითა სიტყვითა ძღვენი გულს მოდგინებისა შესწიროთ და სასოებით საწადელი სულისა ჩვენის მოვიხოთ მადლითა ღმრთისათა. მაშინ ყოველთა ერთობით ხმაყვეს, ხო წმიდაო ღმრთისაო, სულიერად შვილთა შენთა მშობელო მამაო და მზრუნველო ცხოვრებისა ჩვენისაო და შესავედრებელო ქრისტესე მორწმუნეთაო. დახაცა თუ შადბერდელნი ძმანი ჩვენნი ყოველნი უფლისა სათნონი არიან და ნებისაებრ ღმრთისა ნებისა შენისა მორჩილ, არამედ ესოდენთა დღეთა არა მოსულა შენი ჩვენ და ხანძთისათვის ფრიად სირცხვილ არც და ჩვენთა ყოველთა საგდემელ ყოველთა კაცთაგან. რამე თუ პირველი ნაყოფი წმიდათა შრომათა შენთა ხანძთა არს, და აწამისთვის არც ჩვენი აქა მოსულა,
რათახ ბძანო ხანცთა და ნუგეშინის ეცეს, რომელთა ვერძალუც აფამოსლვა და სხვათაცა უდაბნოთა აჩვენოთ ჩვენ და მომართ სრული სიყვარული შენი, და ესე უწყოდე, უკეთუს მენა არავპოვოთ, ვიპოვნეთ ყოველნი აქა წინაშე შენსა, რამე თუ მძიმე არც ჩვენ და ამას ჟამსა უშენოთ ხანცთა დმისლვა. ხოლო წმიდა მანმან თქვა, კურთხეულ არც ქრისტე, ღმერთი ღვთველთა, რომელმანთვისი წმიდა მცნება სიყვარული სამტკიცედ დახნერგა გულსა თქვენსა ჩემ, ბლახაკისა ბერისა მომართ თქვენისა, შვილნო ჩემნო საყვარელნო და უფროსხა შვილნო ქრისტესნო, წმიდისა ნებისა მისისა აღმასრულებელნო, რომელმანცა ბრძანებათათვის თა სახარება უწოდა, რამე თუ მოსლვითათვისი თამშვიდობა ახარა კაცთა, მტერთა მისთა, რომელთაცა სიყვარულისათვის სიკვდილი თავს იდვა და გვასწავა ყოველთა, ვით არ მეტ თავი არც სათნოებათა ყოველთა საღმრთო სიყვარული, და აწ თქვენ სიყვარულ მან მოგიყვანა აქა, ხოლო ჩემ ზედა ორკერძოვე მძიმე არს, პირველად, შეწუხება თქვენი, და მერმე, ძმათა ამათგან განშორება. მაშინ მოუწოდა ყოველთა შადბერდელთა ძმათა და ხრქვა მათ, მოვედით, შვილნო, ხანცთის ამ მკვიდრთა თანა, ძმათა თქვენთა, და ნება ურთიერთას შეზავეთ, რამე თუ შფოთი ივლტის ბრძენთაგან, და ერთობით უმჯობესი დაამტკიცეთ. ხოლა მე ვგონებ, უწინარეს აღშენებული ადგილი ემართლების მაშენებელსათვის საუფრო საპატივსა, ვით არც ამ მოხუცებული ემართლების ჭაბუკსა პატივით მსახურებასა. ხოლო შადბერდელთა ძმათა ხრქვეს, ჭეშმარიტ არც ბრძანება შენი, წმიდაო მამაო, და უკეთ თუმცა სამართალი არა მიქცევდა, ცხოველ არც უფალი და წმიდა ლოცვა შენი, არამცა მივეშვენით ძმათა ჩვენთა. ესე რა თქვეს და მსგავსია მისი ჯერისაებრ, მაშინ ნეტარ მან მამა მან გრიგოლ ხრქვა ყოველთა, შვილნო, ბრძანება მან ქრისტეს მან შეგპრიბნა დღეს, რათა სიმტკიცე ერთობისა და სიყვარულისააც დაუმტკიცოთ მომავალთა ჟამთაურთა ამათ მონასტერთა შინა დამკვიდრებულთა ძმათა სჯულად საუკუნოთ სიტყვისაებრ უფლისა, რომელ ხრქვა მოციქულთა, ვით არმედ, ამით ცნან ყოველთა, რამე თუ ჩემნი მოწაფენი ხართ, უკე თუ იყვარებოდით ურთიერთას, და ყვალად უბრძანა მათ, რომელსა თქვენ გეტყვი, ყოველთა ვეტყვი, აც თქვენცა დაიმარხენით უფლისა ბრძანებანი ერთმანერთისა პატივითა და სიყვარულითა ყოვლისა თანა სათნოებისა, სიმდაბლითა უეჭველითა და წმიდათა შინა ეკლესიათა თქვენთა ურთიერთას ულოცებდით, და მემცა, ბლახაკი, მარადის გახსოვ წმიდათა შინა ლოცვათა თქვენთა, და ძმობასა თქვენსა კეთილად იხილვებოდეთ მახლობელთა და შორიელთაგან, და უკეთ უვიეთ მე ძმათა სწადოდის ყოფა ხანცთელთა შადბერდს, გინა თუ შადბერდელთა, ხანცთას, ნუვის მცა ხელეწიფების არა შეწყნარება მათი, გინა თუ შფოთით განზრახვისა მათისა და შლა და მძლავრებით დაყენება ვინიერ სამართალის არა სამე მიზეზისა, უკეთ უკლა უსამართლო დაყენებდეს ვინმე, სიტყვა მისცეს ღმერთსა დღეს ამას განკითხვისასა, რამე თუ ნება ჩემი არა არც სულიერად მამისა თქვენისა, სიტყვისაებრ მოციქულისა, დაღაცა თუ გესხნენ ბევრ მზარდულ, არამედ არა მრავალ მამა, ხოლო სხვა ყოველი სულისა ცხოვრებისა სახმრთო წესი პირველით განვე გაქვს განწესებული ჩემ მიერ, მას ზედა მტკიცედი ყვენით უგუნისამდე, და მშვიდობა მან ქრისტეს მან, რომელი ხმაც ყოველთა გონებათა, დაგიცვენინ ყოვლისაგან უნებისა სულისა და ხორცთა საერთობით ყოველნი და მიგაწიენ წმიდათა თანა, მაშინ შევიდა წმიდად ეკლესიად და ცრემლით თავითვისი დახვედრა მას, მშვიდობა მდუმრიადრა დაუტევა და გამოსლვასა ბერთა ამბორის ყოფა მისცა და ეგრეთ წარემართა ხანცთა კერძო, ხოლო ერი იგი ყოველი ცრემლით მოუდგა, და წმიდა იგი ადგილსა მახალსა დადგა შორის ერთსა მას ღმრთისასა და დიდება შეწირა ქრისტესე მიმართ და თქვა, უფალო ჩემო, იესუ ქრისტე ღმერთო, უწინარეს ქვეყანად მოსლვისა შენისა სოფელსა შინა იყავდა აცცათა ზედა მყოფი ღმრთეებისა ძალისა ნათლითა ჩვენ თანა ხარ შეწევნად ჩვენ და, შენ, უფალო, მოწყალებით მომიწე ღმე ქვეყანათა ამათ სამთა თანა მოყვასთა კეთილთა მღდელთა წმიდათა სიკვდიდმდე მარადის დაუკუდნებელად შენ და მის შემწირველთა მსხვერპლთა მათუ სისხლოთა წმიდათა და მრავალთა სულთა ნავსაყუდელ ყვენიგინი, და შემდგომად სიკვდილის ამათისა, ღირს ყვენულო ხჩნოდ მსახურებად ზეცისა საკურთხეველსა ანგელოსთა თანა წმიდათა, და აც ჩემ მიერ აღაორძინენ ნების მყოფელნი შენნი, ქრისტე, რამე თუ ტალანტი სიბრძნისა, რომელ სიყრმით ჩემითგან მომეც, განვამრავლე იგი, ვით არცა მონამან სარწმუნო მან შორის მორწმუნეთა შენთა, და აც წინაშე შენსა არიან მოწაფენი სასუფეველისანი, აკურთხენ, ქრისტე, ვით არცა აკურთხენ წმიდანი მოციქულნი და დაიცვენ ჟამთა უკუანასთა მომავალნი შვილნი ჩემნი, ვიდრე აღსასრულად მდე სოფლის ანებასა შინა შენსა, და წყალობა ყავ ყოველთათვის ქრისტიანეთა მართლახმსარებელთა შენთა, უფალო, და მერმე შადბერდსა ჯვარი და სწერა და ხრქვა, კეთილა დახორძნდი შადბერდო, და შეიმყვე მადლითა და განძლიერდი ძალით აღმრთისათა, რათა ნაყოფი მსხვერპლთა შენთა ჟამად-ჟამად უბიწო შესწირო უფლისა. რამე თუ მეაც, ესერა, მშვიდობასა დაგიტევებ შენ და არღარა იხილო პირი ჩემი ხორციელად, ვიდრე უფლისა დიდებით მოსვლადმდე. აც დახაცა თუ ხორცითა განგეშორები, ხოლო სულითა მარადის შენ თანა ვარ შეწევნად შენ და, მაშინ მწარითა ცრემლითა ტიროდეს მკვიდრნი შადბერდისანი სიტყვის ამისთვის, ვით არმედ ხორციელად არღარა ხილვადუც მოწვარი თვისი. ხოლო წმიდა მან ხრქვა მათ, შვილნო,
სულისა სიბძნითა გულისად კი ვილთასძლეთ და ნუ შეძრწუნდებინ გონება თქვენი, რამე თუ მე ესრეთ აღგითქვამ, არა დაგაკლოს თქვენ ქრისტე მანაქა და საუკუნესა მას, უკეთუებნეთ მას ზედა, რომელიც აგისწავიეს ჩემგან პირველთა წმიდათა მამათა შეწირული მონაზონებისა წესი. Da ეგრეთვე ვამცნებ შემდგომითი შემდგომად შვილთა ჩემთა, რათა დაიმარხონ წმიდა ესე მოძღვრება. Და უკეთ უჟამ მან ჭირისაგან წესი ცვალოს, რომელ სულისა ფრია დარასავნებელ იყოს, შენდობა იყავნ ჟამს ამას და არა სამარადისოდ, არცა შვების ამრავლისა მიდევნებითა, რომლისათვის თქმულ არს, ვითარმეტ, არარა ეგრეთ განარისხებს ღმერთსა, ვითარმეტი შვებაო, ხოლო მე რა ჟამს ღირს ვიქმნე მის ვადუფლისა, ვევედრო თქვენთვის, რამე თუ ფრიად განმისვენეთ მე. Da rame tu atzhortzta shinaqopasa chemsa tavisa chemisa da tkventvis vilotsav, kholo odes gan tavis uputesats utrosa amisgan, vesav khristesa, vitarmed mouklebelad iqos vedreba chemi tkventvis misa mimart da qovelta sartsmnoebit mvedrebeltatvis da shvilta chemtatvis, rata pon mtisa mier tsqaloba da shezevna sruliat siharulat saugunot, da vitartsa sitqvani ese dasrulna, mashin ambols uqoz matamat shadberdelta tsremlita savseta da priatita vedrebita da artsmuna ukunktsevatvisa dadgilat da tvit tsarqvats matamat khantstelta kholos tsori sasqideli miixes khmtisagan romelta tsariqvanes igi da romelni iktses rame tu sartsmnoeba da siqvaruli mamisa da mozqvisatvis isa stora da kunda mat qovelta kholo rajams shadberdit khantstad movida netari grigol ganihares khantstasa tana makhlobelta mat udabnota და მოვიდოდ ეს ძმანი ყოვლით კერძო ხილვად წმიდისა მის და მიაქუნდა კურთხევა და ლოცვა მისგან და სიხარულითა სავსენი წარვიდიან ადგილათთვისად. რამე თუ დიდება ხანცთისა აღმაღლდა საუკუნოთა და საცნაურითა სამპაულითა, იქმნა რა განმზადებულ შრომათაგან მაშრალთა მათ ნაწილთათვის განსასვენებელ უკუნისამდე. მას ჟამსა განიხარა ნეტარმან მამამან გრიგორ, რამე თუ კეთილსა შინაიხილა მონასტერითვისი და ფრიად მადლითა კურთხა წინამძღვარი იგი სარწმუნო მამა ეპიფანე და ძმანი ყოველნი მორჩილნი მისნი. Машин ეbedreboda netars amas mdeli vinme daqudebit mqopi, rata ishenos hekteri jamis satsiravat senaksatvisa. Kholots mida manman khrkva, prebulisats matashori sakme ege utsesovars. Uketu shen akha sheno hekteri, qovelta zmata akha shenon. Da rajams depanos man jamsa khrekos jamis tsirvisatvis, gitsa eklesia samdeli zniat pos. Da svatsam ravali ars mashina sulisa savnebeli da aratu sargebeli, da me arave tsamebi mas. Amisa shemdgomat ubzanat itsa zenons. Zmao შთავიდე თქვენ ახად, რომელ არს გზასა თანაოპიზისასა, რამე თუ ჟამი იყოს თვისა. Და შთავიდეს ორნივე ზოგად ვენახსა მას შენებულსა მისსა კეთილად ნაყოფიერსა. Და ჟამსა მასშინა მოვიდა სანატრელი მამა მაკარიოპიზელი ხივად მოძღვრისა თვისისა მამისა გრიგორისა. Და ვითარცა იგი ფრიად განიხარეს და სურვიელად მოიკითხნეს ურთიერთას. Და რამე თუ იყო ჟამი პურისჭამისა, პურად ხოლო დასხდეს. Და შემდგომად პურისჭამისა, განისრახეს მუნ დადგომა ვიდრე ხვალისადმდე. Холо мама ман макари убнобаса шина икитха нетарис агриголискан эсрет укетун цвалебелта швили моикцеодис мартлморцмунет натлис хება ухмса ану ара ква мас цмида ман ман моцикули цмам пурад мат сахелс депс ромелта цадркута мат моцварта матта сахели хквиан холо чешмаритта морцмунета ган цмидата моцикулта сахелис деба ара тавси ба павле араме дабралепс да этквис расатвис цвалебани ариан тквен шорис раме ту кацат кацади тквени итквис მე პავლესი ვარ და შემდგომი ამისი. ხოლო მართლმა დიდებელთა ყოველთა ქრისტიანე უწოდა. Და აც დაღაცა თუ მწვალებელთათვის წერილიცა აჩინებს, რომელთა მე ნათლისცემასა და რომელთა მე არა. ხოლო მე ამას ვიტყვი, ვითარცა ყოველთა უწყით, ჭეშმარიტთა ქრისტიანეთა შვილთა მწვალებელი მგდელი ვერ მოხნათლავს, დაღაცა თუ უნათლავი მოგდებოდის, რამე თუ ნათელი არა არც მათ თანა. Da unatlavisa sikdili unjobes arts vidre ushjuloeba shjulisa gardasvita. Egretve jirda samartal arts natlis tsemashvilsa qoveltam tsvalebeltasa. Da khatsa tu tsvaleba matitvis tvisad ikhilvebis, aramed urtiertas gantsul arts satsturebit, mskavsad meltamat, romelta kudi kutsa sheukitsvas apson da lamprebi qovelta kudebsa gamoaba, rametu saxe iqnes igini qoveltam tsvalebelta, romelta tsaupanasknel saqopeli mati tsetsxli arts saugno. Rame tu utskhok nularian tsmidisagan dedisa chveni samkholosa katolike samotsikulosa eklesiisa. Tstebian sashotkan, romel sagonebel arts mattvis meoret shoba da itquian sitruesa. Rame tu maradis natsilsa khadageben da tsilsa tsameben shechvenebuni igi tsmidata mamata chventa motsvarta mier. Da uket uqualat chvilni mtsvalebeltan ikrebas akhlamodian, arkhara ts arts mattvis, aramet bzalva da qovladve sitquisa ara tsarmogheba mat tanakrebisatvis. Da rame tu mortmunesa რომელსაც სასწაულისა საქმე ვერ ძალუც, ურწმუნოთა თანა სიტყვისგება არა უხმს. და ოდეს მწვალებელთა ყოველთა ხრქვიან ერთი სახელი, მწვალებელ, თომაცა მათი ერთად შემტკიცებულ არც მტერის ამიერ, ამისთვის ყოველთა ნათლისცემა ჯერ არს,
რათა ცილობისა იჭვით ახსნდეს და ერთად იყოს სიხარული სრული ჭეშმარიტთა ქრისტეს ეს ამწყსოთა. Da ese vitari sitqva mravali brzana netarman grigol. Kholo mam aman makari khrkva. Ჭეშმარიტა წამართალარს ბრძანება შენი წმიდაო მამაო. Არამედ მაუწყე ცხადა წმიდისა სამებისათვის სიტყვა ღირსი სიტყვის მგებელთა მიმართ. ხოლო მან ხქვა, ისწავე ესაიასგან, რამე თუ სერაბინთაგან ისწავა სწორი პატივი წმიდისა სამებისა, რომელნიცა დაუდუმებელად ხმობენ. წმიდა არს უფალი საბაოდ. ხოლო გრიგოლ ღვთისმეტყველი იტყვის სამებისა სამბამოვნებისათვის. რაჟამს იყვნენ სამნი სანთელნი სახლსაშინა, ბერეგების განყოფანა თრისა მათისა და ვერცახა კვალად შერევნა მათი. ესე არს სარწმუნოება წმიდისა სამებისა. Da განცსაწერილ არს ყოველი ჭეშმარიტებით და ამას იტყვის, რამე თუ მამაძესა არცა თუ თვალისა წამითა არა უხუცეს არს. აწვით არცა გვისწავიეს სიბრძნე წმიდათა წიგნთაგან, ხმა არს მოძღრად შენ და ყოვლით კერძო. ხოლო ნეტარმან მაკარი ხრქვა მას. წმიდაო მამაო, ვით არცა პირველ ხატი მონაზონების სახელითა შენით ამომცა უფალმან. აწეგრეთვე სულიერი სწავლა პირითა შენით ამომანიჭოს ხუდეთ ჩემ და უკუნისამდე. Da ვით არცა შემწუხდა, ერთსა შინა სახლსა იყვნეს სამნივე იგი ღმრთისა პაცნი და წართქუნეს წესისაებ ფსალმუნნი. ხოლო მაკარის ხრულოდა და სარეცელსა ზედა მიეძინა. მაშინ ნეტარი იგი მამა გრიგოლ და ზენონ სიტყვით ამდაბლითა ფსალმუნებდეს. Da მადლმან სახმრთომან განაბრწყინვა იგი ნინათლითა დიდებისათა და სახლი იგი ბნელი ვით არცა მზისა მცხინვარება მან განანათლა. Da ვით არცა განეხვიძა მამასა მაკარის, თქვა. Ვით არცა კვირველად იხივებიან წმიდანი ესე, თქვა მას მამა მან გრიგოლ. ძმაო მაკარი, რა საკიკვირს ხილვა ესე, არა გასმიესა წერილისა. საკვირველ არც ღმერთი წმიდათა შორის მისთა, და ესრეთ იხარებდეს სამნივე იგი სამებისა წმიდისა მადიდებელნი და წართქვნეს ცისკრისა საგალობელნი. Da ვით არცა განთენა მშვიდობისა სადგურთა მათ, ურთიერთას მშვიდობა დაუტევეს და წარვიდა მამა მაკარი ოპიზად. ხოლო მამა გრიგოლ და ზენონ აღვიდეს თვისად მონასტრადვე. Da რამე თუ ესე ზენონ მიწევნულიყო სათნოებათ ამოცხრისათვის ისათა, რომლისათვისცა იტყოდეს კაცნი შემდგომ ადნეტარისა გრიგოლის გარდაცვალებისა, ვით არმედ, ზენონ არს სხუდე მტკიცე კლარჯეთისა დიდებულთა უდაბნოთა. ხოლო ნეტარსა მამასა ჩვენსა გრიგოლს გულმან უთქვა განსვლა ხორცთაგან და ღმრთისა მისვლა და აუწყა უფალმან აღსრულება ნებისა მისისა, ვით არცა თქვა დავით. ნება მოშიშთა მისთა ყოს უფალმან, ლოცვანი მათნი ისმინნეს და აცხოვნეს იგინი. Машину бძანა ძმათათვისთა შესაქმეკერეონთა სანთელთა შესაწირავად გარემო ყოველთა მათ מחლობელთა უდაბნოთა რომელ არიან ოპიზა და ფრთენი მისნი ერთა და מחლობელნი მისნი მიძნაძორო და წყაროს თავითან ამპუიდრით მათი თურთ ხოლო შატბერდი დახაცა თუ სხვათა მათ უდაბნოთა მცირეთ შორავს არამედ განუყოფელად თანამოწმი არც მათი ერის ამის ღმთისა სიკეთითა და ყოვლითავე სახმრთოსა მოძღვრებისა წესითა და პანონით ამონაზონებისა შდულისდებისათა და ყოვლითავე კეთილისა საქმითა სწორად პატივცემულ არც ღმთისა მიერ და კაცთაგან, რამე თუ არც იგი სიქადულ ყოვლადვე მახლობელთა მონასტერთა. მათ ყოველთა უდაბნოთა თანაწარსცა კერეონები და შეუთვალა დღე იგი, რომელსა აღანთნენ და ლოცვა ყონმისთვის. ხოლო მათ გულის ხმაყვეს ჟამი იგი მიცვალებისა მისისა ამიერ სოფლით. რამე თუ ვით არცა მიცვალებასა წმიდისა ღმრთის მშობლისასა მოიწია გუნდი წმიდათა მოციქულთა კიდეთაგან ქვეყანისათა, ეგრეთვე წმიდანი მამანი შემოკბეს ჟამსა მას დროსა დღისა მისისასა პატივად ნეტარისა მის მოხუცებულისა და რათა იკურთნენ მის მიერ. ხოლო იგი სიხარულითა აღივსო ხილვითა მათითა და ქრისტეს მიერითა კურთხევითა აკურთხნა ყოველნი და ხრქვა მათ. მოგეცინ უფალმან შრომისა თქვენისა სასყიდელი, რომელმანცა ბრძანა, უძლურ ვიყავ და საპყრობილესა, და მოვხვედით ჩემდა. რამე თუ მეაც, ესერა, ხორცთა საპყრობილით განვალდა უძლურებისაგან განთავისუფლდები მადლით აღმრთისათა, რომელმანცა ჯვარითა სიკვდილი დათრგუნა და ავაზაკისა თანა ყოველთა მორწმუნეთა წმიდა ჯვარითვისი მიანიჭა წინამძღვრად და ანგელოსთა თანა წმიდა თანიშად ქრისტიანობისა ბეჭედი იგი სამეუფო, რომელიცა აქვს სულ სამორწმუნეთა კაცთასა საფარველად სამარადისოდ და საცხოვრებელად. მაშინ ხრქვეს ყოველთა მათ მამათა ნეტარსა გრიგოლს. წმიდაო ღმრთისაო, ბრძანებათა მათებ ქრისტეს თანეტარებისა საქმეთა მათ სამკვიდრებელო, ნებსით გლახაკო სულითა მით სიმდაბლისათა სასუფეველისა დამკვიდრებისათვის, მგლოვარეო გულითა საუკუნოდ ნუგეშინის ცემისათვის, მშვიდოგონებითა, სამოთხისა სიკეთეს ამომლოდებელო, სიმართლისათვის მშიერო და წყურიელო და ტკბილსა მას საზრდელსა ქვეყანასა მოუკლებელსა ღირს ქმულო. მოწყალეო გლახაკთაო, განუშორებელ არს შენგან მარადის წყალობა ღმრთისა. წმიდაო გულითა და სულითა შენითა, ყოვლადვე ღმრთის მხილველო, მშვიდობის მოქმედო ძმათა შორის და მშვიდობასაც მიდათა ანგელოსთასა მიწევნულო შვილ ღმრთისა წოდებითა, დევნათა და ჭირთა ღმრთისათვის თავს მდებელო ქრისტეს თანამკვიდრ ყოფისათვის, ყვედრებულთათვის ქრისტესთვის ნაბცადგურო და მზრუნველო ცხოვრებისათვის ჩვენისა სამარადისოსა მას ცხოვრებასა. შენ გიხაროდენ და მხიარულიყავ, რამე თუ სასყიდელი შენი დიდარს ცათაშინა, რამე თუ შენ, მსგავსად მოციქულისა პავლეს მართლისა, ღვაწლი კეთილი მოგიღვაწებიეს,
სრფა აღგისრულებიეს, სარწმუნოება დაგიმარხავს საქმითა კეთილითა განსრულებული. ამიერით განმიგელის სიმართლისა იგი გვირგვინი, რომელი მოგანიჭოს მეუფე მან შრომათა წილ შენთა წმიდათა. არამედ ნუ დამივიწყებ ჩვენ, სულიერად შვილთა შენთა, მირაიწიო წინაშე პირსა სახიერისა, მოწყალისა და მწყალობელისა ტკბილისა უფლისასა. მომიხსენენ სამწყსონ ნიშენნი და ნუ დაიტუმებ მოღვაწებასა ჩვენთვის ქრისტეს მიმართ. რამე თუ ყოვლადვე ძალგით შეწევნა ყოველთა, რომელნი ლოცვათა შენთა ესვენ და მეოხებასა შენსა მოივლდიან. ხოლო წმიდა მან ხრქვა მათ, დალცა თუ თავი ჩემი განუმზადე უფალსა და სიყრმითგან ჩემით მსგავსად ძალის ავშვერ, ხოლო უფროსე არც პატივი სიტყვათა თქვენთა, ქრისტეს მსახურნო მამანო. არამედ ღმერთი გულს მოდგინებას აეძიებს კაცთაგან და მიანიჭებს ნაცვალად სასუფეველსა მორჩილთა მისთა. და მეცა მომმადლოს მკვიდრ ყოფანების მყოფელთა თანა მისთა ლოცვითა თქვენ ყოველთათა. ხოლო თქვენ გეხსენენ კრძალულება ჩემი მოთმინებით მონაზონებისა მიმართ, რომელიც აიხილეთ, ვინათგან დავემკვიდრე თქვენ შორის, ვიდრე აქ ამომდე, რამე თუ ესრეთ ჯერ არც ძიება სასუფეველისა ცათასა. და ჩემთვის ლოცვას აჰყოფგით, რათა მომეცეს მადლი წინაშე ღმრთისა შეწევნათ თქვენ და შემწეთა ჩემთა უფლისა მიერ. მაშინ ხრქვა ხანძთა შინამყოფთა ძმათა. შვილნო, რომელი მცნება პირველითგან გესმა ჩემგან, სულისა თქვენისა საცხოვრებელად დაიმარხეთ და ჰყოფდით მარადის ახსენებელსა ჩემსა. და მე უკეთ ვპოვო პატნიერება წინაშე ქრისტესა, უხვება კეთილთა მისთა არა დაგაკლდეს ორსავე სოფელსა. ხოლო ამას გამცნებაც ჯვარითა ქრისტესითა, რათა ხორცნი ჩემნი დახმარხნეთ ძმათა ჩემთა თანა, რამე თუ არა უმჯობეს ვარ ძმათა ჩემთა სათნოებათა მოგებითა. ამისთვის ყოველთა გევედრები, ნუსა და დამივიწყებთ ლოცვასა თქვენსა ღმრთისა მიმართ ყოვლადვე ლოცველსა თქვენსა და აწვედრებისა შემწირველსა თქვენთვის ქრისტეს მიმართ საუკუნოდ. მომიხსენეთ მარადის ლოცვითა და ჟამის წირვითა სიკვდილით უცხოქმნული თქვენგან. იხილოთ რა ადგილი მწირობისა ამის მკვიდრობისა ჩემისა, რამე თუ, აჰა ესერა, ვიდრე ჟამადმდე კვალად წოდებისა ხორცნი ჩემნი მიიქცევიან მიწად, ხოლო სული ჩემი შეიწყნაროს უფალმან. და ამათ რა სიტყვათა იტყო და ნეტარი გრიგოლ, მაშინ ნათლითა მიუწდომელითა შეიმპო შვენიერად ხილვა მისი ბრწყინვალედ ქრისტესე მიერ, რამე თუ ბანაკი ანგელოსთა უფლისათა გარემოადგა მას და პატიოსანთა საკმეველთა სულნელება მან ახავსო ყოველი იგი ერიკრებული მამათა. და რამე თუ აქვნდა ჩვეულებაზეც ისა წმიდა თამთავრობათ ახილვისა სულს ამას მართალსა, და აც მათგანვე სიხარულის ახმა ესმა ესე, ნუ გეშინინ მოსლვათ ჩვენ თანა, მსახურო ქრისტესო სანატრელო, რამე თუ ქვეყანისა ანგელოსსა და ზეცისა კაცსა გიწეს მეუფე ცათა ქრისტე, აც მოვეც სიხარულით და უფლისა შენისა თანა იხარებ დაუსრულებელად, რამე თუ ნეტარ ხარ შენ შორის კაცთა, ნეტარს ამას დიდებასა დამკვიდრებად განმზადებული და მხიარული საუკუნოდ. ხოლო ესე სიტყვანი ეს მოდეს რომელთა მე მოწაფეთ ამისთა, არამედ ხილვა იგი დიდებული ყოველთა იხილეს. მაშინ ნეტარმან მან სრულიად განიხარა მიუმძლავრებელი იგი სიხარული და ჯვარი და სწერათვისა მას მონასტერსა და ძმანითვის ნიაკურთხნა საუკუნოთა კურთხევითა ყოველთა თანა ქრისტეს მორწმუნეთა და თქვა. მეუფეო ქრისტე, ვინათგან თვით თავად მან ივნე და გამოიცადე, ძალგიც მათდაცა შეწევნად, რომელნი იგი გამოიცადებოდიან მახეთაგან და საცთურთა მტერისათა. რამე თუ ქრისტიანეთა შემწე შენ ხარ, უფალო, დაიფარენ მარჯვენითა შენითა მოსავნი წმიდისა სახელისა შენისანი და ბოროტისა განიხსნენ და მიეც მათ სიხარული უოხჩნო. ხოლო მე, მონაშენი, მაცხოვნე სასუფეველსა შენსა და წყალობით მომიხსენე სუფევითა შენითა. და ესრეთ შეხვედრა სული უფალსა და შეერთო ანგელოსთა კრებულსა, რამე თუ უხორცონი ანგელოზნი და სულნი პაცთანი ერთ ბუნება არიან და სულსა კაცისასა აქვს მეტყველება ანგელოზებრი. დახაცა თუ ხორციელთა ენათა და ცხრომისათვის იტყვის დავით. მას დღესა შინა წარწყმდიან ყოველნის რახვანი მათნი, არამედ იგივე იტყვის წმიდათა სულებისათვის, ვითარმედ, იქადიან წმიდანი დიდებითა, იხარებენ სახსენებელსა ზედა მათსა და მეოხებასა ჰყოფენ ქრისტეს მიმართ მადიდებელთა მათთათვის. რამე თუ ვიდრე განშჯადმდე ცოცხალთა და მკვდართა იღწიან ვედრებელთა ხორციელთა კაცთათვის მორწმუნეთა და მოელიან სრულს ამას სიხარულსა და მხიარულებასა აღთქმისა ებრ მეუფის ამათისა, რაჟამს დიდებისა განუდიდებულესსა დიდებასა დაემკვიდრნენ უფლისა დიდებით მოსვლასა. ხოლო რჩეულთა შეკრება ოთხთაგან ქართაც ისათა კიდით განცისათ ვიდრე კიდედმდეც ისა ესე არს, რამე თუ ქარითა, ვითარცა ეტლითა, შეკრიბნეს ქრისტე მან წმიდანითვისნი წინაშე მისსა სიხარულად და შვებად საუკუნოდ, ოდეს იგი თითოეული მათი ნაშრომსათვის საუჩვენებდეს უფალსა და ნაცვალად მიაქმდეს სიმდიდრე დაულევნელი. მაშინ, ნეტარო მამაო, ახალი იგი ქრისტესე მოწამე იოვანე სანატრელი, ხანძთით იერუსალემად მიწევნული და სარკინოსთა ხელითა ბაღდადს ქრისტესთვის მოკლული და სასწაულითა ბრწყინვალე,
იხარებდეს რჩეულთა თანაშვილთა შენთა, რა ჟამს წარუდგინებდე მათ ქრისტესა. მას ჟამსა რამე იყოს ჩვენ უდებთათვის ნუგეშინის ცემა, რომელნი წოდებულ ვართ შენ და მოწაფედ, რამე თუ განხმელ არს სიყვარული ურთიერთას და ყოველი კეთილისა საქმე შემცირებულ არს და დაკლებულება აღორძინებულ. არამედ შემდგომათ ღმრთისა მოწყალებათა და ყოველთა წმიდათა მეოხებისა ლოცვათა შენთა მიმართ არს სასოება ჩვენი, წმიდაო მამაო. შეიწირე სარწმუნოება ჩვენი, ღირსო, რამე თუ შენ უწყი სიყვარული ჩვენი. დახაცა თუ არა გვიხილავ ხორციელად, ნუ დამივიწყებ ჩვენ, არამედ იყავ მადლი შენი შემწე ჩვენ და, წმიდათა უდაბნოთა შინა დამკვიდრებულთა და ყოვლისაერისა, რათა ვიპოვნეთ შენ თანასიხარულისა მისწარუვალისა ცხოვრებასა. აწ საყვარელნო ქრისტესე მორწმუნენო, ჩვენცა გვიხირს ყოველთა გულწმოდგინება მსგავსად ძალისა საქმედ კეთილისა მოწყალებასა თანა ღმრთისასა და წმიდათა მეოხებასა, რათა ღირს ვიქმნეთ ცოდვათა შენდობასა და დიდსა წყალობასა საუკუნოდ. ხოლო იყო გარდაცვალება ნეტარისა მამისა ჩვენისა გრიგოლისი რიცხვსა წელიწადთა მისთასა ას და მეორესა წელცა, ქრონიკონსა 91-სა. არამედ გარდაცვალებით გან მისით დაიწერა ცხოვრება ესე მისი შემდგომად 90-ისა წლისა, დასაბამითგან გარდასრულთა წელთა ეგუსათას 549-ისა წელცა, იერუსალემს პატრიარქობასა აგათონისა, ცხეთას კათალიკოზობასა მიქელისა, ქართველთა ზედამთავრობასა აშოტ კურაპალატისასა, ცისა ადარნერსე ქართველთა მეფისასა, აფხაზთა ზედა მეფობასა გიორგისა, ცისა კონსტანტი მეფისასა, ერისთავთა ერისთავობასა სუმბატისა, ცისა ადარნერსე მეფისასა, მაგისტროსობასა ადარნერსესა, ცისა ბაგრატ მაგისტროსისასა, ერისთავობასა სუმბატისა, ცისა დავით მამფლისასა. ქრისტე მან დიდება უოხჩნო მათ ყოველთა მიანიჭენ. ხოლო ჟამსავე მას იყო ანჩსეპისკოპოსი მაკარი და ნეტარისა მამისა გრიგოლის შენებულთა მათ მონასტერთა იყვნეს მამასახლის ნინათესავით დიდთა აზნაურთა შვილნი, ჰანცთას, მამა თევდორე, დისწული მცხვედასა, და შატბერტს, მამა გრიგოლ, ძელი პარიტისი, სახელითა დიდისა მამისა გრიგოლისითა შემპობილი. ქრისტე მან სრულიად შეამყვენ მადლითა მისითა და განამართლენ წინაშე მისსა საუგუნოდ. ხოლო ჰანცთისა წინამძღვრისა და იოვანე, წმისა მისისა, და წიგნისა ამისა აღმწერელისა გიორგი მერჩულისა, სამთავე ამათ ერთად გულსმოდგინებითა დაიწერა ხანცთა შინა ნეტარისა გრიგოლის ცხოვრება ესე. ქრისტე მან წიგნს ამას ცხოველთასა დაწერენ იგინი და სრულიად წყალობა ყავნყოველთა მორწმუნეთათვის, რათა გულის ხმაყონ საღმრთონიჭი ქვეყანისაცა ზეცისასა თანა. რამე თუ ეკლესიასა შინა ერთი წიგნის მკითხველი მცირეთა მსმენელთა და მრავალთათვის სწორად გმაარნ, და ეგრეთვე უკეთუ ერთი იკურთხევინ, ანუ მრავალნი, მაკურთხეველი იგი ერთი გმაარნ. რამე თუ მოუკლებელ არიან კეთილნი იგი ქრისტესნი ჩვენ და მომართხა მადლი წმიდათა მეოხებისა, რომლისათვისცა დღეს ხსენება ნეტარისა მამისა გრიგოლისი იყავ მარადის ჩვენ და სასო და შესავედრებელ სულისა და ხორცთა და ყოველთა მართალთა შორის და სამას მონაზონთა ერისთავისა მამისა ჩვენისა დიდისა ანტონისა ნათელსა შინა დაუხამებელსა, ვითარცა თქვა სოლომონ, ნათელი მართალთა ზედა მარადის, და ყველა დიტყვის. ხოლო სულნი მართალთანი ხელთა შინა ღმრთისათა ცხოველ არიან და განათებულ მზისა მისგან სიმართლისაცათა დაუტევნელისა და ქალწულისა საშოსა დატევნულისა გამოუთქუმელად და ჩვენ და ცხოვრებად გამობრწყინვებულისა ნათლისა მის დაუსაბამოსა, ქრისტესე ღმრთისა ჩვენისა. რამე თუ არა შეუძლებელ არს მის წინაშე, რომელმანცა მისცა ქმნულსათვის სამზის თვალსა ამას ესე ვითარი ბრწყინვალება, რომელ ყოველსა ხილულსა მიეფინებს და განანათლებს ნათლითა მისითა. და მანვე ყოვლისა შემძლებელმან ღმერთმან მისცა მადლი ხელმწიფებისა ყოველთა წმიდათა მისთა და ჩვენთვის ვედრებასა ჰყოფენ მოუკლებელად მისსა მიმართ. ამისთვისცა ხსენება მათი ქებით აღესრულების და დღესასწაულისა მათისა შემამკობელთა ხფარვენ მარადის და განანათლებენ სულთა მათთა და მადლსა მიანიჭებენ ყოველთა მორწმუნეთა, ვინათგან ძალუც შეწევნა სარწმუნოებით მვედრებელთა მათ თითოეულსა მათგანსა და მარადის მეოხარიან ჩვენთვის წინაშე წმიდისა სამებისა, დამბადებელისა ყოველთასა, რომლისა არც ძლიერება, დიდება და დიდად ჩვენიერება და სუფევა დაუსაბამო და დაუსრულებელი და მისსა შვენის პატივი და ქებით თაყვანის ცემა ჟამთა უკუნისამდე და მერმეთა მათ საუკუნეთა. ამენ. პირველ ყოფილი ესე სასწაული გვესმა ბერთაგან ჩვენთა, ვითარმეთ ჟამსა მამისა გრიგოლის მოწაფისასა ხანცთა სეპიფანეს მამობისასა იყო ვინმე კაცი მდიდარი ანჭკორას და სახელი მისი წერტა, და აწ რომელ წერტას ნიხრქვიან, თხათა მისთა სადგური ყოფილარს, და მას ესვა ასული, შობით განკრუ დაუტყვი, ხოლო ფასაკითა მთელი. და ვითარა 13 წლისა იყო ქალი იგი, დედასა მისსა ჩვენებით ძილსა შინა გამოეცხა და ღირსი ეპიფანე დაჰქვა. ხანცთას ჟამის წირვასა ჩემ სახვალე მოავლინე კაცი და ხელთა ჩემ ეპიფანესთა, ნაბანი მოსცე შენდა და ასვი იგი ასულსა შენსა და სცხეთავსა მისსა და განკურნოს იგი ქრისტე მან ვნებათა მისთაგან მადლითა ყოველთა წმიდათათა. ხოლო მორწმუნე მან დედაკაც მან არა აუწყაქ მართსათვისსა ჩვენება იგი, რამე თუ მას ჟამსა კაცი იგი მონაზონთათვის მგსინვარედ იყო და იდუმალ წარავლინა კაცი. ხოლო ნეტარმან ეპიფანე უფლისა მიერ იცოდა, რა იგი ყოფად იყო,
და მისცა კაცს ამას ხელთათვის თანაბანი, და მირაიწია, დედაკაც მან სარწმუნოებით ამტკიცით ასცხოვებლოგია იგი უსისხლო სამსხვერპლის ახირსა შემწირველი სამღდელისა ასულსათვისა, ხოლო მას დაეძინა სამდღე და სამღამე, და რაჟამს განეღვიძა, თქვა, დიდება ღმერთსა, დიდება წმიდასა სამებასა, რომელმან ლოცვითა ნეტარისა მამისა ეპიფანესითა განგურნა და მიხსნა მე ეშმაკისაგან, და ვითარცა იხილა სასწაული ესე წერტა, მამამან მისმან, განკვირვებული სიხარულითა სავსე წარვიდა ხანცთად, და ვითარცა ჩინოსა უდაბნო სასა მიიწია, ხმამაღლად ტიროდა პირველი სამის წარმდებებისა მისისათვის. მაშინ მამამან ეპიფანეს სიხარულით და ნუგეშინის ცემით მოიკითხა და ფრიად პატივს ცაძალისაებრ. ხოლო წერტა დიადი შესაწირავი მიუძღვანა და შეწირა წინაშეც მიდის ამ მთავარმოწამისა გიორგისსა და ხმადლობდა ქრისტესა საკვირველთმოქმედსა და მონასა მისა ეპიფანეს, რომლისა ლოცვითა სრულიად სიხარული მიეფინა. ხოლო ასული იგი მისი კეთილად ცხონდა ამას საწუთროსა და საუგუნოდ, და ჩვენთვისცა უფალ მან სრულიად წყალობა ყავნოხითა ყოველთა წმიდათა მისთათა. ხანცთას მკვიდრი გაბრიელ მოძღვარი, ფრიად მოღვაწე, ნეტარი წმიდა მამა გვითხრობდა იგი მამისა ბასილისა, ვითარმეტ მრავალთა წელთა მამა სახლისობასა მისსა ხანცთას, ესე იყო კანონი მისი. ოდეს შინა არნ, ტრაპეზისაგან კიდე საზრდელსა არარას მიიღებდა, არცა ჭამათსა, არცა სასმელსა. ხოლო ჟამსას ნეულებისა მისისასა, რომლითა გარდაიცვალა წინამძღვრობასა შინა მისსა, მრქვა, შვილო გაბრიელ, საოსტიგნით ცხელი საჭმელი კორკოტისა მომართვი, და მაშინ არა ეგბო, სხვა შევაკბე და მივართვი, რამე თუ მრავალთა დღეთა არარასა გემოეხილა, და ვითარცნა, ვითარმედ მას დღესა საეროდ იგი საჭმელი არა ყოფილარს, მაშინ, რომელი იგი მიმეღო, შფოთით დასთხია და რისხვით მრქუა მე, რაც ცეთ, საწყალო, და მე მას თუნებ, ხოლო მე შიშით შევინდვე და ვკითხე მიზეზი ფრიად მოგინებისა, ხოლო მან მრქვა, შვილო, სიჭაბუკესა ჩემსა მამისა გრიგოლის სახედარსა ვხედევდი და მამასა ჩემთვის ხორციელსა საურავსა ვაწყინებდი. ხოლო მას ხმრჩისა კაცისა წინას წარმეტყველებისა მადლია ქუნდა ქრისტესგან და ესრეთ მიბძანა. ბასილი, მოკლედ შენ ხანცთას მამა სახლისად დასდგები, და აწ რომელსა იურვი, მერე ვითარი გინდეს სამოსელი და საგებელი, გაქუნდეს. ხოლო მოხუცებული, სულიერად მამა შენი, აწვე გამცნებ და ჯვარითა ქრისტესითა ჯვარსა დაგწერ. ოდეს ესე სიტყვა ჩემი საქმით იქნას, ხანცთას შინა რა იყო, ყოველსა ხორცთა სახვაცსა ტრაპეზსა დასჯერდი, სხვაგან რა იყო, იგი პატივი შენ ხორცთა შვებად გეყოფისო. და აწ მრავალთა წელიწადთა ჩემსა მამა სახლისობასა კანონი მამისა ჩემისა საქმით აღმისრულებიეს. ხოლო შენ სიკვდილისა ჩემისა ჟამსა ურჩებისა პატიშსა შთამაგდებდი, ამისთვის განრისხენ შენ ზედა. და მე კვალადცა შეურდი და დამიკვირდა ფრიადი იგი მოთმინება მისი. ხოლო მამა მან ბასილი მაკურთხა ყოვლითა კურთხევითა დამრქუვა. კურთხეული ყავ უფლისა მიერ შენ და ყოველიერი მართლმორწმუნე ოხითა წმიდისა ღმთის მშობლისათა და წმიდისა გიორგისითა და ყოველთა წმიდათათა. ამენ.